დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. მშვიდობისა დღეს 26 ივნისია, ეს საქმიანი დიდის ეთერია ქვეყნიდან, რომლის 20%-იც ოკუპირებულია. რუსეთი ქართულ ხილ-ბოსტნეულს ჯერ არ იწუნებს. ქართულ ხილ-ბოსტნეულში როსოხლდნაზორს სერიოზული დარღვევები არ აღმოუჩენია. განცხადება პრესკონფერენციაზე ამ უწყების ხელმძღვანელმა გუშინ გააკეთა. ის ამბობს, რომ საქართველოდან რუსეთში ხილ-ბოსტნეული მცირე რაოდენობით შედის. უწყება განაგრძობს საქართველოდან მოწოდებული მცენარეული პროდუქციის კონტროლს. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ რუსეთისათვის ხმის მიცემის უფლების აღდგენას მხარდაჭერა გამოუცხადა 118 ხმით 62-ის წინააღმდეგ. თავი 10 დეპუტატმა შეიკავა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ რუსეთი ასამბლეის მუშაობაში მონაწილეობას უკვე შეძლებს. აჭარის ტურისტული სექტორის წინაშე არსებული გამოწვევების შესწავლა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ქობულეთიდან დაიწყო, სადაც მცირე და საშუალო სასტუმროების მფლობელთა აქციის მონაწილეებს შეხვდა. რუსეთის მიერ გამოცხადებული ტურისტული ემბარგოს ფონზე დიპლომატიური კორპუსი უცხოურ ბაზრებზე საქართველოს ტურისტული პოტენციალის პრომოუშენს აძლიერებს. ამ მიზნით 5 ივლისს ბულგარეთში საქართველოს საელჩოს ინიციატივით პრეზენტაცია გაიცანი საქართველო გაიმართება, რომელსაც ბულგარეთში მოქმედი ტუროპერატორები, სასტუმროები და ავიაკომპანიების წარმომადგენლები ტურიზმის სფეროზე მომუშავე ჟურნალისტებთან ერთად დაესწრებიან. ისრაელის სახლის თავმჯდომარე იციკ მოშე ისრაელიდან საქართველოში 200,000 ტურისტის ჩამოსვლას ელოდება წელს. მისი თქმით, ეს ბიუჯეტში 200 მილიონი დოლარია. საქართველო იაპონელი ტურისტებისათვის მისაზიდად აქტიურდება. გეგმის მიხედვით პირველ რიგში საქართველოს იაპონური ტურისტული კომპანიები ეწვევიან. ქვეყნის ტურისტული პოტენციალი კომპანიებს იაპონიის ტურისტული სააგენტოების ასოციაციაში უკვე გააცნეს. მაისში გასული წლის მაისთან შედარებით სასტუმროების ფასის ინდექსი 3,4%-ით იყო გაზრდილი. ბანკების საცალო სესხებიდან შემოსავლების ზრდა კი 5,5-ჯერ არის შემცირებული. შარშან, ანუ 2018 წელს შემოსავლების 22%-იანი წლიური ზრდა იყო, წელს ზრდა 4,4%-ია. ვენის ეროვნული სააგენტო მორი განცხადებას ავრცელებს, არანაირი ობიექტური საფუძველი არ არსებობს, რომ ქართული საექსპორტო პროდუქციის ხარისხი ეჭქვეშ დადგეს, ამბობს უწყება და ამას არგუმენტებით ხსნის. შეერთებული შტატების საქართველოსათვის 62 მილიონიან საგრანტო პროგრამას 90 მილიონამდე ზრდის. მერია კი ღონისძიებას დააგემოვნა თბილისის ქუჩებში გამართვას გეგმავს. პროექტის ორგანიზების მომსახურების შესყიდვის მიზნით ტენდერია გამოცხადებული. სატენდერო პირობების თანახმად წინადადებების მიღება 30 ივნისს დაიწყება და 3 ივლისს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 87,050 ლარია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს ეროვნული სააგენტოს სპეციალისტებმა მაისში ყურძნის და თბილისის ზღვის წყლის ხარისხების დასადგენად სინჯები აიღეს. ჩატარებული ანალიზების შედეგად ყურძნისა და თბილისის ზღვის სინჯებში ქიმიური და მიკრობიოლოგიური დაბინძურებები არ არის დაფიქსირებული. მშვიდობისა და ტრადიციულად იმედია მშვიდობიანი იქნება ეს დღე. ქვეყანაში ეკონომიკური პრობლემების და გამოწვევების ჩამონათვალი კი იზრდება. ჯერ გადაჭრის გზებზე საუბარიც კი არ მიდის. მხოლოდ იმას ვუყურებთ, როგორ შეხურებს კერძო სექტორს ხელისუფლება და რჩევებს აგროვებს. ყუაბაში აგროვებს განჯინაში ნახავს. არ ვიცი, ჯერ მოსმენის რეჟიმშია ფაქტია, ვიდრე მოქმედების ან თუნდაც გეგმების დაწყობის ეტაპზე გადავა. სამაგერად არც ხრება პოლიტიკური პროცესი და ზაფხულის შესაფერისი ამინდების ფონზე ტემპერატურა პოლიტიკაშიც იწევს. შინაგან საქმეთა მინისტრი აქციების და მისი
მონაწილეების მოთხოვნის მიუხედავად პოსტს არ ტოვებს. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე გუშინ ტაშით გააცილეს და მისი შემცვლელი უმრავლესობის ყოფილი ლიდერი მოქმედმა უმრავლესობამ ახალ სპიკერად აერჩია. არჩილ თალაკვაძე გუშინ ბედნიერი იყო, რომ ახალი სტატუსით პირველი განსახილველი საკითხი დღის წესრიგში პარლამენტში უმნიშვნელოვანესი თემა და კანონია სასოფლო სამეურნეო მიწის შესახებ. ეს საკითხი ძალსახად მნიშვნელოვანია, მაგრამ რამდენად რელევანტური საქართველოს პარლამენტისათვის დღეს, მაშინ როცა ხდება ის, რაც ხდება, ეს ცალკე კითხვაა. მაშინ როცა ყველა ცალ-ცალკე და ერთად ითვლის იმ შესაძლო ზიანს, რაც რუსული ემბარგოს გარდაულად უნდა მოყვეს. ითვლიან მოლოდინის მოსალოდნელი შედეგებსაც, ოღონდ ამ დათვლაში მთავრობის წევრების მოძებნა ძალიან ჭირს. არადა დასათვლელი აშკარად ბევრია. ეროვნული ვალუტა მშვიდად რომ ვერ არის, ამას ვალუტის გადამცვლელი ჯიხურების წითელი შუქით განათებული რიცხვებიც მოგეყვებოდათ. ჯიბეზეც იგრძნობდით და განწყობაზეც ალბათ. ხალისიან შემოთვლებს არ გვაკვლევს სამაგიეროდ რუსეთი, საიდანაც გუშინ ქართულ ბოსნეულს მოუსინჯეს კბილი, ჯერ არ დაუწუნებიათ, უბრალოდ გვითხრეს, რომ კონტროლს არც ამას მოაკლებენ და აგრესორი ქვეყნის მხრიდან არც მიზეზებია ხოლმე საჭირო საიმისოდ, რომ ერთხელ ნათქვამი შეიცვალოს. აქ მორალი მათ ხელს ნამდვილად არ უშლის, რომ გადათქვან რაღაცები. როსელხუთნაძორის პრესმდივანმა იულია მელანომ გააკეთა გუშინ განცხადება და ჯერ თქვა, რომ საქართველოდან რუსეთში იმპორტირებულ მცენარეულ პროდუქციაში რაიმე სერიოზული დარღვევა ამ დრომდე არ არის დაფიქსირებული. მისივე განმარტებით, საქართველოდან რუსეთში ძალიან ცოტა რაოდენობის ხილი და ბოსტნეული შედის, თუმცა მათაც ჩვეულებისამებრ სტანდარტული წესით აკონტროლებენ. საქართველოდან მოწოდებული მცენარეული პროდუქციის წილი მცირეა, პროდუქციაში ბოლო დროს რაიმე სერიოზული დარღვევა არ დაფიქსირებულა. როსელხუთნაძორი საქართველოდან შემოსული პროდუქციის კონტროლს სტანდარტული სამუშაო წესით აგრძელებს, ამბობს მელანო. გუშინ ხილბოსნეული, გუშინზე ღვინო, იმის ფრენები და უკვე მიღებული გადაწყვეტილებაც. ამ დროს რას ამბობენ რიცხვები და მოდი ამასაც ჩავხედოთ, მე რისკებზეც ვიფიქროთ ცოტა. 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვა 4,999,400,000 დოლარი შეადგინა, რაც წლის შესაბამის მაჩვენებელზე 1,1%-ით მეტია. აქედან ექსპორტი იყო 1,466,700,000 დოლარის, ხოლო იმპორტი 3,492,800,000 $800,000. რუსეთი საქართველოს ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყანაა. 2019 წლის იანვარ-მაისში 10 უმსხვილეს სავაჭრო პარტნიორ ქვეყანას შორის ის მეორე ადგილზე იყო, საიდანაც სავაჭრო ბრუნვის მოცულობამ ამავე პერიოდში $578,200,000 შეადგინა. ამ წლის იანვარ-მაისში საქართველოდან რუსეთში გატანილი უმსხვილესი სასაქონლო ჯგუფების ჩამონათვალი კი აი ასე გამოიყურება. ფეროშენადნობები, მისი ექსპორტი იყო $61,694,600,000, მას მოსდევს ყურძნის ნატურალური ღვინოები $40,158,300,300, მესამე ადგილს კი $25,751,400,400 მინერალური და მტკნარი წყლები იკავებენ. მეოთხე და მეხუთე პოზიციებს ცენტრიფუგები, აგრეგატების სითხის ან აირის საფილტრავი ან გასაწმენდიან სპირტიანი სასმელებია, შესაბამისად $15,718,000 და $12,213,700. რაც შეეხება რუსეთიდან იმპორტს, უმსხვილესი საიმპორტო ჯგუფი იყო ნავთობი და ნავთობპროდუქტები. გასულ თვეებში საქართველოში რუსეთიდან $73,223,900 ღირებულების ეს პროდუქტი შემოვიდა. მეორე ადგილზეა ხორბალი და მესლინი, რომელიც იმპორტმაც 26 მილიონს გადააჭარბა. მას კი $14,544,300 ქვანახშირის კოქსი და ნახევარკოქსი მოსდევს. რუსეთიდან საიმპორტო პროდუქტების ტოპ 5-ში მეოთხე და მეხუთე პოზიციებს მიღებული ქვანახშირისაგან მყარი საწვავის სახეობები და ნავთობის აირები და აირისებრი ნახშირწყალბადები ინაწილებენ. შესაბამისად $12,121,000 და $11,624,000. რუსულ ბაზართან ბევრი გვაკავშირებს, ძალიან ბევრი თვითმიბნულები და გაუფრთხილებელი მოქმედებებით კიდევ იმაზე მეტით, ვიდრე ეს გონივრულობის ფარგლებში დასაშვები იყო. მივიღეთ ის, რაც მივიღეთ, ახლა რეაგირების დრო არის. უსწრაფესად პოლიტიკური სტაბილურობის შექმნის და ტემპში ადეკვატური, სწორი და კარგად გათვლილი მოქმედებების დაგეგმვა. საბედნიეროდ მეგობრებიც ბევრი ყავს ამ ქვეყანას და მათაც გამოაჩინეს საკუთარი პოზიციები. რუსეთის მიერ გამოცხადებული ტურისტული ემბარგოს ფონზე დიპლომატიური კორპუსი უცხოურ ბაზრებს საქართველოს ტურისტულ პოტენციალს პრომოუშენს უკეთებს. ამისათვის 5 ივლისს მაგალითად ბულგარეთში საქართველოს საელჩოს ინიციატივით პრეზენტაცია დაგეგმილი, რომელსაც ბულგარეთში მოქმედი ტუროპერატორები, სასტუმროების წარმომადგენლები, ავიაკომპანიები და ტურიზმის სფეროში მომუშავე მედიის წარმომადგენლები დაესწრნენ.
ესწრებიან. ასე გაიცნობენ ისინი საქართველოს კიდევ ერთხელ. საქართველოში დიდი ბრიტანეთის ელჩმა ჯასტინ მაკენსიმ სმითმა საკუთარ ტვიტერის გვერდზე დაწერა, რომ საქართველოს ტურისტულ სექტორს მხარდაჭერა სჭირდება. ეს საქართველოში ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ადგილებია, წერს ის და აქვეყნებს ფოტოებს საქართველოს ხედებით. საქართველოში მოგზაურობისაკენ მოუწოდებს უცხოეთის მოქალაქეებს საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს. საელჩოს ოფიციალური ტვიტერის გვერდზე გამოქვეყნებული განცხადებით, შტატების დიპლომატიური წარმომადგენლობა უცხოელებს ჩვეულებების საქართველოში გატარებას ურჩევს. ტვიტერის გვერდზე შტატების საელჩომ ასევე გამოაქვეყნა ამერიკელი დიპლომატის ერინ ჯარეტის პოსტიც, რომელიც საქართველოში ცხოვრების საკუთარი გამოცდილებისა და საქართველოს ტურისტული პოტენციალის შესახებ აირას წერს. საქართველომ ნამდვილად დაიპყრო ჩემი გული. მე ყველა ჩემს მეგობარს და ოჯახის წევრს ურჩევდი, რომ გაეტარებინათ თავიანთი ზაფხული საქართველოში და ისინი უკვე აქ არიან. ჩვენ საქართველოში ძალიან ბევრ სტუმარს უმასპინძლეთ, მათ შორის ჩემი მშობლების ჩათვლით, რომლებმაც უკვე დააგემოვნეს ქართული ტრადიციული კერძები და გაეცნენ სუფრის ტრადიციებსაც კახეთში. საქართველოს უმდიდრესი ისტორიული და კულტურული წარსული აქვს, მაგრამ მე უფრო მეტად ველოდები იმას, თუ რას მოიტანს მომავალი. საოცრად შთაგონებული და მოტივირებული ვარ იმ ადამიანებთან ურთიერთობით, რომლებიც ცდილობენ ხელი შეუწყონ საქართველოს განვითარებას, წერს ჯარეტი. მეგობრის და მტრის გასარჩევად კარგი დროა. მეხსიერების პრობლემები არ უნდა შეგვექმნას მთავარია, აღარ უნდა შეგვექმნას არასდროს, თორემ ამ დღეებში რომ ბევრი გამოჩნდა, ესეც ცხადია. საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, მაგალითად ამერიკულმა Forbes-მა გამოაქვეყნა ვრცელი სტატია და გამოცემამ დაწერა, რომ ვლადიმერ პუტინი საქართველოს ბოიკოტს უცხადებს. პუტინს ჯერა, რომ ფრენების შეჩერებით და ტურისტული ბლოკადით ქვეყნის ეკონომიკას დაარტყამს, წერს გამოცემა და აღნიშნავს, რომ საქართველო იმ რამდენიმე განვითარებად ქვეყანას შორის არის, რომლის მიმართაც ინვესტორებს აქვთ ყურადღება მიპყრობილი. გამოცემა იმასაც აღნიშნავს, რომ საქართველო დემოკრატიული ქვეყანაა, სადაც ბიზნესის კეთება მარტივია, ქვეყანაში ფიქსირდება საშუალოდ 5%-იანი ეკონომიკური ზრდა, სიღარიბის მაჩვენებელი კი მცირდება. ამასთან ავტორი ქვეყანაში არსებულ პრობლემებზეც საუბრობს. კორუფცია, კვალიფიციური მუშახელის ნაკლებობა და ამერიკულ დოლარზე ძლიერი დამოკიდებულება. Forbes-ი წერს, რომ რუსეთმა 11 წლის წინ მოახდინა საქართველოს ტერიტორიის ოკუპაცია, თუმცა ავტორი ქვე აღნიშნავს, რომ ოკუპაციის შემდეგ საქართველოში პროგრესის ტემპი არ შენელებულა. ასევე Forbes-ი იმ ინვესტორებს ციტირებს, რომლებიც საქართველოს ბოიკოტს არ აპირებენ. კერძოდ, მაგალითად, Venture Capital-ია. სადაც ის ამბობენ, რომ საქართველოს რეფორმების ისტორია მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებულია. ქვეყნის წარმატებულ მაგალითად არის მოყვანილი Georgia Capital, რომელიც ლონდონის საფონდო ბირჟაზეა დაშვებული და საქართველოში უმსხვილესი საინვესტიციო ჯგუფია. განვითარებად ბაზრებზე ინვესტორებს არასტაბილურობისადმი ძლიერი ტოლერანტობა უნდა გააჩნდეთ. გვჯერა, რომ საქართველოს სწორ გზას ადგას, საქართველოს შთაგონებულია, რომ გახდეს კავკასიის რეგიონის სინგაპური, წერს Forbes-ი, ამერიკული Forbes-ი. ცალსახად მისასალმებელი იყო სხვათა შორის ამერიკული გამოცემის ქართული სახლის მხრიდან Forbes Georgia-ს ინიციატივა, რომელთაც გამოცემა გამოთქვამს უსაადყოფნას, რომ Forbes Georgia რუსეთის ფედერაციის მიერ საქართველოს წინააღმდეგ ტურიზმის სექტორში დაწესებული სანქციების საპასუხოდ მეტი ტურისტის მოზიდვაში ტუროპერატორებს დაეხმაროს. რედაქცია მზად არის კომპანიებს უსასყიდლოდ დაუთმოს ციფრული სარეკლამო სივრცე. Forbes Georgia-ს განცხადებით, ისინი მზად არიან მეტი ტურისტის მოზიდვაში დაეხმარონ ყველა ტუროპერატორს და ყველა კომპანიას დაუთმონ უსასყიდლოდ სარეკლამო სივრცე ყველა ყველაზე გავლენიანი საერთაშორისო გამოცემის ციფრულ პლატფორმაზე ანტისაოკუპაციო პროტესტს, რომელიც სერგეი გავრილოვის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის გამზე ხილვას მოჰყვა, ვლადიმერ პუტინმა ანტირუსული პროვოკაცია უწოდა. ის საქართველოს დაშინებას ცდილობს. პირველ ეტაპზე გავიგეთ, რომ რუსულ ავიაკომპანიებს საქართველოში ფრენა ეკრძალებათ. ეს ნაბიჯი მიზნად ისახავს საქართველოს ტურიზმის სექტორზე ზეწოლას, რაც ცხადია მოკლე ვადაში ჩვენი ქვეყნის ეკონომიკისათვის უარყოფით შედეგებს მოიტანს. პუტინის რეჟიმს ეშლება თუ ფიქრობს, რომ საზოგადოებრივი პროტესტი, რომელიც დღემდე მთელ მსოფლიოს აჩვენებს, რომ საქართველოს მოქალაქეები არასდროს შეურიგდებიან რუსულ ოკუპაციას, ჩაქრება ეკონომიკური სირთულეების მოლოდინების გამო. Forbes Georgia სურს საკუთარ ციფრულ პლატფორმაზე უფასო სარეკლამო სივრცის შეთავაზებით საქართველოს ტურიზმის სექტორის მოთამაშეებს გაუფართოოს შესაძლებლობა, რაც შეიძლება მეტ ტურისტს მისწვენ და ამით რუსული დარტყმა ქართულ ეკონომიკაზე შეარბილონ. Forbes Georgia-სათვის ბიზნესი მხოლოდ სწორი ღირებულებებით კეთდება,
წერს გამოცემა განცხადებაში, რომელიც გუშინ გაავრცელეს. პუტინის რეჟიმს ეშლება ბევრი და მიუხედავად არც ისე სასიამოვნო ფაქტისა, როცა გუშინ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ რუსეთისათვის ხმის მიცემის უფლების აღდგენას მხარი დაუჭირა და ამით რუსეთი ასამბლეის მუშაობაში მონაწილეობას უკვე შეძლებს, ოკუპანტის სახე მაინც კარგად ჩანს. ამისთვის კი ქართულმა დიპლომატიამაც ბევრი უნდა იმუშაოს. ოღონდ არ ვიცი აბაშიძე კარასინის დიპლომატიის ფორმატი ამ ყველაფერში როგორ ჩაჯდება. ან საერთოდ იჯდა თუ არა ოდესმე. ის რაც რუსულ ნარატივში ზუსტად ეწერება, ეს კიდევ ერთი ამბავია ბიზნესმენისა, ამჯერად ქართველი ბიზნესმენის თემურ იაკობაშვილის, რომელიც რუსეთში დაბრუნებაზე ამბობს უარს. მიზეზი ის ამბავია, ცოტა ხნის წინ საქმიანი დილის მაყურებელს რომ მოუყევით. მიზეზი FSB-ს მიერ ბიზნესმენის მუზეუმში სობრანიაში ჩატარებული ჩხრეკაა. დავით იაკობაშვილი BBC-სთან ინტერვიუში ამბობს, რომ არ ბრუნდება ქვეყანაში, სადაც მსგავსი არაადეკვატური ქმედებები ხდება. რუსეთის დაზვერვის ფედერალურმა სამსახურმა კი მუზეუმ სობრანიაში რამდენიმე დღის წინ ჩაატარა ჩხრეკა. ამასთან დაკავშირებით RBK-მ ბიზნესმენის ერთ-ერთი ნაცნობის ინფორმაციაზე დაყრდნობითაც დაწერა. წყარო მაშინ ამბობდა, რომ ჩხრეკა სისხლის სამართლის საქმეს უკავშირდება, რომელიც დავით იაკობაშვილის წინააღმდეგ მისი ყოფილი პარტნიორის ბორის მინახის საჩივრის საფუძველზე აღიძრა. მინახის ბრალდებით იაკობაშვილმა ერთ-ერთი რეგიონალური პორტის სახსრები მიითვისა, თუმცა ამაზე დავით იაკობაშვილი კომენტარს არ აკეთებს, ისევ როგორც რუსეთის დაზვერვის ფედერალური სამსახური. მოსკოვის ქალაქის სამმართველოს ოფიციალური ინფორმაციით კი 2018 წელს მინახი იაკობაშვილის ცესხებთან დაკავშირებით ურჩივლა და დადებული შეთანხმების საფუძველზე ბიზნესმენისგან $4,700,000 კრედიტის მიღება მოითხოვა. იაკობაშვილმა მოთხოვნა უარყო და განაცხადა, რომ არავითარი ფინანსური ვალდებულებები თავის ყოფილ პარტნიორთან მას არ გააჩნია. მისივე თქმით, მინახი რეგულარულად ყოველგვარი დოკუმენტების გაფორმების გარეშე იღებდა მისგან დიდ თანხებს და ვალები დღემდე არ დაუფარავს. 2018 წლის ოქტომბერში მოსკოვის ტაგანსკის რაიონის სასამართლომ ასევე უარი თქვა მინახის სარჩელის დაკმაყოფილებაზე საკრედიტო შეთანხმებების დედნების არარსებობის გამო. თანაც მოსამართლემ ჩათვალა, რომ წარდგენილი ასლების შესაძლოა კომპიუტერული მონტაჟის გამოყენებით ყოფილიყო შექმნილი. ნოემბერში კი მოსკოვის სასამართლომ ეს გადაწყვეტილება საბოლოოდ დაამტკიცა. თუმცა როგორც ჩანს, საქმე არ არის დასრულებული, რაზეც რუსული დაზვერვის აქტიურობაც მეტყველებს. დავით იაკობაშვილმა BBC-სთან საუბრისას გუშინ თქვა, რომ ის ამჟამად ევროპაშია და არსად გაქცევას არ გეგმავს, თუმცა ამ ვითარებაში არც რუსეთში დაბრუნება შედის მის გეგმებში. მარტიდან რუსეთში არ ყოფილვარ, მე აქ ვარ, მუშაობ და გამოვიმუშავებ თანხას, რათა შევინარჩუნო მუზეუმი. რუსეთში ჩასვლას არ ვაპირებ, თუმცა არსად გაურბივარ და თუ ვიგრძნობ საფრთხეს, შემდეგ გავიქცევი, ამბობს იაკობაშვილი. მისი თქმით, სისხლის სამართლის საქმე, რომელიც მუზეუმის წინააღმდეგ დაიწყო, გამკლავებას მოითხოვს. ის აღნიშნავს, რომ ამჟამად რუსეთში აქტიური საქმეები საერთოდ არ აქვს. რაც შეეხება მუზეუმს, როგორც იაკობაშვილი ამბობს, ის საკუთარ თავს თვითონ ამუშავებს. იმასაც აღნიშნავს, რომ მოსკოვში ჩატარებული ჩხრეკის დროს ის ჟენევაში იმყოფებოდა, ახლა კი საფრანგეთშია. აქვე შეგახსენებთ, რომ მოსკოვის ცენტრში ანტიკვარული საათების და მექანიკური მუსიკალური ინსტრუმენტების მუზეუმი სობრანიე ბიზნესმენმა 2018 წელს გახსნა. იაკობაშვილი კი რუსეთში მეწარმეთა კავშირის გამგეობის წევრია და ამავე ორგანიზაციაში ხელმძღვანელობს კორპორატიული ეთიკის კომისიას. ასევე მსხვილი რუსული რძის წვენების და სასმელების მწარმოებელი კომპანიის ვიმბილდანიდან ის ერთ-ერთი დამფუძნებელია და 2001-2010 წლებში კომპანიის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის პოსტსაც იკავებდა. წლების განმავლობაში მის სახელს საქართველოშიც რამდენიმე ბიზნესი უკავშირდება, მათ შორის დღევანდელობაშიც. მასაც მოგვიწევს ალბათ უახლოეს მომავალში საუბარი, მაგრამ ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავინაცვლებთ, ცოტა რეალობას უნდა ავწდეთ, აქაც საქმიანად ოღონდ და მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთებიან ახლა პირდაპირ ეთერში. Boston Consulting Group-მა 2019 წლის იმ კომპანიების სიაში შეადგინა, რომელმაც ბოლო 5 წელიწადში აქციონერებს ყველაზე დიდი მოგება მოუტანეს. სიის მეთოდოლოგია აქციის ფასის და დივიდენდების მიხედვით არის განსაზღვრული. ლევანი და მარიამი მოგყვებიან ახლა სწორედ ამ თემაზე, კონკრეტული კომპანიების შესახებ გაგვაცნობენ ინფორმაციას, ვინ რამდენი მიიღო ან დაკარგა, მოგესალმებით. დილომშვიდობის ანა, Boston Consulting Group-ის შეფასებით რეიტინგის ათეულში ის კომპანიები დასახელდნენ, რომელთა საშუალო ზრდა 2014-18 წლებში დაახლოებით 35%-იანი იყო, რაც აქციონერებისათვის სერიოზულ მოგებას ნიშნავს. კვლევა ყოველწლიურია და წელს განსაკუთრებული იმ თვალსაზრისით არის, რომ ბევრი ახალი ბრენდი დასახელდა სხვადასხვა ინდუსტრიიდან, ლიდერი
კი ისევ სამედიცინო და ტექნოლოგიური სფეროებია. რაც შეეხება ქვეყნებს, 7 კომპანია ამერიკული რეიტინგში, 2 ჩინური, 1 კი რუსული. მე-10 ადგილზე სწორედ რუსული ლუკოილი გავიდა, რომელიც ნავთობის ინდუსტრიაში ოპერირებს და მისი საბაზრო კაპიტალიზაცია, ანუ ღირებულება 50 მილიარდ 300 მილიონი დოლარია. რაც შეეხება 5 წლის განმავლობაში საშუალო ზრდას ის 27% შეადგენს. United Health Group-ი ამერიკაში არსებული ერთ-ერთი უმსხვილესი სადაზღვევო კომპანიაა, რომელიც მომხმარებლებს ჯანდაცვისა და დაზღვევის პროდუქტებს თავაზობს. მისი შემოსავალი 2018 წელს 226 მილიარდი დოლარი იყო და მომხმარებლების რაოდენობა 115 მილიონს აჭარბებდა. შესაბამისად, გასაკვირი სულაც არაა, რომ მისმა აქციონერებმა ხელი ნახეს და ბოლო 5 წლის განმავლობაში კომპანიის ზრდა 29% იყო. მერვე პოზიციაზეა Tencent Holding-ი. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ კომპანიაზე და მის დამფუძნებელ ჩინელ მილიარდერზე, რომელმაც 1998 წელს დაარსა კომპანია Classel-თან ერთად. 2004 წელს კი ჰოლდინგი IPO-ზე გავიდა, ხოლო 2007 და 2014 წლებში ბიზნესმენი Times-მა მსოფლიოს ყველაზე გავლენიან პირებს შორის დაასახელა. თუ კი 5 წლის მონაცემებს გადავხედავთ, კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 379 მილიარდ დოლარს უტოლდება, საშუალო ზრდა კი 29.3%-ია. ის დღეს ყველაზე გავლენიან ბრენდებს შორისაა, რომლის ღირებულება 130 მილიარდ 900 მილიონ დოლარს უტოლდება. მომდევნო კორპორაცია Intuitive Surgical თანამედროვე ტექნოლოგიებსა და ჯანდაცვის სფეროს აკავშირებს ერთმანეთთან და ძირითადად რობოტებს, სხვადასხვა ტექნიკას აწარმოებს, რომელიც სამედიცინო პროცედურებს ამარტივებს. გარდა ამისა, კომპანია აქტიურად მუშაობს ტრანსპლანტაციაზე. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, მისი საბაზრო ღირებულება 54 მილიარდს ცდება, რაც შეეხება ბოლო 5 წლის ზრდას, ეს მაჩვენებელი 30%-ია, რაც გასაკვირი ნამდვილად არაა, რადგან რობოტიზაცია ამ სექტორში ნელ-ნელა უფრო იზრდება და ქირურგებსაც უფრო ნაკლები ჩარევა უწევთ ოპერაციის პერიოდში. შემდეგი Amazon-ია მე-6 პოზიციაზე. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია Boston Consulting Group-ის ანალიზზე დაყრდნობით 714 მილიარდ 4 მილიონი დოლარია. ზრდა კი 5 წლის განმავლობაში 30.4%-ია. თუმცა მიუხედავად პოზიტიური რიცხვებისა, მინდა გაგახსენოთ ონლაინ სავაჭრო პლატფორმის თავადი დამფუძნებლის Jeff Bezos-ის სიტყვები, რომელმაც გაკოტრება იწინასწარმეტყველა. დამეთანხმებით ალბათ, რომ უცნაურია, როცა ასეთი მდიდარი კომპანიის მომავალს ასეთად საკუთარი დამფუძნებელი ხედავს. Amazon-ი არ არის ისეთი დიდი, რომ არ ჩაიძიროს და ერთხელაც ეს ასე მოხდება, კომპანია გაკოტრდება და თუ დიდ კომპანიებს დავაკვირდებით, მათი სიცოცხლის ხანგრძლივობა დაახლოებით +30 წელია და არა +100 წელი. ამბობს Bezos-ი. ვნახოთ რა მოხდება მომავალში, თუმცა გასული 5 წელი რომ წარმატებული იყო, ამაზე მგონი ყველა ვთანხმდებით. ნამდვილად ასეა და Amazon-ის არ იყოს, შემდეგი კომპანია დარწმუნებულია, რომ ყველასათვის ნაცნობია, საუბარია Adobe-ზე, რომელიც პროგრამულ უზრუნველყოფას ემსახურება, მის მფლობელობაში Adobe Reader-ი, Flash Player-ი, Photoshop-ი და ასე შემდეგ. საკმაოდ სოლიდურია შემოსავლებიც, რადგან კორპორაციამ 2018 წელს გაყიდვებიდან 9 მილიარდი დოლარი მიიღო. Adobe-ში ჯამში 21000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს და ის ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის პირველ ნახევარშია დაფუძნებული. Business Insider-ის ინფორმაციით კი მისი ღირებულება 100 მილიარდი დოლარია, 5 წლის საშუალო ზრდა კი 30.9%. მე-4 ადგილი Netflix-მა დაიკავა. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 116 მილიარდ 7 მილიონ დოლარს უტოლდება, თუმცა ის Walt Disney-ის სტრიმინგ სერვისის გაშვების შემდეგ ინფორმაციის გავრცელების ფონზე 8 მილიარდი დოლარით დაეცა. ხოლო ზრდა 2018 წლების განმავლობაში 38.9%-ია. აქვე დავამატებ იმასაც, რომ კომპანია Netflix-ის შემოსავლებმა 2017 წელს მალტას მთლიან შიდა პროდუქტს გადააჭარბა, ხოლო კომპანია Netflix-ი ქვეყანა რომ ყოფილიყო და მისი შემოსავლები მის მთლიან შიდა პროდუქტს წარმოადგენდნენ, ის 126 ადგილზე იქნებოდა მსოფლიოს უმდიდრესი ქვეყნების სიაში. Broadcom-ი რეიტინგში მესამე ადგილზე მყოფი კომპანიაა, რომლის ზრდაც ბოლო 5 წლის განმავლობაში თითქმის 40% იყო და ძალიან კარგი მაჩვენებელია. ტექნოლოგიური კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 103 მილიარდი დოლარია, რაც შეეხება მის შემოსავლებს 2018 წელს Broadcom-მა 20 მილიარდი დოლარი მიიღო. ის აწარმოებს ისეთ პროდუქტსაც, როგორიცაა მაგალითად დატა-ცენტრები, უკაბელო ინტერნეტ მოწყობილობები, მყარი დისკები და ასე შემდეგ. რიგით მეორე კი ლევან ისევ ჩინური, თუმცა ამჯერად ალკოჰოლური სასმელების უმსხვილესი მწარმოებელი კომპანია მოატაი დასახელდა. თუ კი 5 წლის მიღწევებს გადავხედოთ, კომპანიის წმინდა მოგებამ 2017 წელს ყველაზე მაღალ ნიშნულს მიაღწია და 4.3 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წლიური გაანგარიშებით თითქმის 62%-იან ზრდას ნიშნავს. დღეს მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 107 მილიარდ 8 მილიონ დოლარს უტოლდება, ხოლო ზრდა ჯამში 5 წლის განმავლობაში 53.9%-ია. მე შეგახსენებთ, რომ კომპანია Maotai განლაგებულია იმავე სახელწოდების სოფელში, რომელიც პროვინცია გუანჯოუში მდებარეობს და ჩინეთში მისი არაყი ყველაზე მოთხოვნადია.
ფინალისკენ უნდა წავიდეთ. პირველი ადგილი რეიტინგში გეიმერებისთვის განუყრელმა მეგობარმა Nvidia-მ დაიკავა. მისმა აქციებმა ბოლო 5 წლის განმავლობაში 54%-იანი ზრდა აჩვენა, რაც უპრეცედენტო შედეგია. მისი ღირებულება, ანუ საბაზრო კაპიტალიზაცია $81 მილიარდ აჭარბებს და კომპანია ცხადია შეჩერებას არ აპირებს. ხელოვნური ინტელექტი, ახალი სათამაშო კონსოლების მხარდაჭერა და ასე შემდეგ ტექნოლოგიურ კომპანიას ნათელ მომავალს უწინასწარმეტყველებს. დასკვნის გამოტანა ამ რეიტინგის შემდეგ რთული არაა. ბაზარზე ყველაზე დიდი მოთხოვნა თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებულ კომპანიებზეა და არ აქვს მნიშვნელობა იქნება ეს სოფტვეარი, ჯანდაცვა, სადაზღვო სექტორი თუ ონლაინ ვაჭრობა. თუ კომპანია თანამედროვე ტექნოლოგიებთან არ არის დაკავშირებული, რთულია მისგან დიდი შემოსავლის მიღება. ასე რომ თუ წარმატების მიღწევა გსურს, საქართველოს სწორედ ეს გეზი უნდა აირჩიოს და თამამად მიღოს განვითარების გზას. ვიდრე შენს რჩევას გაითვალისწინებთ, ლევან, მოდი რა ხდება რეალობაში მას გადავხედეთ. მადლობა თქვენ საინტერესო მიმოხილვისათვის. ახლა კი ბიზნეს სიახლეების დროა. საინვესტიციო ბანკი Galten-Tagarty რუსული სანქციების ფონზე ლარის მკვეთრ გაუფასურებას არ ელოდება, თუმცა აღნიშნავს, რომ იქნება გარკვეული არასტაბილურობა ბანკში. მიიჩნევენ, რომ წლის განმავლობაში ლარი დოლარის კურსი 2.70, 2.75 თეთრიან ნიშნულებს შორის იქნება, ხოლო ლარის კურსი დოლარის მიმართ 2.60-მდე 2020 წლიდან გამყარდება. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით კი არაფერი მიგვანიშნებს იმაზე, რომ გრძელვადიან გაუფასურებასთან გვაქვს საქმე. და რა ხდება დღეს? ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად ეროვნული ვალუტა დოლართან მიმართებით თითქმის 4 თეთრით გაუფასურდა. 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 83 თეთრია, ევროს შესაძენად კი 3 ლარი და 23 თეთრი დაგჭირდებათ. ეროვნული ბანკის ინფორმაციით მიმდინარე წლის მაისში საქართველოში მოქმედი კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 64 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 4.300.000 ლარით ნაკლებია 2018 წლის მაისის მაჩვენებელზე. მაისში ბანკების შემოსავლებმა 360 მილიონი ლარი შეადგინა, აქედან 290 მილიონი ლარი საპროცენტო შემოსავლები, ხოლო 70 მილიონი ლარი არასაპროცენტო შემოსავლები იყო. 5 თვის ჯამში იანვარ-მაისში ბანკების მოგება 327 მილიონი ლარია, რაც 2018 წლის იანვარ-მაისის მოგებაზე 36 მილიონით, ანუ 10%-ით ნაკლებია. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 50 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 5 წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა, ანუ მთავრობამ ბანკებისაგან 5 წლით 50 მილიონი ლარი ისესხა. ეროვნული ბანკის ინფორმაციით აუქციონში მონაწილეებმა 3 კომერციულმა ბანკმა მიიღო, მოთხოვნამ კი 120.980 ლარი შეადგინა. მინიმალური საპროცენტო განაკვეთი 6.92%-ით, მაქსიმალური კი 7.1%-ით განისაზღვრა. საშუალო შეწონილი 6.94% იყო, კუპონური საპროცენტო განაკვეთი კი 7% შეადგენდა. კუპონის გადახდა მოხდება წელიწადში 2 ჯერ ყოველ 6 თვეში ტრადიციულად. 2019 წლის მაისში საქართველოში სამვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასმა 120 ლარი შეადგინა და 4 ვარსკვლავიანი სასტუმროების საშუალო ფასი 219 ლარია. საოჯახო ტიპის სასტუმროების საშუალო ფასი მაისში 76 ლარი იყო. PMCG-ის ინფორმაციით მაისში 5 ვარსკვლავიან სასტუმროთა საშუალო ფასი 494 ლარით იყო დაფიქსირებული. თბილისში ამ ტიპის სასტუმროებში სტანდარტული 2 ადგილიანი ნომრის საშუალო ფასმა 612 ლარი. აჭარაში 479 ლარი და სამცხე-ჯავახეთსა და კახეთში 375 ლარი შეადგინა. საქართველოში სასტუმროების ფასების ინდექსი 2019 წლის მაისში 2019 წლის აპრილთან შედარებით 6.7%-ით გაიზარდა. მათ შორის 3, 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 4.1%-ით არის გაზრდილი, ხოლო საოჯახო ტიპის სასტუმროების ფასები 11.4%-ით. 2019 წლის მაისშივე 2018 წლის მაისთან შედარებით სასტუმროების ფასების ინდექსი 3.4%-იან ზრდას აჩვენებდა, მათ შორის 3, 4 და 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების ფასების ინდექსი 2.5%-ით შემცირდა, ხოლო საოჯახო ტიპის სასტუმროების ფასები თითქმის 16%-ით გაიზარდა, განმარტავენ PMCG-ში. რუსული ავიასანქციების შედეგად ეკონომიკის მინისტრი ტურიზმის ინდუსტრიასთან შეხვედრებს განაგრძობს. ნათია თურნავა აჭარაში ჩავიდა, ის თავდაპირველად ქობულეთში მცირე და საშუალო სასტუმროების მფლობელთა აქციების მონაწილეებს შეხვდა, რომლებიც ძირითადად რუსეთიდან ჩამოსულ ტურისტებს ემსახურებიან და ტურისტული ემბარგო მათ შემოსავლებს ფიქრობენ, რომ შეამცირებს. აქციის მონაწილეებმა მინისტრს კომერციულ ბანკებთან ცესხების მომსახურებისას შეღავათების გაწევისათვის შუამდგომლობა სთხოვეს. თურნავა ამ საკითხის ბანკების მმართველებთან შეხვედრაზე დაყენებას გეგმავს. ამის შემდეგ უკვე მან ბათუმში გადაინაცვლა, სადაც შეხვედრები გაიმართა ასევე ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან.
ხელისუფლება და ეკონომიკის სამინისტრო გვერდში უდგას ტურისტულ ბიზნესს, გვერდში უდგას განსაკუთრებით მცირე და საოჯახო სასტუმროების მფლობელებს. ეხლა დღეს ძალიან საინტერესო შეხვედრა მქონდა მათ შორის ქობულეთში. ეს საერთო პრობლემა არის. ხვალ მაგ შეხვედრა კომერციულ ბანკებთან, იქაც ერთად ვიმსჯელებთ, თუ როგორ შეიძლება შეუნსუბუქოთ ეს ნეგატიური ზემოქმედება ჩვენ ბიზნესს. რა გავლენა ექნება ტურისტულ ემბარგოს ლარზე, როგორც BMG-ის საქართველოს ბანკის გენერალურმა დირექტორმა არჩილ გაჩეჩილაძემ უთხრა, ეგრეთ წოდებულ ტურისტულ ემბარგოს ეკონომიკაზე ნეგატიური გავლენა თავისთავად ექნება, თუმცა ამის დაკომპენსირება სახელმწიფოს შეუძლია. ბანკის სამეთვალყურო საბჭოს ხელმძღვანელი კი აღნიშნავს, რომ რუსეთის ნაბიჯი არასწორია. ტურისტული კუთხით ცვლილებები, რაც მოვისმინეთ რუსეთისგან, რა თქმა უნდა, ნეგატიური გავლენა ექნება, თუმცა ეს ნეგატიური გავლენა იქნება 1-დან 2%-მდე, შემდეგი 12-დან 18-მდე წრილში, რაც თავისუფლად შესაძლებელია, რომ იქნეს დაკომპენსირებული სხვა დადებითი იმპულსებით, რომელიც მრავლად უნდა გაიცეს ეკონომიკის კუთხით. ამ კუთხითაც საქართველოს ბანკიც შემდეგ ნაბიჯებს გადადგამს, გუშინ დაავანუსეთ პროგრამა, სადაც ხელშეწყობა გაკეთდება ტურისტული სექტორის. ლარზე გავლენა მინიმალური უნდა იყოს, ვინაიდან ჩვენი აზრით დღეს ლარის კურსი უფრო სუსტია, ვიდრე საშუალო შეწონილი კურსით მოლოდინები გვაქვს და აქედან გამომდინარე მეტ სისუსტეს არ ველოდებით. რა თქმა უნდა, რუსეთის მიერ განხორციელებული ნაბიჯები ზეგავლენას მოახდენს საქართველოს ეკონომიკაზე, თუმცა ის მთლიან კურსს ნამდვილად ვერ შეცვლის. ემბარგო ცხადია, ბევრ ტურისტს შეეხება და თქვენ უნდა ელოდოთ ცვლილებას მთლიან შიდა პროდუქტში. არ მგონია, რომ რუსეთის მხრიდან ეს ჭკვიანური ნაბიჯი იყო, რადგან რუსეთის პრეზიდენტმა საკუთარ მოქალაქეებს იმ ქვეყანაში მოგზაურობა შეუზღუდა, რომელიც მათ ძალიან უყვართ. რუსეთის მხრიდან ემბარგოს არ ელოდება დამოუკიდებელ დირექტორთა გაერთიანების გამგეობის წევრი დარიელ გვალია. BMG-სთან ის ამბობს, რომ რუსეთისათვის იზოლაციისაგან წასვლას ნიშნავს ეს, რაც რუსეთს არ უნდა აწყობდეს. დარიელ გვალია დარწმუნებულია, რომ საქართველოს შესაძლო ემბარგოს გაუმკლავდება. საქართველოს გამოიმუშავა იმუნიტეტი, გამოიმუშავა საქართველოს როგორც ადამიანების, ასევე სტრუქტურებისა და ასევე დარგების დონეზე. თუ ჩვენ ვერ წაგვაქცია 2006 წლის ემბარგომ და აქედან საქართველოს გამოვიდა პრინციპში გამარჯვებული, ვფიქრობ, რომ დღევანდელი დარტყმა, რომელიც ძალიან არასასიამოვნოა და ეს ქვეყნის ეკონომიკაზე აუცილებლად აისახება, ალბათ კიდევ ერთი გაჯანსაღების პროცესი იქნება. მაშინ ამან საფუძველი დაუდო როგორც ეკონომიკის გაჯანსაღებას, ასევე დივერსიფიკაციას. მე ველოდები, რომ ეს იქნება დივერსიფიკაციის ახალი ტალღა. პარალელურად რუსული სანქციების საპასუხო ტურიზმის ინდუსტრია შეხვედრებს განაგრძობს. საღამოს ტუროპერატორების, სასტუმროებისა და რესტორნების მენეჯერები შეიკრიბნენ ღონისძიებაზე კერძო სექტორმა. არსებულ ვითარებაზე კიდევ ერთხელ იმსჯელა, რაც ყველა კომპანიისათვის ცალსახად რთული არ არის, თუმცა დიდი ნაწილი აღნიშნავს, რომ რუსეთიდან ჯავშნების უმეტესობა გაუქმდათ და გამოსავალს ან ახალი ბაზრების ათვისებაში, ან ისევ რუსეთთან პირდაპირ რეისების გაუქმების შესახებ პუტინის გადაწყვეტილების გადახედვაში ხედავენ. ასეთი აუდიენცია კერძო სექტორს მიმდინარე დღეებშიც ექნება, მათი მიზანი მთავრობისაგან დახმარების მისაღებად კონკრეტული წინადადებების ჩამოყალიბება. მხარდაჭერის ერთ-ერთ ვერსიას მსოფლიოს რომელიმე 10 მიზნობრივი მიმართულებით ჩარტერული რეისების დაფინანსებაც განიხილება, თუმცა როდის შეჯერდება ტურიზმის სექტორი და როდის მიაწვდის მთავრობა შესაბამის სიას, ეს ჯერჯერობით უცნობია. ის თუნდაც რომ მილიონიანი ემიგრაცია გვყავს და შეიძლება რომ თქვა თითო ადამიანის მესეჯიც კი რომ ჩვენი ქვეყნის კულტურის პოპულარიზაციაზე მათ ვთხოვოთ თითო 1 მილიონიდან თითო ადამიანმა გააკეთოს ქვეყნის კულტურის პოპულარიზაციის მესიჟები. ის რომ მაგალითად საერთოდ ქვეყნის სტაბილურობას შეუწყოთ ხელი რომ მხოლოდ რუსი ტურისტი კი არა, საერთოდ ქვეყანაში ჩამომშველი ტურისტი არ დავაფრთხოთ. აქ მხოლოდ ერთ ნაციას არ ეხება, ჩვენ ვართ ქვეყანა, ძალიან ბევრი ბაზრები გვაქვს ათვისებული და რომ საერთოდ ბაზრების სტაბილიზაციის მოთხოვნა გავაკეთოთ. ჩემ კომპანიაზე რო ვისაუბრო, ამ შემთხვევაში სანქციები აისახა კატასტროფულად. ანუ ჩვენ ყავდა დაახლოებით 70 რუსული ჯგუფი, საიდანაც დაახლოებით 100%, 99% გაუქმდა. გამოსავალი არის ჩემი აზრით რაღაც მოკლევადიან პერსპექტივაში ვიზების გაუქმება დიდი ქვეყნებისთვის და მაინც იმის და რომ აღდგეს ავიამიმოსვლა რუსეთთან. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი დანაკარგებით ვართ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ძალიანაც ესე ვთქვათ
კატასტროფაში ჩავარდი და მთლიანად სულ ყველა ვიყავით დამოკიდებული რუსულ ბაზარზე, ნამდვილად არ ვიყავით. ვფიქრობთ, ვჯელობთ რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ამ მოკლევადიან ეფექტი არ გქონდეს ძალიან დამაზარალებელი, თორე გრძელვადიან ეფექტი ყველა აბსოლუტურად რეცვის აქიში და გრძელვადიან ეფექტში ყველა დარწმუნებული იყო, რომ ეს უფრო კარგი იქნება სექტორისთვის და ეს უფრო გააჯანსაღებს სექტორს. მუნიციპალური განვითარების ფონდის ინფორმაციით კი აბასთუმნის ურბანული განვითარების გეგმის შემუშავების ბოლო ეტაპი მიმდინარეობს. პროექტი სრული სახით 2019 წლის ბოლომდე უნდა შემუშავდეს. აბასთუმნის ურბანული განვითარების გეგმის შემუშავება დასკვნით ეტაპზეა. გეგმის საპროექტო დოკუმენტაციის მიხედვით კურორტის ცენტრალური ნაწილი უნდა განახლდეს, სამუშაოები კი 2020 წლიდან უნდა დაიწყოს. საპროექტო დოკუმენტაციას იტალიური საპროექტო კომპანია KEOS და ქართული კომპანია CMC ჯგუფი ამზადებენ. გარდა აბასთუმნის ურბანული განვითარების გეგმაზე მუშაობისა მუნიციპალური განვითარების ფონდი მე-19-მე-20 საუკუნეებში აშენებული 18 ისტორიული სახლის რეაბილიტაციის და ევგენი ხარაძის მიერ დაარსებული ასტროფიზიკური ობსერვატორიის, ასევე 1982 წელს აშენებული საფაგირო გზის აღდგენა რეაბილიტაციასაც ახორციელებს. შემუშავების პროცესში დაბა აბასთუმნის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმაც უნდა შემუშავდეს. სამცხე-ჯავახეთში ახლად შექმნილი IP დანიშნულების ადგილის მართვის ორგანიზაცია ფუნქციონირებს, რომელიც რეგიონში ტურიზმის განვითარებისათვის იმუშაობს. კონკურსს 3 პოზიციაზე აცხადებენ თანამშრომლების შესარჩევად. ინტერმუნიციპალური IP კონკურსით აღმასრულებელ დირექტორს, ტურიზმის განვითარებისა და პროექტების მენეჯერს, ასევე მარკეტინგის და საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერს შეარჩევენ. კომისია მხარს ადმინისტრაციის, ადგილობრივი მუნიციპალიტეტის და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებისაგან დააკომპლექტებს. ახალი IP კი რეგიონში ტურიზმის განვითარების მიმართულებით იქნება ძირითადად მობილიზებული. ახლა უკვე დრო არის, რომ ამინდის პროგნოზს გადავხედოთ. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოში კი სიტყვას ველოდებით იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში ხანმოკლე წვიმა ელჭექით ნავარაუდები და 29 გრადუსი, ბათუმში 28 გრადუსი იქნება ისევე როგორც ქობულეთში მცირე წვიმის ფონზე, ქუთაისში 32 გრადუსია ნავარაუდები, ზუგდიდში 30, ანაკლიაში 29, ოზურგეთში 22, 32 გრადუსი იქნება ონშიც, გორში კი 36 გრადუსია ნავარაუდები, ცხინვალში 35 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულსა და რუსთავში 27, ახალციხესა და ბორჯომში 31, ბაკურიანსა და ახალქალაქში 25 და სტეფანწმინდაში მაქსიმუმ 22 გრადუსია ნავარაუდები. თელავში 35 გრადუსს მიაღწევს მაქსიმალური ტემპერატურა. რაც შეეხება დედაქალაქს თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი 27 გრადუსია თბილისში მოსაოდნელი. ასეთი ამინდი გველოდება დღეს. საინტერესო საქმიანი დილით ვიწყებთ დღევანდელ 26 ივნისს, თუმცა ვიდრე პირველ სტუმარს უკმასპინძლებს და არ ნაკლებ საინტერესო თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. კიდევ ერთი სიუჟეტი მაქვს თქვენთვის მომზადებული Air Health-ის ანალიტიკოსებმა მგზავრთა შეხედულებების კმაყოფილებისა და მომსახურების ხარისხის მიხედვით 2019 წლის საუკეთესო ავიაკომპანიების რეიტინგი შეადგინეს, სადაც 10 ავიაგადამზიდი დასახელდა, რომლებსაც ყველაზე მეტი დადებითი შეფასება აქვს მოგროვებული 1 წლის განმავლობაში. რომელ ავიაკომპანიებზეა საუბარი და რა იზიდავთ მგზავრებს ყველაზე მეტად? Air Health-ის მიერ შედგენილი ტოპ 10-ული უნდა ვნახოთ, რომელსაც თავი მარიამ ადამია მოუყარა. 6 კონტინენტი, 3600-ზე მეტი რეისი კვირაში და 80 ქვეყნის 150-ზე მეტი მიმართულება. ასეთი ახლო აღმოსავლეთის უმსხვილესი ავიაკომპანიის Emirates Airlines-ის მოკლე აღწერა. კიდევ უფრო მოკლედ თუ ვიტყვით, ეს პრემიუმ კლასია, რომელიც 2019 წლის საუკეთესო ავიაკომპანიების რეიტინგში მე-10 პოზიციაზე დასახელდა. ათეული, რომელიც Air Health-ის ანალიტიკოსებმა შეადგინეს, ითვალისწინებს მგზავრთა შეხედულებებს და მომსახურების ხარისხს. სწორედ ამ კრიტერიუმების გათვალისწინებით მე-9 ადგილზე დასახელდა Australian Airlines-ი, რომელიც რეგულარულ რეისებს 130-ზე მეტი მარშრუტით ახორციელებს, თუმცა უმთავრესი მაინც აღმოსავლეთ ევროპა და ახლო აღმოსავლეთია. მერვე პოზიციაზეა ლუქსემბურგის ეროვნული ავიაგადამზიდი ლუქსიარი, რომელიც ევროპაში, ჩრდილოეთ აფრიკაში, ხმელთაშუა ზღვისა და ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში დაფრინავს. თუმცა შეხედულებების მიხედვით რეიტინგში მას კანადური და თანაც ბიუჯეტური ავიაკომპანია WestJet Airlines-ი უსწრებს, რომელიც ბაზარზე რეგულარულ და ჩარტერულ რეისებს ასრულებს და ყოველდღიურად 380 ჯერ დაფრინავს კანადიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში, მექსიკაში და კარიბის ზღვის ქვეყნებში.
მეექვსე პოზიციაზეა ჩრდილოეთ ამერიკული ავიაგადამზიდი LATAM Airlines-ი, რომელიც ერთ-ერთი მოწინავეა მომსახურების კუთხით და მგზავრთა კმაყოფილების მაჩვენებლით. რაც შეეხება საუკეთესო ხუთეულს, მას Qantas Airlines იხსნის. ავსტრალიის ყველაზე დიდი და ძველი ავიაკომპანიის ისტორია 1920 წლიდან იწყება, თუმცა მიუხედავად ერთ-ერთი საუკეთესო ხარისხისა, მგზავრთა შეხედულებების მიხედვით მას სკანდინავიური ავიაკომპანია უსწრებს. მას მოსდევს Air Mexico, რომელიც შიდა და საერთაშორისო ფრენებს ახორციელებს ევროპაში, კანადასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. ის ასევე ერთადერთი ლათინური ავიაკომპანიაა, რომელიც აზიის მიმართულებითაც დაფრინავს. მეორე ადგილი დაიკავა American Airlines-მა, რომელიც პირველი ავიაკომპანიაა როგორც მგზავრთნაკადის, ასევე სიხშირეებისა და მიმართულებების თვალსაზრისით. თუმცა მიუხედავად ამისა, 2019 წლის საუკეთესო ავიაკომპანიად მაინც Qatar Airlines-ი დასახელდა. 160 საერთაშორისო მიმართულება, საუკეთესო მომსახურება და მგზავრთა კომფორტი. 100 აფასებენ ავიაკომპანიას, რომელიც ლიდერია ავიაციის ბაზარზე და რომელსაც ყველაზე მეტი დადებითი შეფასება აქვს მოპოვებული. გადაცემის სპონსორია Nova, 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით. This way, kids. Keep in line. Be careful. Don't touch the exhibits. Pirosmani's paintings were influenced. Pirosmanis ნახატებში მკაფიოდ იგრძნობა მისი თანამედროვე სოციალური მდგომარეობის გავლენა. There are many works about მაღაზიის მეპატრონეებს. Pirosmans უყვარდა ბუნება და სოციალიზმი. That's why he rarely employed city landscapes. Usually, Pirosmani painted. უახლესი ტექნოლოგია Silknet-ისგან. ჯეოსელის ყველაზე სწრაფი 4.9G მობილური ინტერნეტი. უწყვეტი კავშირი იმისთვის, რომ გაიგო მეტი ყველგან სადაცხა. Unlike other artists, Nico didn't aim at a pure imitation of the nature. მოემზადე ზაფხულისთვის. გამოიწერე სასურველი ნივთები ამერიკიდან მალეოს დახმარებით და ისარგებლე უფასო საკურიერო სერვისით. შოპინგი მალეოსთან ერთად უკეთესია. ამის ყურება მთელი დღე შემიძლია. სამწუხაროდ ეს რეკლამა მთელი დღე ვერ იქნება, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, 10 წამიც კი საკმარისია. Harpy, ნამდვილი ირლანდიური ლუდი გინესისგან. კარტლის აგროსისტემების ისტორია 22 წლის წინ დაიწყო. ამ ხნის მანძილზე დავამუშავეთ 50,000-ზე მეტი სასოფლო-სამეურნეო მიწის ფართობი. 5,000 ჰექტარზე მოვაწყეთ წვეთოვანი სარწყავი სისტემა და მცენარეთა დაცვის საშუალებების, სასუქების, სათესლე მასალებისა და სარწყავი სისტემების მიმართულებით ლიდერ კომპანიად ჩამოვყალიბდით. კარტლისი, მათთვის, ვინც ცარიელ მინდვრებში ხედავს უსაზღვრო შესაძლებლობებს. მაგთის ახალი პაკეტი ინტერმედი, ულიმიტო მობილური ინტერნეტი. აქტივაციიდან 5 საათის განმავლობაში 2 ლარად. მოიწყე ინტერნეტ დღესასწაული. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად.
მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. თუ თქვენ კვლავ გინდათ ბევრი ნივთები, მთაში წასვლა და ზღვაში ყვინთვები, იქნებ მოგინდეთ წინ რომ სახლი დგას. ფიქრობთ, ვინმემ რომ ძეგლი დამიდგას. ხომ შეიძლება ერთხელ მოგინდეთ სადმე გაფრინდეთ, მერე მოფრინდეთ, იქნებ ის გინდათ სხვას რაც არ აქვს. სურვილებსაც ხომ ბოლო არ აქვს. 1000 ლარსაც თუ სურვილებში თვლით ყოველ თვის ბოლოს, 25 წლით მიდით ინატრეთ რაც გულსადია ეს ხომ მოგების წელიწადია. და თუ არ გინდათ რომ სურვილი დარჩეს სურვილად, ჩაერთეთ ავერსის მტრედი ბარათის გათამაშებაში, რომელშიც თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 5 × 10000, 25000, 50000 ლარი და ერთგულების ჯილდო 1000 ლარი ყოველთვე 25 წლის მანძილზე, ანუ 300000 ლარი. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. გარემოს საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურება კანონით ისჭება. თუ კი ფოთლებსა და ბაღის ნარჩენებს დავწავთ, 200 ლარით დავჯარიმდებით. 5 ან მეტი საბურავით გარემოს დანაგვიანების შემთხვევაში კი 500 ლარით. ხოლო თუ ნარჩენებს ავტომობილიდან გადავაგდებთ, 120 ლარის გადახდა მოგვიწევს. ჯარიმების შესახებ დამატებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ ნარჩენების მართვის კოდექსში. თუ გინდა ზრუნვა, აქვეა ურნა. გავრილოვიდან გახარიამდე. რითი დაიწყო და სადამდე მიდიდა ქუჩის პროტესტი. უპრეცედენტოდ თანმიმდევრული პროტესტი, რომელიც არ ჩქარობს. ხელისუფლება, რომელიც ჯერ პარლამენტის თავმჯდომარეს შეელია და შემდეგ მაჟორიტარული არჩევნებით წეს. შეძლებს თუ არა ის რეალურ კონტრშეტევას, როგორ ესმის ქართულ ოცნებას დანაშაული და სასჯელი. სულტან მელიას მიმართ გამოტანილია დადგენილება სისხლის სამართლის პასუხისმგებაში მიცემის შესახებ. რასაკეთებ აი მართლა არ მაინტერესებს რა. ეს არის პასუხი, მართლა გულში ჩაიხედეთ. ეს პასუხი სიტუაციას განმუხტავს. 2 მეტრში დღეს და გაიგო ხელისუფლება მომხდარიდან. ნაცმოძრაობა ჩამოყალიბდა ძალიან საშიშ ორგანიზაცია. ეს არის რადიკალური ტერორიზმის კენ მიმართული გადახრილი ორგანიზაცია. 2 მეტრში დღეს როგორ ესმის აქციას მარტივი არითმეტიკა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. გამოწვევა, რომელიც შანსად უნდა ვაქციოთ, ეს არის მიზანი, რასაც ყველამ ერთად შეგვიძლია მივახციოთ. ტურიზმის სექტორისათვის კი რუსულ ემბარგოს ფონზე ეს შანსი პირველ რიგში ხარისხის და მომსახურების კვალიფიკაციის გაუმჯობესებას ეხება. მაშინაც ამაშიც ყავს დამხმარეები და ეს შანსი არის დღესაც. 12 საათიდან USAID-ის პროექტის ზრდას მიერ ინიცირებული და დაფინანსებული პროექტის ფარგლებში რეგიონული ტურისტული გიდის მოკლე ვადიანი მომზადება-გადამზადების კონკურსის შემუშავება დანერგვის კიდევ ერთი პროექტი იხსნება. დაინტერესებული ადამიანებისთვის ვიდრე
სტუმარს წარმოადგენ. მოკლედ გეტყვით, რომ ამ პროექტის ფარგლებში კურსის დანერგვა გათვალისწინებულია სამეგრელოს, კახეთის, შიდა ქართლის და სამცხე-ჯავახეთის რეგიონებში. დანარჩენ დეტალებზე უკვე ჩვენი სტუმარი თამარ ამაშუკელი, CTC-ის კონსულტანტი ისაუბრებს. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ერთგვარად ვეხმაურებით ყველა მიმდინარე საკითხს ამ ტურიზმით, მაგრამ ეს არის გამოწვევა, რომელიც ამ რეალობის გათვალისწინების გარეშეც ჩვენთვის დღეს წესრიგში ისედაც დგას. მე ჩამოთვალე რეგიონები, რომელსაც ის უშუალოდ შეეხება. მოდით ზოგად პროექტის შესახებ გითხარით, რაზე მიმდინარეობს მუშაობა და რატომ შეირჩა ეს რეგიონები და რას მოიცავს? ეს თქვენ უკვე თქვით, რომ ეს არის USAID-ის დაფინანსებული USAID-ის ზრდა, რომელიც უფრო ეკონომიკურ ზრდაზე არის მიზანმიმართული ეს პროექტი. არის დაფინანსებული, არა მაგრამ დაფინანსებული, ინიცირებული მათი მხრიდან არის, შემსრულებელი არის ამ შემთხვევაში ტრენინგები, კონსულტაცია და ტრენინგის ცენტრი CTC და როგორც ახსენეთ, ეს არის მოკლევადიანი გადამზადების სასწავლო კურსი რეგიონალური გიდებისთვის. მიზანი იყო უფრო რეგიონში არსებული ადამიანების, რომლებიც ტურიზმ ბიზნესში არიან ჩართული, მათთვის ახალი უნარების მიცემა, მაგრამ ეს არ არის ისეთი ტრადიციული სასწავლო კურსი, რომელიც უფრო მიმართულია ზოგადად ტურისტულ ბიზნესზე, ზოგადად თუ რას აკეთებს გიდი, რა არის მისი ფუნქცია, არამედ ეს არის უფრო მიმართული იმ უნარების გაღვივებასა და სწავლებაზე, რომ ამ ადამიანებმა თვითონ შექმნან ახალი პროდუქტი, აღმოაჩინონ საინტერესო ობიექტები და მისგან შექმნან ტურისტული პროდუქტი. რატომ გაჩნდა ამ პროექტის იდეა და რატომ ჩავერთეთ ჩვენ და მათ შორის მე როგორც კონსულტანტი, თუ გადავხედავთ ტურისტულ ბიზნესს და ტურისტულ პროდუქტს, საქართველოში ჩვენ ძირითადად ეს ტურისტული პროდუქტი რაღაცა ჰომოგენური და ერთფეროვანი, ძირითადად იგეგმება ესეთი ტურები, რომელიც არის მას ტურიზმზე გათვლილი, ესე ტრადიციული, კი ბატონო, უფრო მოკლე ინფორმაციით, ესეთი დიდი ობიექტები, რომელიც ტრადიციულად ტურისტულ ობიექტებად არის იდენტიფიცირებული, მასზე ინფორმაციაც მოძიებული აღარ არის მოსაძიებელი და შესასწავლი. დაახლოებით რომ ვთქვათ, რაღაც ესეთი სვეტი ცხოველი, ჯვარი, ალავერდი, ეს რაღაც ესეთი თითქოს ის რაც ტურისტის რაც შეუძლია რომ ისაც ნახოს ინფორმაცია მარტივად მოიკვლიოს, თუმცა ეს არის ერთი მიმართულება ტურიზმის, რომელსაც მას ტურიზმზე არის ეს გათვლილი და ძალიან კარგად მუშაობს, აუცილებელია რეგიონის ქვეყნის გასაცნობად, თუმცა ამას ყავს თავისი მოხმარებელი, მაგრამ დღეს ტურისტულ ბიზნესზე საერთოდ მთლიანად სოფლიოში შემოდის უკვე შემოსულია უფრო თემატური, ეგრეთ წოდებული ნიშური ტურიზმის, ესე ვთქვათ, ნიშა, რომელიც გათვლილია უფრო ადამიანებზე კონკრეტული ინტერესებით. აი ამ მიმართულება ვერ გიტყვით, რომ მთლიანად არ არის დაფარული და საერთოდ სარეალზე შემდივარ და არის ესეთი ტურები, რომლებიც უფრო თემატურია, მაგრამ ბევრად უფრო მცირეა, ვიდრე შესაძლებელია რომ იყოს. რატომ ხდება ესე? იმიტომ რომ მე როგორც ვფიქრობ, უფრო ტურისტული სააგენტოები მარტივ გზას ირჩევენ და ის რაც დევს, იმას იღებენ, ესე ვთქვათ. შიგნით ქვემოთ აღარ ჩადიან, აღარ ეძიებიან იმ საინტერესო ობიექტებს, რომელიც ერთი შეხედვით შეიძლება ტურისტული თითქოს არ არის, მაგრამ მისგან პროდუქტის ქცევა შესაძლებელია. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ამ ობიექტების აღმოჩენის ყველაზე კარგი რესურსი თავად ამ რეგიონში მომუშავე ადამიანები არიან, რომლებიც შეიძლება ამ დღეს გიდები არ არიან, შეიძლება არიან თქვათ იგივე ისტორიკოსები ან კონკრეტული ადგილის კარგად ცოდნოები და მათ ხომ არ ვასწავლოთ, როგორ შეიძლება ან რა შეიძლება პროდუქტად იქცეს. პროდუქტად ქცევა ორი მიმართულებით არის, ხო? ერთი უნდა ვიცოდეთ რა არის მოთხოვნა, ანუ უნდა ვიცოდეთ, შეგვეძლოთ იდენტიფიცირება მოვახდინოთ რა არის, როგორი ტურისტი ჩამოდის და რა შეიძლება მისთვის საინტერესო იყოს და შემდეგ აქედან იმ საინტერესო ობიექტების აღმოჩენა და მათგან შემდეგ სტორის, ესე ვთქვათ, შექმნა და შემდეგ ამათ გაერთიანება ტურში. აი მარტივად რომ ვთქვათ და აი მაგალითისთვის რომ სამაგალითო რომ იყოს, მაგრამ ჩვენ ვიცით რომ ძალიან ბევრი ტურისტი ჩადის იმერეთის რეგიონში და ვიცით რომ არის ესეთი ქუთაისის შემოგარეში ბევრი საინტერესო ადგილი, რომელზეც ძირითადად ტურისტული ბიზნესი ფარავს. ეს არის მოწამეთა გელათი, ბაგრატი, მღვიმე
გუნდები და ასე შემდეგ. რომ ნახოთ თუ სად რას თავაზობს ტურისტული სააგენტოები იმერეთში თითქმის 99% თავაზობს ამ დიდ გამრავალფეროვნებაც ამ დროს შიგნით თვითონ ქუთაისში ისევე როგორც თელავში სიღნაღში ეს არის მარტო ქუთაისი თბილისშიც მათ შორის უამრავი ობიექტია საცხოვრებელი სახლები მაგალითად ჩვენ ქუთაისში დაიწყო დაიბადა ლაღიძის წყალი იქ აღმოაჩინა ლაღიძემ ეს გასაოცარი ნაკრები გემოვნებისა და გაზიანი წყლის და იქ ერთ-ერთ აფთიაქში შეიქმნა ამ წყლის რეცეპტი და შემდეგ იქიდან წამოვიდა აი ეს ლაღიძის პროდუქტი. აი ესეთი ობიექტი იქ არის კათოლიკების ქუჩა, ებრაელების ქუჩა. თავისი შესაძლებელია სისტემურად იყოს იმ ადამიანებისგან შექმნილი საბოლოოდ ეს ნიშური ტურები, რომლებიც სხვადასხვა რეგიონში დღეს არიან, ვისაც თქვენ ეძებთ, ვინც შეიძლება დააინტერესოთ ამ პროექტში ჩართვით. სისტემატიზაცია როგორ მოხდება და რა ეტაპებით შეიძლება იყოს ეს პროექტი შემდეგ განვითარებული? ჩვენთვის პირველ რიგში ეხლა ამ ეტაპზე არის ამ უნარების გადაცემა და მათთვის თვით და საქმების საშუალებაც იქნება ეს. არ არის აუცილებელი რომ მაინც რომელიმე ტურისტულ სააგენტოს მიება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით თბილისში უამრავი არა ტურისტულ სააგენტოში მოქმედი გიდები, რომლებიც ონლაინ ხდება, რომლებიც ბევრად უფრო საინტერესო პროდუქციის იძლევიან და ძალიან დატვირთულებიც არიან, იმიტომ რომ ისინი ქმნიან განსხვავებულ პროდუქტს. ჩვენ ვფიქრობ, თუ ჩვენ ამ უნარებს გავაუმჯობესებთ, თუ ამ უნარებს მივცემთ, ამით იხეირებს, ესე ვთქვათ, თვით ადამიანიც, იხეირებს ტურისტული ბიზნესი და ტურისტული სააგენტოები, რომლებსაც უშუალოდ ექნება საშუალება, რომ ან დაუკვეთონ, ან იქიდან მიღებული დაკვეთით უკვე აიღონ უკვე მზა პროდუქტი და იხეირებს უშუალოდ რეგიონი, რომელიც როდესაც ტურიზმზე ვლაპარაკობთ, არ ვლაპარაკობთ მხოლოდ რაღაცა ეკლესიებზე და ტაძრებზე, ხო? საუბრობთ არა მატერიალურ და მატერიალურ კულტურულ მემკვიდრეობაზე, საუბრობთ არსებულ მცირე მეწარმეობაზე, ხო? თქვათ, ჩვენ დღეს ვიცით, რომ უამრავია, სადაც შესაძლებელია, ყველით იყოს ადამიანი, ყოველის ამოყვანით იყოს დაინტერესებული, ან ღვინის მოყვანით იყოს, ან წარმოებით იყოს ადამიანი დაინტერესებული და წვრილ პატარა საოჯახო ტიპის საწარმოებთან, საოჯახო ტიპის იგივე ნუკრიაში მაგალითად ჩვენ გვაქვს ქალთა მიერ შექმნილი ეს ორგანიზაცია, რომელიც ხელსაქმით არის დაკავებული და სხვადასხვა პროდუქტს ქმნის, მაგრამ იმდენად საინტერესოა თექისგან აკეთებენ რაღაცებს, რომ კერამიკისგან აკეთებენ. ტურისტები თვითონ მიდიან, უკვე ეს პროდუქტად აქციებს, ტურისტები მიდიან და იმ ამზადებს და როგორ მოამზადებს ამ ადამიანებს, ვინ გადასცემს ამ ინფორმაციას, რომ მათ შეუძლიათ ეს უნარები ამ ეტაპზე მიმდინარეობს თვითონ ამ სასწავლო კურსის შედგენა სილაბუსის, რასაც ვამბობთ, პროექტში იგულისხმება უცხოელი ექსპერტის ჩამოყვანაც, სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა ექსპერტები არიან დაქირავებული, რომელიც ამ ეტაპზე შექმნით თვითონ ამ სასწავლო კურსს და შემდეგ უკვე გადავცემთ ამას. ეხლა გადაცემა, რა თქმა უნდა, იგეგმება ესე, რომ დატრენინგდება, ანუ ეს ცოდნა გადაეცემა უშუალოდ იმ სასწავლებლების პერსონალს, რომელსაც დაიგეგმა ეს 4 რეგიონში, 4 სასწავლო ინსტიტუტში, ესე ვთქვათ, და მათ ისინი გადასცემენ შემდეგ დაინტერესებულ პირებს. დაინტერესებულ პირები არ არის აუცილებელი იყოს სტუდენტები, ეს შესაძლებელია იყოს ყველა დაინტერესებული პირი, რომელსაც აინტერესებს ეს, ასე ვთქვათ, ტურიზმი. სისტემა არის ჩვენ ახლა ვქმნით თვითონ ამ სილაბუსს, შემდეგ გადავცემთ ამ სასწავლებლების პროფესორ მასწავლებლებს, რომლებიც იქიდან იქნებიან გამოყოფილი და შემდეგ ისინი გადასცემენ უკვე და ეს იქნება სისტემური, ეს იქნება ერთჯერადი აქცია, მათ შეუძლიათ ეს უკვე სამთვიში ამხელა კურსიც იქნება ხშირად ეს უკვე დაწყადონ ეს მიღებები და უკვე პროდუქტი ეს იქნება გრძელვადიანი და მდგრადი პროდუქტი. თავისთავად რომ ამას დაჭირდება კიდევ რამდენიმე ეტაპის გავლა იმისათვის რომ მათ შორის ის მარშრუტები, რომელზეც ახლა საუბრობდით, იყოს ერთიან სისტემაში შემდეგ მოქცეული და თუნდაც ერთმანეთთან კავშირი მოიძებნოს ორგანიზაციების დახმარებით იქნება ეს თუ სახელმწიფო სტრუქტურების, რომლებიც ამ მიმართულებით კი ბატონო, ეს ალბათ რა თქმა უნდა და ვიცით რომ ტურიზმის სააგენტო დაინტერესებული არის და სავარაუდოდ კი გეთანხმებით ეს არის შემდეგ სისტემაში მოსაყვანი ეს ცალკე თემაა თუ როგორ უნდა ვმართოთ ეს ყველაფერი და იქნება საჭიროება მათ შორის ინფრასტრუქტურული რომელიც ამ მარშრუტებს და კიდევ ერთი თემაა რომელიც
ყოველთვის მაღელობს, რომელსაც სხვათა შორის ამ სასწავლო კურსში ასევე ჩავდეთ, ეს არის ინფორმაციის გადამოწმება, იმიტომ ძალიან ხშირად ჩვენ გიდები ყვებიან ხოლმე მითებს. მითი არ არის ცუდი, მაგრამ მითზე უნდა ითქვას, რომ მითებზე აწმობილი ტურიზმი, მაგრამ მითზე უნდა ითქვას მითია და არ უნდა იქნას აღრეული, ნამდვილი და მითებით არ უნდა ბევრი გვაქვს ისედაც საინტერესო ისტორიები მითების გარეთ. კი, საქართველოს ისტორიაში ბევრი მოიძებნება, მაგრამ ძალიან დიდი ველია ნიშური ტურიზმისთვის, სრულიად სხვადასხვა თემატური რუკები შეიძლება გაკეთდეს, ტურები შეიძლება გაკეთდეს და სამწუხაროა რომ ეს ბაზარი და ეს პროდუქტი არ არის ესე ვთქვათ ათვისებული. აი მას შევეცდებით ჩვენ. ეს სწორედ ამაზე ვსაუბრობთ ხოლმე, როდესაც ვამბობთ რომ დივერსიფიცირება გვჭირდება, მათ შორის შიგნით მომსახურების ნაწილში, შეთავაზების ნაწილში და იმ ტურისტების ნაწილში, რომლებიც საქართველოს ინტერესდებიან და მხოლოდ კარგია რომ თქვათ მოწონთ ღვინო, გებრიელი ხინკალი, ის ხუროთმოძღვრება რომელიც აგვაჩნია, მაგრამ შეგვიძლია გავაკეთოთ უფრო მეტი, შევთავაზოთ უფრო მეტი და ყავდეს უფრო მეტი სტუმარი, რომელიც საქართველოში რამდენჯერმე ჩამოვა სხვადასხვა მიზნით. ამ ძალიან საინტერესო პროექტის განვითარების ეტაპებზე აუცილებლად ჩვენს მაყურებლებს კიდევ ბევრჯერ მოუყვებით. თამარ ამაშუკელი, CTC-ის კონსულტანტი იყო დღეს საქმიანი სტუმარი და მადლობა მას დღეს 12 საათზე გაიმართება ეს შეხვედრა და მე წარმატებას გისურვებთ. მადლობა ამით რომ იყავით ჩვენთან ერთად. ახლა კი უნდა მოგიყვეთ ერთ ძალიან საინტერესო ადამიანზე, ჰოლივუდის ქართველი დამდგმელი მხატვარი უნდა გაგაცნოთ, ლაშა ზამბახიძე. ის ერთ-ერთი ქართველია, რომელმაც ჰოლივუდს საკუთარი ნიჭი აჩვენა და თავი კინოსამყაროში უკვე დაემკვიდრა. სტუდიები ისეთი როგორებიცაა Universal, Disney, Warner Bros-ი ყველასთან უწევს მუშაობა და ყოველდღურად ამტკიცებს, რომ თავარია ბევრი შრომა, ნიჭი, ცოტა იღვალიც და ამერიკა აუცილებლად მოგცემს შანსს ოცნებები აისრულო. ნინი ლონგურაშვილი შეხვდა ლაშა ზამბახიძეს. This is Hollywood, the most famous, the most glamorous place in the world. წავედი, ეს იყო 2003 წელი. ჯერ კიდე ძველი რეჟიმი, შევარდნაძის პერიოდია, ძალიან რთული პერიოდი იყო საქართველოში და წავედი ინსტიტუტში სასწავლებლად. სიმართლე რომ გითხრა, არ წავსულა რომ დავრჩენილიყავ ეგეთი გეგმა ნამდვილად არ მქონდა. გეგმები შეეცვალა. კვალიფიკაციის ამაღლების მიზნით წასული ლაშა ზამბახიძე მოერგო ამერიკულ ცხოვრებას და დარჩა. დარჩა ამბიციების და კინოსამყაროში თავის დამკვიდრების იმედით. ესეც გამოუვიდა ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ, მაგრამ შეძლო და დღეს ლაშას არაერთ სტუდიასთან უწევს თანამშრომლობა. ქართველ დამდგმელ მხატვარს უკვე ჰოლივუდში, Universal, Warner Bros-ი, Disney, ყველა ის სტუდია ეძახის, ვისაც ლაშას ესმენია და უთანამშრომლია. ეხლა ვარ დამდგმელი მხატვარი, production designer. ცოტა პროდიუსინგსაც ვაკეთებ და ეხლა ამ ბოლო დროს დავიწყე ვასწავლი პედაგოგიის სან-ფრანცისკოს ხელოვნების ინსტიტუტში. სამი მთავარი ფიგურა იწყებს ფილმის ხასიათზე და ფორმაზე საუბარს, ეს არის რეჟისორი, რომელსაც მაქვს ამბავი. უნდა გადაიღოს ეს ამბავი, დამდგმელი მხატვარი შემდეგ აძლევს ამას ფიზიკურ ფორმას, სადაც ეს მოქმედება ხდება და ამ ყველაფერს შემდეგ ვხედავთ ოპერატორის თვალით დანახავს. შეხედა ყველაფერს რეჟისორის თვალით, დახატა მის წარმოსახვაში სიუჟეტი და ჰოლივუდს საკუთარი თავიც გააცნო. თავის დამკვიდრება მარტივი არ ყოფილა დღეს, თამამად შეიძლება ითქვას, რომ ლაშა ზამბახიძე ჰოლივუდის დამდგმელი მხატვარია. წლების მანძილზე ნაგროვები, ამერიკული გამოცდილებით დამწყები კინომოყვარულებისთვისაც აქვს სათქმელი. ხუმრობით შემიძლია გაქცე თავიდან გასაგე. ერთი ძალიან წამყვანი ღვაწლმოსილი რეჟისორი ქალბატონი არის, რომელთანაც ინტერვიუ აიღეს და ზუსტად ეგეთი შეკითხვა დაუსვეს, რომ ყველაზე იოლ და მოკლე გზასო, როგორ შეთავაზებდით დამწყებ კინემატოგრაფებს, როგორ მიაღწიონ ჰოლივუდამდე. და ვერმონტი არის ეგეთი ქუჩა და ვერმონტის ქუჩით რო ავიდნენ, ყველაზე იოლად და ვერმონტის ქუჩით მოხვდებიან იქაო. ცოტა სერიოზულად რო გამიხილოთ ეგ საკითხი, ალბათ როგორც შენ თქვი, შრომის გარეშე, არა მარტო კინოინდუსტრიაში, არამედ არსად არ მგონია რომ ისე წარმატებას მიაღწიო. აგრეთვე იღბალიც საჭიროა. განსაზღვრულ დროს, განსაზღვრულ ადგილას, სასურველ დროს, სასურველ ადგილას მოხვედრა და შემდეგ მე ამის შენარჩუნება. გადაცემის სპონსორია Nova, ორასამდე სახელების ქართული პროდუქტი. Nova, 12 წელი თქვენს გვერდით.
ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა. ლიტვური საცხობი. სიახლე გალფში. განახლებული ეკომეგობრული საწვავი G4C Green Booster-ის დანამატით. მისი უნიკალური ფორმულა მნიშვნელოვნად ამცირებს მამლი ნივთიერებების გამოყოფას ჰაერში. ჩვეულებრივი საწვავისგან განსხვავებით G4C ზრდის განვლილ მანძილს. შესაბამისად ამცირებს ხარჯს საწვავზე, ეფექტურად ასუფთავებს ძრავს ნადებისგან და ამცირებს წვეთას. გადადი G4-ზე, მხოლოდ გალფის ქსელში. ველოსიპედი შეიძინე, ეკოისტი ხარ. ჩაერთე GPI Holding-ის ლოიალობის პროგრამაში. გადმოწერე აპლიკაცია MyGPI და გამოიმუშავე ეკომონეტები ყოველდღიური ეკოქცევით. ფასდაკლება კარტურში. ძეხვი 4 ლარი და 95 თეთრი. ღორის ხორცი 9 ლარი და 90 თეთრი. თევზი 5 ლარი და 95 თეთრი. ქათამი 4 ლარი და 95 თეთრი. კარაქი 5 ლარი და 50 თეთრი. საქანელა 129 ლარი. მაისური 3 ლარი და 95 თეთრი. გვეწვიეთ კარტური ყოველთვის დაბალი ფასები. უნიკალური ბუნება, ფირუზის ფერისხვა და 300 კილომეტრზე გადაჭიმული ხავერდოვანი ქვიშის სანაპიროები. ჰალკიდიკი, ადგილი, სადაც თავს ნამდვილ ღმერთად იგრძნობთ. სასტუმროები, როგორც ოჯახური, ასევე რომანტიული დასვენებისთვის. 21 მაისიდან პირდაპირი რეისები თბილისიდან ავიაკომპანია ელინეარით. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი, მხოლოდ თქვენთვის. ლიტვური საცხობის უგემრიელესი ნამცხრები სხვადასხვა ნატურალური ჯემით. ლიტვური საცხობი ევროპული ხარისხის გარანტი. იმოგზაურეთ სიყვარულით. Love Travel-თან ერთად. აქცია ნოვაში. მეტალოგრამიტის და პროფილირებული ფენილის სახურავი ხაოიანი ზედაპირით 9 და 90-დან. ლამინირებული იატაკი 12 და 90-დან. კერამიკული ფილა 9 და 90-დან. სამზარეულო სონგანი 18 ლარიდან. პოლიეთილენის 100 ლიტრიანი ავზი 69 ლარიდან. ნოვა იყიდე პირველისგან. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. ისარგებლე განახლებული ენერჯი ბარათით. მიიღე საოცარი ფასდაკლება და დააგროვე ქულები. ფასდაკლება დამოკიდებულია წინათვის მანძილზე შეძენილი საწვავის რაოდენობაზე. თუმცა სოკარი გთავაზობთ საზაფხულო აქციას. 3 ივნისიდან 3 სექტემბრამდე. ისარგებლე სპეციალური ფიქსირებული ფასდაკლებით. ბენზინსა და დიზელზე 9 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 3 ქულა. ხოლო ბუნებრივ აირზე 5 თეთრიან მომენტალურ ფასდაკლებას დაემატება 2 ქულა. 1 ქულა უდრის 1 თეთრს. დაგროვილი ქულები შეგვიძლია გადაცვალოს საწვავში და სხვა პროდუქტებში. გადმოიწერე აპლიკაცია Soccer Geo და მართე განახლებული ენერჯი ბარათის სამივე ფუნქცია: დაგროვება, ფასდაკლება და ქულების გადასვლა. Soccer, მართე ენერგია. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით.
საპატრიარქო მიმართავს მრევლს წელს დასვენებამ საქართველოში ამჯობინონ ტურისტული ემბარგოს გამო საპატრიარქო ხელისუფლებას და ბანკებსაც მიმართავს თხოვნით გაითვალისწინონ ინდუსტრიაში დასაქმებულთა რთული კრედიტორული მდგომარეობა. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო კი უცხოეთის მოქალაქეებს საქართველოში მოგზაურობისაკენ მოუწოდებს. ვალში არც ბრიტანეთის ელჩია საქართველოსთან ჯასტინ მაკენზი სმიტი ტვიტის მოწოდებით გარდა ავრცელებს ფოტოებს საქართველოდან მისთვის გამორჩეული ადგილებისა. ქართულ ტუროპერატორებს შესაძლებლობა ეძლევათ მათი ტურისტული პაკეტები საქართველოს საელჩოებს მიაწოდონ ბულგარეთში. ინფორმაციას ამასთან დაკავშირებით ჩვენი ელჩი ბულგარეთში თამარ ლილუაშვილი ავრცელებს. უკრაინის ყოფილი პრეზიდენტი პარტია ევროპული სოლიდარობის ლიდერი პეტრო პოროშენკო კი უკრაინის ხელისუფლებას მოუწოდებს საქართველოსთან ავიარეისები გააიაფოს, ხოლო უკრაინის საგარეო წყობას მიმართავს დაიწყოს მოლაპარაკებები, რათა ოფიციალურ დოკუმენტში საქართველოს გრუზიას ნაცვლად საქართველო ეწეროს. ბიზნეს სიახლეებით დაუბრუნდით საქმიან დილის ეთერში. ღვინის ექსპორტის რაოდენობრივი ზრდის პარალელურად ქართული მხარე განსაკუთრებულ მნიშვნელობას ქართული ღვინის ხარისხის შენარჩუნებასა და გაუმჯობესებას ანიჭებს. ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია სააგენტომ კიდევ ერთხელ უკვე ოფიციალურად გაავრცელა. მათი აღნიშვნით საქართველოს მეღვინეობის დარგის მარეგულირებელი ორგანოს ღვინის ეროვნული სააგენტო საქმიანობის ერთ-ერთი უმთავრესი მიზანი ქართული ღვინის მაღალი ხარისხის უზრუნველყოფის ხელშეწყობა და მისი კონტროლია. სააგენტო აღნიშნავს, რომ 2017 წელს ვაზის და ღვინის შესახებ საქართველოს კანონში შესული ცვლილებებით 2018 წლის 1 იანვრიდან სავალდებულო დეგუსტაციას დაექვემდებარა ყველა კატეგორიის საექსპორტო ღვინო. 2018 წლის 1 იანვრამდე სავალდებულო დეგუსტაციას მხოლოდ ადგილ-წარმოშობის დასახელების ღვინოები ექვემდებარებოდა. ამ ცვლილებით ინიციატივა კერძო სექტორის მხრიდან იყო წამოსული და მიზანი სწორედ ღვინის ხარისხის გაუმჯობესება იყო. საკანონმდებლო ცვლილებებით ასევე მოხდა საქართველოსთან ჩამოსასხმელი ღვინის ექსპორტის აკრძალვა იმისათვის, რომ არ მოხდეს ქვეყნის გარეთ ქართული ღვინის ფალსიფიკაცია. წელს ჩამოვა ალბათ 200,000 ტურისტამდე ისრაელიდან. ეს არის 200 მილიონი დოლარი საქართველოს ბიუჯეტში, თქვა ისრაელის სახლის თავმჯდომარემ ღონისძიებაზე შემოქმედებითი პროექტების ბაზრობა 2019. ჩვენ მონაწილეობთ ევროსაბჭოს ამ გამოფენაში. ისრაელის სახლი კი წარმოადგენს თავის საქმიანობას და უერთდებით ეროვნულ ინტერესებს ტურიზმის სფეროში. 1 ივლისს ვიქნებით ბარსელონაში, შევხვდებით ევროსაბჭოს წარმომადგენლებს, რომლებიც ევროპაში მუშაობენ, რომ განვავითაროთ და გავაძლიეროთ ებრაული მემკვიდრეობის კულტურული მარშრუტი საქართველოში, ამბობს იციკ მოშე. რუსეთის მიერ გამოცხადებული ტურისტული ემბარგოს ფონზე დიპლომატიური კორპუსი უცხოურ ბაზრებზე საქართველოს ტურისტული პოტენციალის პრომოუშენს აგრძელებს. ამისათვის 5 ივლისს ბულგარეთში საელჩოს ინიციატივით გაიმართება პრეზენტაცია გაიცანის საქართველო, რომელსაც ბულგარეთში მოქმედი ტუროპერატორები, სასტუმროები და ავიაკომპანიების წარმომადგენლები, ასევე ტურიზმის სფეროზე მომუშავე ჟურნალისტები დაესწრებიან. ბულგარეთში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი თამარ ლილუაშვილი ამბობს, რომ პრეზენტაციაზე წარსადგინად კარგი იქნება ქართველი ტუროპერატორებისაგან თუ იქნება მიწოდებული ინფორმაცია მათი ტურისტული პაკეტების და ზოგადად შეთავაზებების შესახებ, რასაც უკვე ადგილზე თავად გააცნობენ დაინტერესებულ საზოგადოებას. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო უცხოეთის მოქალაქეებს ქვეყანაში მოგზაურობისაკენ მოუწოდებს. საელჩოს ოფიციალური ტვიტერის გვერდზე გამოქვეყნებული განცხადებით შტატების დიპლომატიური წარმომადგენლობა უცხოელებს შვებულების საქართველოში გატარებას ურჩევს. ამერიკელმა დიპლომატის ჯულიუს ცაის განცხადებაც არის გავრცელებული საელჩოს მხრიდან. ჩემთვის და ჩემი ოჯახისათვის ძალიან ძვირფასია საქართველოში გატარებული დრო, წერს საიუსი. ყოველ სეზონს მოაქვს ახალი ხედები და აღმოჩენები. ჩემმა გოგოებმა თხილამურებით სრიალი გუდაუში კავკასიის დიდებული ლანდშაფტის ფონზე ისწავლეს, ბორჯომში ლაშქრობაზე წავედით და დავაგემოვნეთ წყლები. ვისი ამოვნეთ ბათუმის ბულვარით, კახეთში სიღნაღის ჯადოსნური ბილიკები მოვიარეთ, ზუგდიდში კი მეგრული სამზარეულოს არაჩვეულებრივი არომატებით დავტკბით. ეს სია უსასრულოა, თუმცა ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი ის გულითადი მასპინძლობაა, რომლითაც მიგვიღეს ახალმა მეგობრებმა, კლასელებმა და კოლეგებმა თბილისსა და მთელ საქართველოში. საქართველო არის ადგილი, სადაც ადამიანებს ძალიან უყვართ თავისი სახლი, მიწა და საზოგადოება. საქართველოს არავინ ტოვებს წარუშლელი მოგონებების გარეშე და ყველას რჩება შეგრძნება, რომ მათი ცხოვრება ამ გამოცდილებამ უკეთესი გახადა და გაამდიდრა, აცხადებს ჯულიუს ცაი. უკრაინის ყოფილი პრეზიდენტი პარტია ევროპული სოლიდარობის ლიდერი პეტრო პოროშენკო კი უკრაინის ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ საქართველოსთან ავიარეისები გააიაფოს, ხოლო უკრაინის საგარეო წყობას მიმართავს, რომ დაიწყონ მოლაპარაკებები საერთოდ, რომ ოფიციალურ დოკუმენტებში საქართველოს გრუზიას ნაცვლად უკვე საქართველო ეწოდებოდეს.
საქართველოში სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტთან და სინერჯი კაპიტალს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის ღონისძიებაზე BMG ყოფილ ვიცე-პრემიერს, რომელიც ამჟამად სინერჯი კაპიტალის თანადირექტორია, დიმიტრი ქუმსიშვილს რამდენიმე კითხვა დაუსვა. რა თქმა უნდა, საინტერესოა მთავრობის ყოფილი წევრის პოზიცია ანაკლიის პროექტის გარშემო განვითარებულ მოვლენებზე. ქუმსიშვილი ფიქრობს, რომ ანაკლიის პორტი უნდა აშენდეს აუცილებლად, რაც შეეხება იმას, იყო თუ არა თავიდანვე გათვალისწინებული ის, რომ ტვირთბრუნვის რისკები სახელმწიფოს დაეზღვია, რაც საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მოთხოვნა და რასაც მთავრობა თანახმა არ არის, ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა თქვა, რომ ასეთი პირობა თავდაპირველად გათვალისწინებული იყო. მომენტში, როდესაც ანაკლიის კონსორციუმთან ხელი მოეწერა ხელშეკრულებას, ასეთი დაშვება არ ყოფილა. თვითონ ტენდერის პირობებსაც თუ ნახავთ ტენდერის პირობებში თვითონ ძალიან ცხადად წერია, რომ გამარჯვებულ კომპანიას ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება უნდა წარმოედგინა თვითონ უკვე პროცესში. შესაბამისად, პროცესის მიმდინარეობაში წარმოშობილი არის საკითხი, არის რომ დღეს უკვე საფინანსო ინსტიტუტები ითხოვენ დამატებითი კრიტერიუმების შესრულებას. ხელმოწერის მომენტში ესეთი რამე არ გაჩნდა ეს ახალი მოთხოვნები შეგიძლიათ მე მგონია გაგეცით პასუხი ამას. უნდა აშენდეს აუცილებლად. პოლიტიკიდან 1 წლის წინ წასული ქუმსიშვილი მედიასთან გუშინ ფრთხილობდა, თუმცა ამასთან თელარაგელანტიამ კითხვა ბიზნეს გარემოსთან დაკავშირებით მაინც დასვა. იმ მოვლენების და სიტუაციის გათვალისწინებით, რაც დღეს საქართველოში ხდება, ყოფილი ვიცე-პრემიერის შეფასებები მაინც საკმაოდ მოზომილი იყო. ჩვენ ძალიან ოპტიმისტურად ვართ განწყობილები ქვეყნის ეკონომიკის განვითარების მიმართულებით და ვფიქრობთ, რომ ყველა კერძო სექტორში უნდა გააკეთოს მაქსიმუმი და კერძო სექტორი ყოველთვის ამას აკეთებს, მაგრამ კიდევ უფრო მეტად უნდა მოვინდომოთ იმისათვის, რომ ახალი სამუშაო ადგილები შეიქმნას, ახალი ბაზრები გაიხსნას და შესაბამისად იმ შედეგებს მივაღწიოთ, რომელიც შედეგებიც არის ჩვენ. ინდივიდუალია ბიზნეს გარემო დღეს საქართველოში. მე დღეს მოგახსენეთ, რომ ჩვენ შემდეგი 4 წლის განმავლობაში გვინდა პორტფელში 75 კომპანია გვყავდეს. ამავე დროს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი ამბობს, რომ რაც უფრო მეტი ურთიერთობა იქნება სახელმწიფოს კერძო სექტორთან, ორივე მხარისათვის ეს მით უკეთესია. კითხვაზე რამდენად ხელმისაწვდომია ყველა საჭირო ინფორმაცია დღეს ბიზნესისათვის, უკვე კერძო სექტორში გადანაცვლებული ქუმსიშვილი ამაზე აღნიშნავს, რომ ბევრი საჭირო ინფორმაციის მოძიება გარკვეულ ბიუროკრატიულ ბარიერებს უკავშირდება. დღეს ქვეყანაში მიმდინარეობს რამდენიმე რეფორმა, მათ შორის აღრიცხვის და ანგარიშგების რეფორმა, რომელმაც ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ინფორმაცია გახსნა და მე ვარ დარწმუნებული, რომ გამოჩნდებიან და უკვე გამოჩნდნენ ბაზარზე კომპანიები, რომლებიც დაამუშავებენ ამ ინფორმაციას და ბაზარზე გაჩნდება საკმაოდ ბევრი ინფორმაცია სწორი გადაწყვეტილებების მისაღებად, ხოლო რაც ეხება კვლავ გავიმეორებ სახელმწიფოს მხრიდან კერძო სექტორთან ურთიერთობას, რაც მეტი იქნება, მით უკეთესია. ყოველთვის უნდა დავეკითხოთ კერძო სექტორს მისი სურვილი. აქტიური და ეფექტიანი კომუნიკაცია აქვს ბიზნესს ხელისუფლებასთან და პირიქით. მე კვლავ გავიმეორებ, რომ ჩემი საკუთარი გამოცდილებიდან მე მეც ვისურვებდი, როდესაც ვიყავი პოზიციაზე, რომ მეტი გამეკეთებინა. ამ ეტაპზე ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით მაკროეკონომიკური პარამეტრების სტაბილურია და აქედან გამომდინარე არაფერი მიგვანიშნებს იმაზე, რომ გრძელვადიან გაუფასურებასთან გვაქვს საქმე. კვლავაც ვფიქრობთ, რომ მოკლევადიან რყევაზეა საუბარი, ამბობს ნათია თურნავა. ეკონომიკის მინისტრი ტურიზმის თემასაც გამოეხმაურა, ეს განცხადება კი ლარის კურსს უკავშირდებოდა. ტურისტთან დაკავშირებით თურნავა ამბობს, რომ ჯერ ახალი გამოწვევა და ის ლარის კურსზე ვერ აისახებოდა. საინვესტიციო ბანკი გალტენ-ტაგარტი რუსული სანქციების ფონზე ლარის მკვეთრ გაუფასურებას არ ელოდება, თუმცა აღნიშნავს, რომ იქნება გარკვეული არასტაბილურობა. ბანკში იმასაც მიიჩნევენ, რომ წლის განმავლობაში ლარი-დოლარის კურსი 2.70-2.75 ნიჭნულებს შორის იქნება, ხოლო ლარის კურსი დოლარის მიმართ 2.60 თეთრამდე 2020 წლიდან გამყარდება. ლარის ბოლოდროინდელ დასუსტებას გალტენ-ტაგარტ ეროვნული ბანკის მხრიდან რეზერვების შევსებას უკავშირებენ.
ასევე სხვა ისეთ ფაქტორებს, როგორც არის მაგალითად თურქული ლირის გაუფასურებასთან დაკავშირებული მოლოდინები. სულ რამდენიმე წუთში გალტის ანალიტიკოსები და საქმიანი დილის ფაქტობრივად თანაწამყვანი ევა ბოჭორიშვილი შემოგვიერთდება, თუმცა იქამდე BMG-ის რეპორტიორებმა იმუშავეს დილიდან ამ თემაზე. ახლა თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს. ლარი ისტორიულ მინიმუმზეა, ეროვნული ბანკის ოფიციალური გაცვლითი კურსი გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლართან მიმართებით 2.83-ზეა. ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში $1 ღირებულება გუშინ თითქმის 2.82 იყო. ლარი გაუფასურდა ევროს მიმართაც, რომლის დღევანდელი კურსით $3.22. მაშინ როცა გუშინ მოქმედი კურსი $3.18 იყო. რა ხდება სავაჭრო ჯიხურებში და რა განცხადებები გაკეთდა ლარის გაუფასურების ახალი ტალღის დაწყებასთან დაკავშირებით? ამასთან დაკავშირებით უკვე თათია ჩაგვაყენებს საქმის კურსში. თათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ლარმა გუშინ ახალი ანტირეკორდი დააფიქსირა. ეროვნული ბანკის ოფიციალური კურსის მიხედვით 1 ამერიკული დოლარი შეძენა $2.83 არის შესაძლებელი, რაც გუშინდელთან შედარებით კიდევ 4 თეთრით გაუფასურებული მაჩვენებელია. ამ ყველაფერმა რა თქმა უნდა თავის ასახვა უკვე ყობა სავალუტო ჯიხურებში, სადაც დღეისათვის კურსის მაჩვენებელი 2.83, 2.85 თეთრის ფარგლებში მერყეობს. როგორც უკვე აღინიშნა, 25 ივნისში ლარის მკვეთრი გაუფასურებით დაიწყო ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში, სადაც 1 ამერიკული დოლარის ფასი 2.82 ფარგლებში მერყეობდა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ლარის არსებობის ისტორიაში გაუფასურების პიკი დაახლოებით 1 თვის წინ 31 მაისს დაფიქსირდა, როდესაც 2.80 ავიდა კურსი, თუმცა როგორც ხედავთ, მდგომარეობა თვიდან თვემდე სულ უფრო და უფრო უარესდება და ახალ ანტირეკორდს ვამყარებთ. მიუხედავად ამისა, მთავრობის ეკონომიკურ გუნდში თვლიან, რომ საპანიკო ამ ეტაპზე არაფერი არ არის. გუშინ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ აღნიშნა, რომ მაკროეკონომიკური პარამეტრები სტაბილურია და გრძელვადიან გაუფასურებასთან საქმე არ გვაქვს. ამ ეტაპზე ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით მაკროეკონომიკური პარამეტრები სტაბილურია და აქედან გამომდინარე არაფერი მიგვანიშნებს იმას, რომ რაღაც გრძელვადიან გაუფასურებასთან გვაქვს საქმე. კვლავაც ვფიქრობთ, რომ მოკლებადიან რყევაზეა საუბარი. რაც შეეხება ტურიზმის გამოწვევებს, ეს ჯერ კიდე ახალი გამოწვევა და ვერ აისახებოდა ლარის კურსზე და არ გონია, რომ ესე იგი ჩვენ მივიყვანთ იქამდე, რომ ეს გამოწვევა რამე სერიოზულ პრობლემას შექმნიდეს. ჩვენ მუშაობთ მის განეიტრალების და შერბილების ღონისძიებებს. რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს რუსეთის ტურისტულ ემბარგოს ქართულ ეკონომიკაზე და ლარზე? ამ კითხვაზე პასუხისა საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი არჩილ გაჩეჩილაძე აცხადებს, რომ გავლენა იქნება მინიმალისტური, დაახლოებით 1-დან 2%-მდე მომდევნო 12-18 თვიან პერიოდში და რაც მთავარია, გაჩეჩილაძე აცხადებს, რომ გვაქვს რესურსი, რომ სხვა იმპულსებით ეს ყველაფერი დავაკომპენსიროთ. ტურისტული კუთხით ცვლილებები, რაც მოვისმინეთ რუსეთისგან, რა თქმა უნდა, ნეგატიური გავლენა იქნება, თუმცა ეს ნეგატიური გავლენა იქნება 1-დან 2%-მდე, შემდეგი 12-დან 18 თვამდე ჭრილში, რაც თავისუფლად შესაძლებელია, რომ იქნეს დაკომპენსირებული სხვა დადებითი იმპულსებით, რომელიც მრავლად უნდა გაიცეს ეკონომიკის კუთხით. ამ კუთხითაც საქართველოს ბანკიც შემდეგ ნაბიჯებს გადადგამს, გუშინ დაავანუსეთ პროგრამა, სადაც ხელშეწყობა გაკეთდება ტურისტული სექტორის. ლარზე გავლენა მინიმალური უნდა იყოს, ვინაიდან ჩვენი აზრით დღეს ლარის კურსი უფრო სუსტია, ვიდრე ასე ვთქვათ საშუალო შეწონილი კურსით მოლოდინები გვაქვს და აქედან გამომდინარე მეტ სისუსტეს არ ველოდებით. წლის პირველ ნახევარში ლარის გაუფასურებას ეროვნული ბანკის ნაბიჯებს უკავშირებს საინვესტიციო ბანკი გალტენტაგარტი. მათ ანგარიშში აღნიშნულია, რომ წლის მეორე ნახევარში ლარი 2.70-3.15 თეთრის ფარგლებში იქნება, ხოლო 2020 წლისთვის 2.60 ნიშნულს მიუახლოვდება. მე აქვე გეტყვით, რომ გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ლარი 38 ერთეულით არის გაუფასურებული, შარშან ზუსტად ამ პერიოდში ლარი 2.45 თეთრი ღირდა, დღეს კი როგორც უკვე გითხარით ოფიციალური კურსი 2 ლარი და 83 თეთრია.
მადლობა თათია, ჩვენ ამ თემაზე აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, ვისაუბრებთ სულ რამდენიმე წუთში ევა ბოჭორისთან ერთად. ახლა კი საქართველოს პარლამენტი უნდა შემოგთავაზოთ პირდაპირ ეთერში, სადაც საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის გაერთიანებული სხდომა იურიდიულ კომიტეტთან და ამ კომიტეტზე უნდა განიხილო ნიკა მელიასათვის იმ მანდატის მოხსნის, იმუნიტეტის მოხსნის საკითხი. ამის საფუძველი კი საქართველოს გენერალური პროკურატურის 2019 წლის 25 ივნისის მიმართვა გახდა საქართველოს პარლამენტისათვის. კომიტეტის საკმაოდ დაძაბულ რეჟიმში იწყება, თუმცა ჯერ ოფიციალურად გახსნილი ის არ არის კენჭისყრის შემდეგ, თუ კი ნიკა მელიას შესაბამის მანდატს მოუხსნიან და მაშინ მას ხვალ უკვე პროკურატურაში 27 ივნისს მოუწევს გამოცხადება წინასწარი შეფასებებით სავარაუდოდ 27 ივნისვე მაშინ იმ ბრალდების საფუძველზე, რომელიც პროკურატურამ გუშინ წარადგინა, მას დააკავებენ. ახლა კადრში ხედავთ საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის გაერთიანებულ სხდომას იურიდიულ საკითხთა კომიტეტთან. ამ კომიტეტს ხელმძღვანელობს როგორც ჩანს საპროცედურო კომიტეტის თავმჯდომარე. შეგახსენებთ, რომ საქართველოს გენერალური პროკურატურის 2019 წლის 25 ივნისის მიმართვის საფუძველზე საქართველოს პარლამენტის წევრის ნიკანორ მელიას დაპატიმრებაზე საქართველოს პარლამენტის თანხმობის მიცემის შესახებ საკითხის განხილვა უნდა დაიწყოს. 9 საათზე იყო კომიტეტი ჩანიშნული, თუმცა მისი შეფერხების მიზეზი ის დაპირისპირება იყო, რაც საპარლამენტო უმრავლესობის წევრსა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს შორის მოხდა. დეპუტატები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ, როგორც ხათმე გოგორიშვილმა განაცხადა, დილის 9 საათზე კომიტეტის დანიშვნის მიზეზი არის ის, რომ პროკურატურას ნიკა მელიას დაკავება დღეს 12 საათისათვის სურს, თუმცა შეგახსენებთ, რომ ნიკა მელია პროკურატურაში ხვალ 27 ივნისს არის დაბარებული. რაც შეეხება კომიტეტის სხდომის მნიშვნელობას, მას როგორც გითხარით, ნიკა მელიასთან დაკავშირებით უნდა იმსჯელონ და კენჭისყრის შემდეგ გადაწყდება მოეხსნება თუ არა მას მანდატთან დაკავშირებული უფლებამოსილება. ახლა უკვე ტევე პირველი საინფორმაციო სამსახურის ჟურნალისტი უნდა შემოგვიყვეს საქმიანი დილის ეთერში, რომელიც პარლამენტში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ისაუბრებს. სალმე, მოგესალმები. რა ხდება, როდისთვის დაიწყება კომიტეტის სხდომა და რა განცხადებებია წინასწარ გაკეთებული? მოგახსენებათ, რომ დღეს საპროცედურო საკითხთა კომიტეტის და იურიდიული კომიტეტის გაერთიანებული სხდომები და სანამ სხდომა დაიწყებოდა, იქამდე შეკამათება იყო უმრავლესობასა და ოპოზიციის ლიდერებს შორის სიტყველი დაპირისპირებით და პოლიტიკური დაპირისპირებით დაიწყო სხდომა. განსაკუთრებულად ერთმანეთს ნაციონალური მოძრაობის ლიდერები დაუპირისპირდნენ, ქართული ოცნების ლიდერებს და ჩვენ ახლა შევეცდებით, თუ მოგწეს საშუალება, რომ მათი კომენტარები პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ, როგორც შეაფასებენ პროცესებს, რომელიც მიმდინარეობდა უკაცრავად. როგორც ჩანს, ძალიან მალე სხდომა უნდა დაიწყოს, შესაბამისად არ გვაძლევენ ჩვენ დაცვის თანამშრომლების საშუალებას, რომ გადავაადგილოთ ტერიტორიაზე და მოვისმინოთ
მოვისმინოთ კომენტარები, როგორ შეაფასებდნენ ოპოზიციის ლიდერები, თუნდაც ნიკა მელიასთვის ბრალის წაყენების საკითხს. მანამდე, როგორც უკვე გითხარით, დაპირისპირება იყო ნაციონალურ მოძრაობას, ევროპულ საქართველოსა და ასევე უმრავლესობის ლიდერებს შორის გარკვეული სიტყვიერი შეკამათება იყო. საკითხი ბუნებრივია ეხებოდა ნიკა მელიასთან ბრალდების. აი ახლა თქვენ კადრში გესმით, რომ არის გარკვეული ხმაური. შედარებით სიტუაცია დასტაბილურდა, მანდატურები მუშაობენ ადგილზე და მათ დაასტაბილურა, შეგვიძლია ვთქვათ, მდგომარეობა ადგილზე ძალიან მალე დაიწყება სხდომა, სადაც იმსჯელებენ ნიკა მელიას საკითხთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ პროკურატურამ გუშინ მას ბრალი წარუდგინა 20 ივნის განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით და სწორედ ამ საკითხზე იმსჯელებენ დღეს საპროცედურო საკითხთა კომიტეტისა და იურიდიული საკითხთა კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე დაპირისპირებაც დეპუტატებს შორის სწორედ ამ საკითხის გამო დაიწყო კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობასა და უმრავლესობის ლიდერებს შორის ურთიერთბრალდებებით დაიწყო იქამდე სანამ სხდომა დაიწყებოდა შეკამათება და სავარაუდოდ ძალიან მალე უკვე სხდომაც დაიწყება, სადაც განიხილავენ ნიკა მელიას საკითხს. მადლობა სალომეს, ინფორმაციის განახლებისთანავე ჩვენ მას აუცილებლად შემოგთავაზებთ და თქვენ გექნებათ შესაძლებლობა რომ პარალელურ რეჟიმში პირველის Facebook გვერდზე ასევე ჩვენ სოციალურ ქსელებში თვალი ადევნოთ განვითარებულ მოვლენებს. რა თქმა უნდა, სიახლეების შემთხვევაში გაგიზიარებთ აუცილებლად ამბებს. ახლა კი უბრუნდებით საქმე ენდილის დღის წესრიგს. გალტენ ტაგარტი რუსული სანქციების ფონზე ევროკავშირისა და ჩინეთის პოტენციალის უკეთ გამოყენებას ელოდება. ეს იმ ანგარიშის მიხედვით, რომელშიც ანალიტიკოსები უპირატესობების გამოყოფისას აღნიშნავენ, რომ სავაჭრო დივერსიფიცირება, რეფორმები, მდგრადი საბანკო სექტორი და ვალის დაბალი მოცულობა დადებითი ფაქტორებია. მთელი ამ ჩამონათვალის გათვალისწინებით ექსპერტები იმასაც ვარაუდობენ, რომ ამან ახალ რეალობაში მდგრადობა უნდა განაპირობოს. ევა ბოჭორიშვილი გალტენ ტაგარტის კვლევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გვერდება. ახლა საქმე ენდილის ეთერში. ევა, დილა მშვიდობისა, მოგესალმებით. ძალიან საინტერესო იყო, მით უმეტეს ამ დღეების ფონზე ანალიტიკა, რომელიც გუშინ გალტენ ტაგარტმა შემოგთავაზა, რუსულ სანქციებთან გამკლავება საქართველოს არ უწევს პირველად და 2006 წლის ემბარგოს შემდეგ თქვენც აღნიშნავდით, რომ ეკონომიკა მეტად დივერსიფიცირებული გახდა. დღეს რა გამოწვევები გვაქვს და რა მიმართულებებით ხედავთ გაჯანსაღების შანსებს? მოგესალმებით. ანუ სანამ დავიწყებ ზოგადად შეფასებას, მოკლე მიმოხილვას გავაკეთებ საქართველოს რუსეთის ეკონომიკურ კავშირებთან დაკავშირებით, ანუ როგორ უყურებთ ამ კავშირებს, ანუ ძირითადად რა შემოსავლებიც გვაქვს რუსეთიდან, ეს არის ექსპორტი, ფულადი გზავნილები, ტურიზმი და პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. ანუ უნდა გამოიყოს, რომ ბოლო წლებში განსაკუთრებით დამოკიდებული გავხდით
რუსეთზე ექსპორტის და ტურიზმის მიმართულებით. ექსპორტის მას შემდეგ რაც განახლდა სავაჭრო ურთიერთობები რუსეთთან 2013 წლიდან და რაც შეეხება ტურიზმს, აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გაიზარდა საქართველოს პოპულარობა რუს ვიზიტორებში. რაც შეეხება ფულადგზავნილებს, აქ ანუ დამოკიდებულება შემცირებულია, იყო დრო, როდესაც საქართველოს ნახევარზე მეტი ფულადგზავნილები რუსეთიდან ირიცხებოდა. ეხლა ეს არის დაახლოებით მთლიანის 25%-ზე 25% და რაც შეეხება პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს რუსეთიდან, აქ ზოგადად დაბალ დონეზე არის. არ არის რუსეთი მსხვილი პირდაპირ ინვესტორი საქართველოსთვის. ეხლა რაც შეეხება რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებას და ავიაფრენების აკრძალვას ივლისიდან და რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამას ტურიზმზე. ანუ ზოგადად როდესაც ტურიზმზე ვსაუბრობთ, ანუ ეს სიძნელეა ზოგადად ვიზიტორების დისტემპებში, ეს დაიწყო შარშან წლის მეორე ნახევრიდან, როდესაც მნიშვნელოვნად შემცირდა ვიზიტორები ირანიდან და თურქეთიდან და ეს ბოლო პერიოდში ანუ ზრდა რაც ჰქონდა, მთლიანად დააკომპენსირა ვიზიტორების და რუსეთიდან. ანუ იმაზე მეტი ვიზიტორები იყო რუსეთიდან ამ ბოლო პერიოდში შემოსული, ვიდრე ჩვენ ამას მოველოდით. ეხლა ამ სიტუაციაში ხა რომ განვიხილოთ რა არის ჩვენი მოლოდინები, რა მოხდება წლის მეორე ნახევარში. ანუ წლის პირველ ნახევარში რუსეთიდან ვიზიტორები დაახლოებით 30%-ზე მეტით გაიზარდნენ და ეხლა რომ შევხედოთ, ანუ ეხლა ჩვენთვის საინტერესოა რა მოხდება მომავალ 6 თვეში. ჩვენ აქ ძირითადად უყურებთ რუსი ვიზიტორების გადანაწილებას, რა ნაწილი შემოდის საჰაერო გზებით და რა ნაწილი შემოდის სახმელეთო გზებით და აქ ეს განაწილება არის 30%. საჰაერო მიმოსვლით შემოდის დაახლოებით და 70% სახმელეთო გზებით. ანუ ჩვენ აქედან გამომდინარე ვარაუდობთ, რომ მთლიანად არ გაქრებიან რუსი ტურისტები და იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს არის იაფი დასასვენებელი ადგილი მათთვის და ბევრი სხვა უპირატესობები აქვს საქართველოს. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით მომავალ 6 თვეში რუსეთიდან ვიზიტორები შემცირდება დაახლოებით 57%-ით, ანუ განახევდება. ამავდროულად ჩვენ პროგნოზირებთ, რომ სხვა ვიზიტორები, რომელიც ანუ მთელი ამ პირველი ნახევრის განმავლობაში დაახლოებით 2%-ით იზრდებიან, გაიზრდება 15%. ანუ რატო ვფიქრობთ ამას? იმიტომ რომ ეს ბაზა, რაც არის თურქეთთან და ირანთან მიმართებაში, ეს უკვე დაბალი ბაზა მოქმედებს. ეხლა ივლისიდან და ვფიქრობთ, რომ აი ეს კამპანია, რაც არის საქართველოში ტურიზმის პოპულარიზაციის მიმართულებით, ამ ფონზე მოვალით, რომ სხვა ქვეყნებიდან ვიზიტორები გაიზრდება 15%-ით. რა იქნება ჯამური ზარალი ტურიზმის ინდუსტრიაზე, იმის გამო, რომ ველოდებით რუსეთიდან ვიზიტორების შემცირებას, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს იქნება დაახლოებით $200 მილიონი, თუმცა უნდა აღვნიშნო, რომ აი ამ ჩვენი გათვლებით წლის მეორე ნახევარში ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებს იგივე დონეზე მოველით, რაც იყო შარშან. ანუ ზრდას აღარ პროგნოზირებთ წელს წლის მეორე ნახევარში, თუმცა ვარაუდობთ, რომ იგივე დონეზე იქნება. ეს პერიოდი, როდესაც ის პატარა ზრდის მაჩვენებლები, ანუ შედარებით ნაკლები ზრდის პროცენტულობა, რაც იყო წლის პირველ ნახევარში, ხო იქნებოდა. აი ამ ნაწილში ზრდის ტემპის, თქვა, გადახედვა გალტის პროგნოზს როგორ მოუწევს, დაახლოებით რამდენი პროცენტზე შეიძლება ზრდის მაჩვენებელი დაკონექტდეს ჯამურად. ამ ეტაპზე ანუ ჩვენ გადავხედეთ ამ ზრდის ტემპების მაჩვენებლებს დაახლოებით ტურისტული შემოსავლები წლის ჭრილში თუ ველოდებოდით $3.6 მილიარდი, ახლა ველოდებით, რომ წლის განმავლობაში $3.4 მილიარდი იქნება, იმის გათვალისწინებით, რომ წლის მეორე ნახევარში პროგნოზირებთ, რომ დარჩება იმავე ნიშნულზე ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები, რაც იყო შარშან წლის მეორე ნახევარში. ეხლა აგრეთვე, როდესაც რუსეთის სანქციებს განვიხილავთ, აქ გამოვყავით, ანუ შესაძლო ემბარგო, ხაზი უნდა გაუსვა ამას, ღვინოზე, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება არ არის მიღებული და მოლოდინია, რომ არ განხორციელდება, თუმცა ესეც გვაქვს ანგარიშებებში ჩათვლილი და ანუ ჩვენ ვარაუდობთ, რომ იმ შემთხვევაში თუ ეს განხორციელდა, დაახლოებით $60 მილიონი დაგვაკლდება ღვინის ნაწილში, ღვინის ექსპორტიდან შემოსავლები რუსეთიდან. ეხლა საინტერესოა ჯამურად ამას რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ეკონომიკაზე და როგორი იქნება ეკონომიკური ზრდა. ანუ ჩვენი შეფასებით ეს მთლიანად ეს $260 მილიონი, რომელიც დაგვაკლდება ეკონომიკას წლის მეორე ნახევარში, დაახლოებით ითარგმნება, რომ 0.7% პუნქტი მოაკლდება ეკონომიკურ ზრდას. ანუ ჩვენი გათვლებით ამ ფაქტორებით და ამ ნეგატიური გავლენით ჩვენი შეფასებით წლის მეორე ნახევარში ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებთ 4.3 ნიშნულზე.
აქვე უნდა აღვნიშნო, რომ წლის პირველ ნახევარში ეკონომიკა იმაზე სწრაფად გაიზარდა, ვიდრე ჩვენი მოლოდინი იყო, დაახლოებით წლის პირველ ნახევარში დააგვაქვს 4.8%. წლის მეორე ნახევარში შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ეს შენელდება 4.3%-მდე რუსეთის აქციების გავლენით, თუმცა ამავდროულად ასევე უნდა აღვნიშნო ის დაბალი ბაზა, რაც მოქმედებს წინა წლის, ამ წინა წელსაც თუ გახსოვს, წლის მეორე ნახევარში ეკონომიკა შემცირდა და აგრეთვე ხა ჩვენი პროგნოზები ასევე ეფუძნება სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტების გააქტიურებას. ანუ ის ფული, რაც არის ბიუჯეტში მობილიზებული და დაგეგმილი, 4 თვის მონაცემი რაც ვიცით, მხოლოდ 20%-ია ამის გახარჯული, ამიტომ ინფრასტრუქტურული პროექტების დაჩქარებას მნიშვნელოვანი ეფექტი ექნება და მნიშვნელოვანი მაკომპენსირებელი ფაქტორი იქნება ის, რომ ეს ნეგატიური გავლენა შევამციროთ. ევა, ბოდიში რამდენიმე წუთით ისევ საქართველოს პარლამენტს უნდა დავბრუნდეთ და ლარის კურსზე და გავლენებზე აუცილებლად კიდევ უნდა ვისაუბროთ. ახლა კი კიდევ ერთხელ გთავაზობთ საქართველოს პარლამენტიდან პირდაპირ ეთერს, სადაც იურიდიული და საპროცედურო კომიტეტის გაერთიანებული სხდომა მიმდინარეობს და სადაც მსჯელობენ ნიკა ამელიასათვის საპარლამენტო სადეპუტატო მანდატის მოხსნასთან დაკავშირებით საკითხს და კენჭისყრა უნდა შედგეს. ეს უშჯით აქ ყოველგვარი სასამართლოს გარეშე დამნაშავედ ცნობთ ნიკა ამელიას წინასწარ. მე არ მესმის, არა მართლა არ მესმის და გარდა უკაცრავად, მაგრამ თქვენი ლიდერი კოვახიძე ქუჩაში ვეღარ გამოდის, უნივერსიტეტში ვეღარ შედის ლექციის დასაკითხად, სტუდენტები აგდებენ. ამიტომ დავხდით ყველაფერზე, რასაც ერთად აღებთ. არა, გარდა მე შენთან შეკითხვა, ამისები თუ შეიძლება ჩვენ დღეს არ უნდა ვიმსჯელოთ, უბრალოდ თქვენმა კომიტეტმა, რამდენად საფუძვლიანია მოთხოვნა? მაშინ ამისები რატო არის ჩანიშნული დღესვე ორი სხდომა და რატო ამირებ დღესვე პლენარულ დამტკიცებას? შენ განმეორება მაინტერესებს. სხვა კითხვა მაქვს. როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება არის, აქ უნდა იყოს პოლიტიკურად პასუხისმგებელი. მეტი რატო არ არის თავად პროკურორი აქ? ვისე ლაპარაკებით ჩვენ დღესაც სადავსავრო პროცედურასთან დაკავშირებით კითხვა გისმენთ? არა, მე წინადადება მაქვს საკითხი და დავამატოთ იმ დღეს ამის კადრები არსებობს პარლამენტის პროკურორი აქ. ვის ველაპარაკებით ჩვენ დღეს ეს გასაგებია თქვენი კითხვა პროცედურასთან დაკავშირებით კითხვა გისმენთ? არა, მე წინადადება მაქვს იმ საკითხი მინდა დავამატოთ იმ დღეს ამის კადრები არსებობს პარლამენტის წევრებს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები არ გვიშვებდნენ შენობაში იმ დღეს აპარატის წევრებს არ უშვებდნენ შენობაში იმ დღეს მელია ძალადობით გამოყენებით გამოიყვანეს პარლამენტიდან ანუ შინაგან საქმეთა სამინისტრომ აიღო თავის ხელში ძალაუფლება და მან გადაწყვიტა რა რეჟიმი ყოფილიყო პარლამენტში ეს არის სწორედ სახელმწიფო გადატრიალება, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი წვეთს ერთ წუთით მე ამ საკითხის განხილვას მე საკითხი მინდა ამ დროს მოგცემთ მე დღის ესრიგში მინდა შევიტანო საკითხი თავის დროზე ყველაფერი და არა ერთი წუთით დღის ესრიგში რატომ მინდა რომ ეს საკითხი შევიტანოთ იმიტომ რომ ძალიან ადრე იმაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ამბობენ რომ მინისტრის ბრძანებით ისინი წყვეტდნენ რომ შემოეშვათ ერთი ტიპის დეპუტატები და არ შემოეშვათ მეორე ტიპის დეპუტატები ეს არ ნიშნავს რომ ისინი დეპუტატებს უშვებდნენ ეს ნიშნავს რომ შინაგან საქმეთა მინისტრმა აიღო ხელში ძალაუფლება მე გთხოვთ შევიტანოთ ეს საკითხი დასახელოთ საკითხს გასაგებია კი ბატონო გასაგებია მე მგონი არაფერს არ ამბობ ნუ ერთ და იგივე საუბრობენ. გისმენთ. ბატონო გაგა, თქვენ აი აქ დღის წესრიგში გაქვთ ჩასმული და ბატონო ანრი, თავარი საკითხი არის მელიასთვის პატიმრობის შეფარდება. აქ წერია ამ შუამდგომარეობაში ბატონო და საზოგადოებას მიმართა. შეცდომაში ნუ შეგვყავს საზოგადოება, პარლამენტი არ არის უფლებამოსილი შეუფარდოს ვინმეს პატიმრობა. ძალიან გთხოვთ პატიმრობის შეფარდება. ერთი წუთით ეხლა ხმა დაუწიეთ მართლა. ერთი წუთი პატიმრობის შეფარდება. ასლაპარაკობ ეხლა რა მნიშვნელობა აქვს? ოითმინეთ ეხლა რიგრიგობით ყველას მოგეცემათ სიტყვის თქმის უფლება. ბატონო ოთარ, თქვენ ბრძანდებით იურისტი. ანდრი მაცალე რა ხარ? რას მიხსნი ეხლა რომ იურისტი რო ვარ ვიცი და პატიმრობის შეფარდება არის დღის წესრიგში. ოღონდ ეს პატიმრობა უნდა შეუფარდოს სასამართლო თანხმობას ითხოვს პარლამენტიდან. კი
მაგრამ პატიმრობის შეფარდება არის დღის წესრიგში. კი, ამ პატიმრობის შეფარდება დღის წესრიგში. ეხლა აქ სხვა რაღაცა მაინტერესებს რა, აქ დეპუტატები არიან, ჩემი კოლეგები, თქვენ, აი ბატონო ანდრი, აქ რო წერია მიკა მელია მისი უშუალო ხელმძღვანელობით და მონაწილეობით მოქალაქეობის ნაწილმა დაიწყეს სამართალდამცავების მიმართ ძალადობა. ანუ ეს არის თავარი საკითხი, ხო, რომელიც უნდა განვიხილოთ, ხო? იყო თუ არა, ანუ თანხმობის მიცემისთვის პარლამენტის წევრებმა უნდა შეაფასონ ნიკა მელიამ მისი უშუალო ხელმძღვანელობით და მონაწილეობით მიტინგის მონაწილეებმა განახორციელეს თუ არა შეტევა. ეს არის ხო საკითხი, რომელიც უნდა განვიხილოთ. ხო? ეხლა მე მაინტერესებს ამ მასალებში რატომ არ არის მტკიცებულებები? მტკიცებულებები, რომელიც თქვენ გიდევთ მაგიდაზე. ეხლა თქვენი კოლეგები რო გყავთ მოყვანილი უმრავლესობიდან დავამთავრებთ ერთი წამი. გავიგე, მტკიცებულებები გაინტერესებს. ერთი წამი არა დამთავრებია რო გაიგე. ანდრი, მოითმინე ანდრი. მოითმინე ანდრი, დავამთავრებ ანდრი და მე დავამთავრებ. მტკიცებულებების საკითხი გაინტერესებს ყველას. გამოვა სახელმწიფო ბრალდება და ყველა ერთად დავსვათ შეკითხვებს. არ დამისრულებია ჯერ. არ დამისრულებია უკაცრავად რა, ერთი წამი რა. ესე საკითხებს ესე ჩვენ არ განვიხილავთ. ბატონები გამოვლენ რაღაცეებს არ მოგვიდგენენ, მაგრამ როგორც მომართვა. ერთი წამი რა, ერთი წამი. თუ შეიძლება რა. არ არის საჭირო რა. საქმეზე ვლაპარაკობთ. აქ არის წარმოდგენილი მომართვა, არ არის წარმოდგენილი ის მასალები, რომელსაც მეორე საკითხი, რომელიც ეხება აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საფუძვლებს. ასევე მინდა საზოგადოება მიცოდეს, რომ ნიკა მელია არის ისედაც ბრალდებული, ალბათ 6 წელი იქნება, რაც მას ბრალი აქვს წარდგენილი ივანიშვილის ბანკთან დაკავშირებით. და ამ მომართვაში არის სწორედ მსჯელობა მის იმ ბრალზე და არც ამ ბრალდებასთან დაკავშირებული მასალები არ არის. უკაცრავად, მაგრამ აქ უმრავლესობის წარმომადგენლებს მივმართავ და კომიტეტის თავმჯდომარეებაც გააკეთონ განმარტება. აქ პარლამენტის წევრები ხელის ასაწევად ყავთ მოყვანილი დარბაზში? თუ რატომ არ მოითხოვეთ თქვენ, ბატონო გაგა და ბატონო ანრი, თქვენ რატომ არ მოითხოვეთ მომართვასთან ერთად, რომ პროკურატურას კეთილი ენება და წარმოედგინა მტკიცებულებები და ასევე საქმის, რა თქმა უნდა, წინასწარ. ჩვენ ხო უნდა გავეცნოთ, რაზე არის კენჭისყრა, რას განვიხილავთ. 9 საათზე რომ მოგვიყვანეთ აქ. ეხლა მე ვაყენებ საკითხს. საკითხს ვაყენებ, ბატონო გაგა, ერთი წამი. არა, გასაგები თუ არის, თქვენ უნდა გეყენებინათ, ბატონო გაგა, ეს საკითხი. მე ვაყენებ ეხლა საკითხს. პროკურატურა აღნიშნული მასალები არ დავსწრებ ყველა პარლამენტის წევრზე გამრავდეს და იგეს გამოცხადა ბატონო ანრი. პროკურატურას თუ აქვს მოტანილი მასალები, თუ აქვს მტკიცებულებები, მე ვთხოვ აპარატის წარმომადგენლებს აღნიშნული მასალები აქ დამსწრე ყველა პარლამენტის წევრზე გამრავლდეს, დარიგდეს, გამოცხადდეს შესვენება, გონივრული დრო მიეწეთ დეპუტატებს, რომ გაეცნონ ამ მასალებს და შემდგომ განვაგრძოთ კომიტეტის ხდომა. ამ საკითხთან დაკავშირებით ვითხოვ კენჭისყრის ჩატარებას ორივე კომიტეტის წევრებისთვის. დღეს ეს რიგზე გასაგებია ყველა. დღეს ეს რიგთან დაკავშირებით. ჩვენ ყველა დეპუტატი დამსჯელ ოპერაციაზე გისმენთ ბატონო რომა. ეხლავე. გისმენთ. მოусმინოთ ერთმანეთს. ქალბატონო თინა. ერთი წუთი. ქალბატონო თინა. გისმენთ. მოусმინეთ თქვენს კოლეგას. ქალბატონო თინა. ქალბატონო თინა, ბატონი რომანი, თქვენი კოლეგა გამოდის და მოусმინეთ. დაამშვიდეთ, იქნება კოლეგებმა სთხოვოთ, რომ გაჩერდეს. როგორც იცით, ჩვენ ყველა აგვისტომი დეპუტატი, მათ შორის ნიკა მელია იმ საღამოს ვიჯექით პარლამენტის სხდომათა პლენარულ დარბაზში. ერთადერთი მიზნით, რომ იმ დარბაზში
არ შემოფეშვა. უკეთ ასეთი ამბებია პარლამენტში და მეტაკობრულად თუ კი რაიმე ცოტა პრუშინარსიანი გადაწყვეტილებები იქნება, ჯერ მსჯელობა მიმდინარეობს მხოლოდ დღის წესრიგზე, აუცილებლად შემოგთავაზებთ. ევა ბოჭორიშვილი არის საქმიანი დიდი სტუდიაში, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და მასთან ერთად უნდა შევაჯამოთ ის ანალიტიკა, რომელიც გალტენ ტაგატმა გამოქვეყნა და მას აუცილებლად დეტალურად გაიცნობით ვებ-გვერდზეც. ევა, ლარის კურსი იყო კიდევ ერთი საკითხი, რომელმაც ბევრი განსხვავებული შეფასება დაიმსახურა 2020 წლისათვის 2.60 ვარაუდობთ, 70-75 არის პროგნოზი წლის ბოლოსათვის. დღეს რა ხდება? მოდი ჯერ ამაზე მინდა თქვენი აზრი და შეფასება მოვისმინოთ. დღეს რა განაპირობებს იმას, რომ ლარი დაბადებიდან დღემდე ყველანაირ რეკორდებს ხსნის, როგორც არტი რეკორდებს და რა მოლოდინები შეიძლება ქონდეს? რა შეიძლება ახდენდეს გავლენას დღევანდელ კურსზე? ანუ დღევანდელ კურსზე შეიძლება ახსენდეს ნებისმიერი ინფორმაცია, ხა ფიქრობთ, რომ ეს გაურკვევლობა მოქმედებს კურსზე, რაც არის და ჩვენ სკოლაში არც გამორიცხავდით, რომ ამ გაურკვევლობა მოკლევადიანი მერყეობამ შეიძლება მნიშვნელოვნად გამოიწვიოს, თუმცა ვფიქრობ, რომ წლის მეორე ნახევარში, ანუ როგორც აღნიშნეს, საშუალოდ ლარი-დოლარის გაცვლითი კურსი უნდა შენარჩუნდეს 2.7-2.75-დან ახლოს. ახლა რატო ვფიქრობთ ამას? იმიტომ რომ ზოგადად წლის პირველ ნახევარში, ანუ ჩვენი გათვლებით, ლარი იყო ზედმეტად გაუფასურებული დაახლოებით 7% სხვადასხვა მიზეზების გამო, მიუხედავად იმისა, რომ საგარეო ბალანსი იყო გაუმჯობესებული. აქედან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე ეს ფაქტორები, რაც წლის პირველ ნახევარში მოქმედებდა გაუფასურების მიმართულებით, ახლა აღარ ველოდებით, ეს არის ინტერვენციებს, ანუ არ ველოდებით ამ ეტაპზე, იმიტომ რომ რაც ძალიან კარგია რეზერვები გვაქვს უკვე ადეკვატურ ნიშნულზე, აგრეთვე სხვა ფაქტორები, რომელიც უკავშირდებოდა თურქული ლირის გაუფასურებიდან მომდინარე მოლოდინებს და ასე შემდეგ, ეს ფაქტორები აღარ არის და ამის გათვალისწინებით ვფიქრობთ, რომ ამ საშუალო შეწყვეტილი გაცვლითი კურსი უნდა დარჩეს აი ამ 2.7-2.75-თან ახლოს. თუმცა მომდევნო წლიდან რა თქმა უნდა ჩვენ ველოდებით გაუმჯობესებას შემდგომში. რა შეიძლება გახდეს ამის საფრთხის შემცველი? იმიტომ რომ დღეს ანტიკრიზისული გეგმა არის შესამუშავებელი, ბევრი ხაზზე არის საპასუხო, ღვინოზე დაშვება გავაკეთეთ ჯერ მხოლოდ, მაგრამ თუ ის დაშვებები და ის გათვლები, რაც არსებობს, დარჩება ისე როგორც თქვა, დღეს აქვს პროგნოზში გათვალისწინებული, ამის მიუხედავად ვფიქრობთ, რომ 2.70-2.75 შეიძლება იყოს ეროვნული ვალუტის ამ ეტაპზე, ანუ ჩვენი გათვლებით, ანუ ეს არის ის ნიშანი, იმის გათვალისწინებით, რომ ლარი ზედმეტად იყო გაუფასურებული წლის პირველ ნახევარში, ვფიქრობთ, რომ საშუალო კურსი აი ამ ნიშნულზე უნდა შენარჩუნდეს. ანუ ზედმეტად გაუფასურებას არ მოველით, თუმცა არ გამოვიწყოთ ან მოკლევადიან მერყეობებს. გასაგებია. თქვენ ანგარიში კიდევ გქონდათ ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება, დეტალებს ალბათ დღეს ვერ ჩავყვებით, თუმცა ენერგეტიკა და იგივე იმპორტი. სხვა კიდევ რამე ხომ არ გრჩება ისეთი, რაც შეგვიძლია რომ დღეს თქვათ უთხრათ მაყურებელს რა რეალობის წინაშე ვართ რუსულ ბაზართან დამოკიდებულების ნაწილში. მნიშვნელოვანი რაც ახსენეთ, ანუ ენერგო დამოუკიდებლობა, რაც გვაქვს 2006 წლიდან, ანუ ჩვენ ძირითადად გაზის იმპორტს ვიღებთ აზერბაიჯანიდან, რაც არ იყო ესე 2006 წლამდე და რაც შეეხება ელექტროენერგიას, ანუ დაახლოებით 75% ელექტროენერგიის მოხმარება ადგილობრივი წყაროებით გამომუშავდება და აქაც ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად გვაქვს შემცირებული მთლიანად იმპორტის წილში რუსეთზე დამოკიდებულება. თუ ადრე ელექტროენერგიის მთლიან იმპორტში რუსეთს ჰქონდა დაახლოებით 95%-იანი წილი, ახლა არის ეს წილი დასული დაახლოებით 13%-მდე. ანუ აქაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ როგორც ელექტროენერგიის, ისე გაზის მიმართულებით ვართ ენერგო დამოუკიდებლები, რაც საკმაოდ პოზიტიურია. ეს გადაწყვეტილება, რომელიც რამდენიმე დღეს წინ პუტინმა მოგვიწვნა, შეგვიძლია დღეს გამოვიყენოთ ჩანსად იმისათვის, რომ მათ შორის ტურიზმში და ღვინის ნაწილში კიდევ ერთხელ მოახდინოთ ბაზრების დივერსიფიცირება. მადლობა, ევა, ძალიან საინტერესო ანალიტიკისათვის, რომელიც გუშინ გამოქვეყნდა, კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს და თქვენ მის დეტალურ გაცნობას შეძლებთ გალტენ ტაგარტის ვებგვერდზე, რა თქმა უნდა, გექნება შესაძლებლობა, რომ BMG-ზეც ნახოთ ამ ანალიზის ნაწილები. ევა ბოჭორიშვილს გალტენ ტაგარტის გლოვის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ახლა კი სიახლე, რომელიც ტურიზმის სფეროს უკავშირდება, დღეს დილიდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ოპერირებას სიახლეებთან დაკავშირებით ნათია თურნავასთან გამართული შეხვედრის შემდეგ გახდა ინფორმაცია ცნობილი. ვიზი არის მეოთხე და მეხუთე ბაზირებულ Airbus A320 ტიპის თანამედროვე საჰაერო ხომალდებს ამატებს. მეოთხე ბაზირებული ბორტი 2019 წლის ბოლოდან რეგულარულ ფრენებს ევროკავშირის ქვეყნების 7 მიმართულებით პოზნანში, ჰამბურგში, ნეაპოლში, ვენეციაში, პიზას, ფრანკფურტის და ბადენ-ბადენში შეასრულებს, ხოლო
2020 წლის ზაფხულიდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტს უკვე მეხუთე ბაზირებული საჰაერო ხომალდით კიდევ ევროპის 5 ახალი მიმართულება დაემატება და ესენია სტოკჰოლმი, ნიურნბერგი, ტურკუ, ნიცა, ჰერაკლიონი. საქართველოდან კი დღემდე ფინეთსა და შვედეთში პირდაპირ რეგულარული საჰაერო მიმოსვლა საერთოდ არ სრულდებოდა. შეთანხმებას ხელი ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს, საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორმა და უნგრული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზიარის ლოგისტიკის დირექტორმა უკვე მოაწერეს. ცოტა მოგვიანებით შეხვედრისა და თავად ამ გადაწყვეტილების შესახებ ეკონომიკის მინისტრთან გვექნება შესაძლებლობა რომ კითხვები დავსვათ. ნათია თურნავა შემოგვიერთდება მარიამ ადამიანთან ერთად საქმიანი დილის ეთერში. იქამდე მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ყველაფერი, რაც გიყვარს და რაც შენია. ნამდვილი, ცოცხალი ხილის განუმეორებელი გემო და ნაყინი. ერთდროულად გემრიელი და სასარგებლო. ვიტამინებით მდიდარი ცოცხალი ხილისა და ნაყინის ჰარმონიული შერწყმა. ცოცხალი ხილის ნაყინის უკვე საყვარელი. უნიკალური, დაუვიწყარი და განსაკუთრებული გემოები, რომელსაც ახალი დემატა, ტყის განუმეორებელი კენკრა. ნაყინი ცოცხალი ხილით. მხოლოდ ბარამბოსგან. სიახლე ლუდის სამყაროში ინოვაციების და ტრადიციების მიქსი. ლუდი კალნაპილისი, ოქროს მედლის მფლობელი, გამორჩეული, პრემიუმ ხარისხის ლუდი კალნაპილისი. კალნაპილისი უნიკალური გემო. ეწვიეთ ევროპული ცივილიზაციის აკვანს, მზის, ზღვის და სიყვარულის კუნძულ კრეტას. აქ თქვენ გელით დაუვიწყარი ემოციები, ულამაზესი სანაპიროები და აქტიური ღამის ცხოვრება. გეძლევათ უნიკალური შანსი ერთდღიანი ექსკურსიით მოინახულოთ კუნძული სანტორინი. 64 დედამიწაზე, თეთრი შენობებით, ლურჯი გუმბათებითა და ფირუზის ფერისხმით. დაუვიწყარი 10 დღე კუნძულ კრეტაზე. ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. პირდაპირ რეისები 17 ივნისიდან თბილისი ჰერაკლიონი, ავიაკომპანია ელინეარით. მუზენიდის ტრეველი, მთელი საბერძნეთი მხოლოდ თქვენთვის. ბედეკ ფაიფიქ სტანდარტი. ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტათი. უნივერსალური ყინვაგამძლე ბედეკ ფაიფიქ სტ15. უნივერსალური ბათქაში ბედეკ ფაიფიქ SP40. თვითწორებადი დუღაბი ბედეკ ფაიფიქს SL40. ბედეკ ფაიფიქსი. გახადე საქმე გარანტირებული. წლის რჩეული ბრენდი. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ღრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის, რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ღრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ღრუს ჯანმრთელობისთვის. გარემოს საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურება კანონით ისჯება. თუ კი ფოთლებსა და ბაღის ნარჩენებს დავწავთ, 200 ლარით დავჯარიმდებით. 5 ან მეტი საბურავი გარემოს დანაგვიანების შემთხვევაში კი 500 ლარით. ხოლო თუ ნარჩენებს ავტომობილიდან გადავაგდებთ, 120 ლარის გადახდა მოგვიწევს. ჯარიმების შესახებ დამატებით ინფორმაციას შეგიძლიათ გაეცნოთ ნარჩენების მართვის კოდექსში. თუ გინდა ზრუნვა, აქვეა ურნა. გავრილოვიდან გახარიამდე. ითი დაიწყო და სადამდე მივიდა ქუჩის პროტესტი. უპრეცედენტოდ თანმიმდევრული პროტესტი, რომელიც არ ჩქარობს. ხელისუფლება, რომელიც ჯერ პარლამენტის თავმჯდომარეს შეელია და შემდეგ მაჟორიტარული არჩევნებით წეს. შეძლებს თუ არა ის რეალურ კონტრშეტევას, როგორ ესმის ქართულ ოცნებას დანაშაული და სასჯელი.
ნიკანორ მელიას მიმართ გამოტანილია დადგენილება სისხლის სამართლის პასუხისმგებაში მიცემის შესახებ. რასაკეთებდა იმ მართლაც არ მაინტერესებს რა. ეს არის პასუხი. მართლა გულში ჩაიხედეთ. ეს პასუხი სიტუაციას განმუხტავს. 12 დღეს და გაიგო ხელისუფლება მომხდარიდან. ნაცმოძრაობა ჩამოყალიბდა ძალიან საშიშ ორგანიზაცია. ეს არის რადიკალური ტერორიზმისკენ მიმართული გადახრილი ორგანიზაცია. 12 დღეს როგორ ესმის აქციას მარტივი არითმეტიკა. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ახლა კვლავ საქართველოს პარლამენტში მიმდინარე სიახლეებით გიბრუნდებით. ამ დროისათვის მიმდინარეობს გაერთიანებული კომიტეტის სხდომა, იურიდიული და საპროცედურო კომიტეტის წევრები არიან შეკრებილები საკანონმდებლო ორგანოში და ისინი მსჯელობენ საქართველოს გენერალური პროკურატურის 2019 წლის 25 ივნისის მომართვის საფუძველზე ნიკა მელიასათვის შესაბამისად წინასწარ პარლამენტის თანხმობის მიცემაზე საკითხს განიხილავენ და კენჭი უყარონ ზუსტად უნდა ამ თემას. შევეცდები რომ ძალიან მარტივად გამოვარტო ეს ყველა შეიძლება იურისტი არ არის და ყველამ ეს ვერ გაიგოს. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ამ თანხმობას მივცემთ, ამის შემდგომ უკვე პროკურატურას ექნება უფლება მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს ნიკანორ მელიასთვის აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა. აი ამ საკითხზე მსჯელობთ დღეს. გასაგებია ხო ესა? იმ შემთხვევაში კიდევ უფრო შორსავალ, იმ შემთხვევაში თუ ეს მართლა ესე მოხდება, ანუ პარლამენტი მიცემს ამ თანხმობას, ეს ბუნებრივი ავტომატურად არ ნიშნავს პროკურატურისთვის უფლებას, რომ დააპატიმროს პარლამენტის წევრი, არამედ პროკურატურას მხოლოდ უფლება ექნება მიმართოს სასამართლო ორგანოს და სასამართლო ორგანო იმ ზოგადი საპროცესო სისხლის საპროცესო კანონმდებლობის შესაბამისად მიიღებს გადაწყვეტილებას აღკვეთი ღონისძიების შეფარდების თაობაზე. ეს პარლამენტი არ იღებს ამ გადაწყვეტილებას ნიკანორ მელიას პატიმრობა შეეფარდოს თუ რაიმე სხვა აღკვეთი ღონისძიება. პარლამენტი არ არის ის მართლმსაჯულების განმახორციელებელი ორგანო. ეს ერთი. ამის შემდგომ თუ მოხდა ისე, რომ პროკურატურამ მიმართა სასამართლოს, სასამართლო მას შეუფარდა პატიმრობა, მხოლოდ ამის შემდგომ უკვე პარლამენტის გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, მას შეუჩერდება რუსეთის სასამართლო. ხო, დავაზუსტებ მაინც. ეს არის ის საკითხი, რასაც ვიხილავთ. მე მგონი გამგები გაიგებდა. ეხლა შემდეგ პროცედურაზე მაქვს შეკითხვა. არა, უკაცრავად. დასრულდა პროცედურაზე, ეხლა მართლა თუ მინდა რომ გამგებმა გაიგო. საკითხული არ აქვს ის ორი საკითხული მაქვს, საკითხული ქალბატონო ხასუნა ყველაფერი პარლამენტს რას წერს? არა, პროკურატურა იცით რა წერს? პარლამენტის პროკურატურა რას წერს გავიგებ. კარგით. ნუმერიულობთ. აუცილებლად წავიკითხო. თქვენ ნუმერიულობთ. მე ჩემს საქმეს და რაც სწორი არის იმ გადაწყვეტილებას მივიღებ საბოლოო ჯამში. კი. რაც სწორი გადაწყვეტილება იქნება, იმ გადაწყვეტილებას მივიღებ არნეულობთ მაგაზე. მოგმართა ხონით გასცეთ კანონით გათვალისწინებული თანხმობა მისი დაპატიმრების თაობაზე. აი ამას გწერთ პროკურატურა, ამას გწერთ. რაც არ უნდა იძახოთ. მე მესმის რომ თქვენ გასაგებია ყველაფერი. ჩვენ მე მინდა გასაგებია ხო გადაუკრასავთ წევრები დაარწმუნოთ რომ არაფერი არ არის მეგობრებო მიაჭირეთ თითი ჩვენ არ ვაძლევთ თანხმობას იმიტომ რომ თქვენ ხვდებით ჩვენ განმართავთ მხოლოდ იმას რა პროცედურა მიმდინარეობს
იმედი მაქვს მორალური დისკომფორტი აქვს უმრავლესობის წევრების ნაწილს. მორალური დისკომფორტი. ასე რომ ნუ იტყუებით, უთხარით, რას აძლევს ეს ხალხი ხმას? მე ვიცი, ვისაც უნდა გქონდეს. აძლევს თანხმობის მიცემას დაპატიმრებაზე. ამას გთხოვთ პროკურატურა ზუსტად. ამას მოითხოვს წერია, წაიკითხეთ ბოლო აბზაცი. ნუ შეკავთ შეცდომაში საზოგადოება, რაც განმარტე. რა შეცდომაში წავიკითხე? აი ეს არის სწორი პროცედურა. რაც განმარტე, ის არის სწორი პროცედურა. ხო, ეგ რაც მე ვთქვი, ეს წერია სწორედ მან და თქვენ თუ განმარტება არ შეგიძლიათ და ელემენტარულ ნორმებს ვერ გითხულობ, ცოტა მეტი მოგეთხოვებათ, ვიდრე არაიურის. კი. კარგით, ესე იგი, საპროცედურო კომიტეტის წევრების გასაგონად. ანუ ვინ არის პროკურორი? სამი უკაცრავად, ბატონო გაგა, კენჭის ყრაზე დავაყენეს საკითხი, ერთი წამი, უკაცრავად რა. მე დავაყენეს საკითხი, რომ ორივე კომიტეტის წინაშე და ეს კენჭისყრა უნდა ჩადეს ჯერ, სანამ გადავალ დღის წესრიგზე. მე მაქვს წინადადება, რომ პროკურატურის წარმომადგენლებმა წარმოადგინონ მასალები, რომელიც საფუძვლად უდევს მათ მომართვას. ეს მასალები დაურიგდეს ყველა დეპუტატს აქ ბრმად ხმის დასაჭერად. არავინ არ არის მოსული. თქვენ რა შუამდგომლობას და კიდე ეს დააყენეთ კენჭისყრაზე, ბატონო კენჭისყრაზე ეს საკითხი არ დადგება. რატო არ დადგება? ჯერ მოусმენთ ჩვენ თავარი გენერალური პროკურორის წარმომადგენელს. უკაცრავად, რომ მოусმენთ კითხვები. მასალები მჭირდება, ბატონო გაგა, თქვენ რას ნიშნავს მასალები გჭირდება? ჩვენ ახლა სასამართლო პროცესს კი არ ჩავატარებთ აქ. მოусმენთ პროკურატურის წარმომადგენლებს. გავიგეთ. უკაცრავად, მაგრამ მტკიცებულებები რა არის? კითხვების დასმის შესაძლებლობა მოგეცემა. მტკიცებულებები არ გჭირდება? თუ როგორ გადავიდე? მე ვაყენებ მარტივ საკითხს. მასალები მოგვეცით? გვაცალეთ რომ ჩავატაროთ სხდომა. მარტივ მოგვაცალეთ რომ ჩავატაროთ სხდომა. სასამართლო პროცესი არ მიმდინარეობს აქ. პატიმრობაზე თანხმობა უნდა გასცეთ. გასცეთ. პროცედურასთან დაკავშირებით კონკრეტულ გადაწყვეტილებას. როგორ გეკადრებათ? არა, თქვენ უნდა გასცეთ და დეპუტატებმა მოთხოვნის გარეშე. ძალიან გთხოვთ. ის იყო თქვენ საუბრობდით და ჩამერთეთ არა, საუბარი. კენჭის გატარებდით და კენჭისყრაზე უნდა დადგეს ჯერ სხვა საკითხი. მასალები, მტკიცებულებები. არა თქო, გეუბნებით. მასალები გააქვთ ბატონო გაგა? გასალები რა ბატონო გაგა. ეხლა მოვისმენთ. ანუ ვალდებული ხარ კენჭისყრაზე და ეს საკითხის დამატება. ყველაფერი, ვალდებული ხარ. მესმის ძალიან გეჩქარებათ. უკვე ამოვარდნილი ხარ გრაფიკიდან. უკვე დამჭირდებათ ბატონო გაგა მასალები. ერთი წუთით ერთი წუთით გადავიდეთ საქმიან ფორმატზე. არის საქმიანი ფორმატი, თქვენ ცდილობთ რომ ჩაიშალოს სხდომა. ბატონო ხათუნა. ბატონო გაგა, დღის წესრიგი დაამტკიცეთ? დღის წესრიგი დამტკიცებულია. ვერ დაამტკიცეთ, ბატონო გაგა, დამატება დღის წესრიგზე დააყენოთ კენჭისყრაზე. ვალდებული ხართ. ქალბატონო ხათუნა. საკითხის დამატება დღის წესრიგზე. საკითხის დამატება. ხო, საკითხის დამატება მოგეთხოვებათ მაგდენის ცოდნა და უნდა იცოდეთ რომ საკითხის დამატება. კომიტეტის წევრი რო ითხოვს საკითხის დამატებას, ეს კენჭისყრაზე არ უნდა რეგლამენტს უნდა იცნობდეთ და უნდა იცოდეთ რომ რეგლამენტის მოთხოვნების შესაბამისად საკითხის დამატება შეუძლებელია კომიტეტის ხდომაზე. ელემენტარული ნორმა არის. და სხვა რო თქვას კიდე მესმის, მაგრამ თქვენ არ უნდა ამბობდეთ ამას. ბატონო გაგა, მე ეხლა თუ შეიძლება გვაცალეთ სხდომა. გადაიდოს გონივრული ვადით, მანამდე მოგვეცით მასალები. არ ვითხოვ არც საკითხის დამატებას, არც გაზრდას. რაც შეეხება ვადას, ერთი წუთით, რაც შეეხება ვადას. თქვენ იცით რომ ეს საკითხი საკმაოდ ასევე კონსტიტუციით გათვალისწინებული რეგლამენტით და კანონმდებლობით გათვალისწინებულ ვადებში უნდა განვიხილოთ, ხო? მოგეხსენებათ მიმდინარე კვირა თუ როგორი კვირაც არის, თქვენ იცით რომ პრემიერ-მინისტრს ველოდებით პარლამენტში, თქვენ იცით რომ შინაგან საქმეთა მინისტრს ველოდებით პარლამენტში, ანუ ამიტომ გონივრულად არის დაგეგმილი პარლამენტის მიმდინარე სასესიო კვირა. თეორიულადაც უბრალოდ შეუძლებელი არის, თორე არავინ არც არ ეჩქარება, არც ვინმე აპირებს, თქვა ნიკანორ მელიას დაკავებას. ეს ჩვენი საქმე არ არის. ჩვენ უნდა მივიღოთ ის პროცედურული გადაწყვეტილება, რაც კანონმდებლობის მიხედვით არის გათვალისწინებული. ნიკანორ მელიას დააკავებენ თუ არ დააკავებენ, თუ პარლამენტი თანხმობას მისცემს, ამას გადაწყვეტს გამოძიება
საქართველოს პარლამენტში გრძელდება მსჯელობა საკითხზე ნიკანორ მელიასათვის მანდატის მოხსნის შეჩერებასთან დაკავშირებით. ჩვენ კი როგორც დაგვირდით, ახლა ეკონომიკის მინისტრი უნდა შემოგვიერთდეს საქმე ინტილის ეთერში. ნათია თურნავა დილიდან უნგრული ავიაკომპანიის ვიზიარის დელეგაციის წევრებს შეხვდა და როგორც უკვე გითხარით, გაფორმდა მემორანდუმი, რომლის საფუძველზეც საქართველოს ევროპის მიმართულებით ვიზიარის დახმარებით კიდევ დამატებით რეისები შეემატება. მარიამ ადამია გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ვიზიარი კიდევ დამატებით 12 ახალი მიმართულებით იფრენს. მეოთხე ბაზირებული ბორტი 2019 წლის ბოლოდან 5 ახალ ევროპულ მიმართულებას დაამატებს. ესენი არის ჰოზნანი, ჰამბურგი, ნეაპოლი, ვენეცია, პიზა, ფრანკფურტი და ბადენ-ბადენი, ხოლო 2020 წლის ზაფხულიდან კიდევ 5 ახალი ევროპული მიმართულება ემატება. ესენი არის სტოკჰოლმი, ნიურნბერგი, ტურკუ, ниცა და ჰერაკლიონი. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოსთან ფინეთისა და შვედეთის მიმართულებით ფრენები ჯერჯერობით არ ხორციელდებოდა და ეს იქნება კიდევ ერთი დამატებითი შანსი საქართველოსთვის, რომ მოიზიდოს მეტი ტურისტი ახალი ბაზრებიდან. სიახლეს ხელი მოეწერა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ხელმძღვანელის გიორგი ჩოგოვაძისა და ავიაკომპანია ვიზიარის ლოჯისტიკის დირექტორის მიერ და როგორც გიორგი ჩოგოვაძემ ჩვენთან საუბარში აღნიშნა, ეს იქნება კარგი შესაძლებლობა და შექმნის დამატებით სამუშაო ადგილებს და ასევე მოიზიდოს მეტ ტურისტს საქართველოში ახალი ბაზრები. პირდაპირ ეთერში საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა უნდა შემოგვიერთდეს. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში, რამდენად მნიშვნელოვანია ახალი 12 მიმართულება საქართველოსთვის და რას განაპირობებს ის ქვეყნისთვის? მოგესალმებით, დილამშვიდობისა. დღეს ძალიან სასიხარულო სიახლე გვაქვს ჩვენ. ახალი 12 ევროპული მიმართულება იწყება პირდაპირ ფრენები ქუთაისის აეროპორტიდან. ეს არის ეგრეთ წოდებული low cost-ერი, ანუ შედარებით ისეთი დაბალფასიანი ფრენები, რომელიც ძალიან პოპულარულია მთელს ევროპაში და ჩვენთანაც საქართველოში დიდი პოპულარობა შეიძინა. კომპანია ვიზიარი დაამატებს 2 თანამედროვე ხომალდს. მნიშვნელოვანია, რომ ბილეთების გაყიდვა უკვე პრაქტიკულად ამ თვეში იწყება, ამ დღეებში. ეს იმას ნიშნავს, რომ მეტი ევროპელი ტურისტი უკვე ახლა შეძლებს მოიფიქროს, გადაწყვიტოს და ეწვიოს ჩვენს შესანიშნავ ქვეყანას, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე სტუმართმოყვარე, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და ბევრ უნიკალურ სიახლეს სთავაზობს ტურისტებს და ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ტურიზმისთვის, მეგობრებო, და ამიტომაც არის ესეთი პოპულარული. ასევე თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ უნიკალური და უპრეცედენტო ის არის, რომ სკანდინავიის ქვეყნების მიმართულებით ვიწყებთ ჩვენ პირველად ისტორიაში პირდაპირ ფრენებს. ამ ეტაპზე ეს არის ფინეთი და შვედეთი. ჩვენ ნორვეგიის მიმართულებითაც გაგიმხელთ, რომ ვმუშაობთ, უბრალოდ ჯერ გადაწყვეტილებას ცოტა კიდევ დრო სჭირდება, მაგრამ ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა პირველ რიგში სკანდინავიის ქვეყნებში მცხოვრები ადამიანებისთვის, ახალგაზრდებისთვის, ვისაც ძალიან აინტერესებს საქართველოს მონახულება, ჩამოვიდნენ, გვეწვიონ ჩვენს კურორტებზე, აჭარაში, კახეთში, სვანეთში, თბილისში და ჩვენ მათ უმასპინძლებთ დიდი სიამოვნებით. აქვე იმასაც ვიტყვი, რომ ამ ფრენებს, ამ რეისებს ასრულებს კომპანია ვიზიარი, რომელიც არის ერთ-ერთი ცნობილი ევროპული გადამზიდავი. ისინი ამ რეისების დამატებით, ამ ფრენების დამატებით უკვე გადააჭარბებენ წელიწადში 1 მილიონ გზავრს, საიდანაც მათივე გათვლებით დაახლოებით 70% ეს არის ჩვენთან მომავალი ვიზიტორი. რა თქმა უნდა, კარგია რომ ჩვენი მოქალაქეებიც შეძლებენ რომ იმგზავრონ უფრო მეტად პირდაპირ ფრენებით ევროპისკენ, მაგრამ დღევანდელი მოცემულობით ჩვენთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია რომ მეტი ტურისტი ჩამოვიდეს. პოზიტიური ინფორმაციის პარალელურად რუსულ ემბარგოზეც მინდა გკითხოთ, ანტიკრიზისულ გეგმაზე თუ მუშაობთ, თქვენ შეხვედრები გაქვთ კერძო სექტორთან და რაოდენობის ზარალზე არის ამ დროისთვის საუბარი? პრაქტიკულად ჩვენი ყოველდღიური მუშაობა ეს დღეები და ჩემი პირადი დღის ეს რიგი არის გადართული მთლიანად ამ ანტიკრიზისულ გეგმაზე და შეხვედრებზე კერძო სექტორთან. მე ორშაბათს შევხვდი მსხვილ ტუროპერატორებს თბილისში, გუშინ ვიყავი ჩასული აჭარაში და შევხვდი პირველ რიგში ქობულეთში რიგით მოქალაქეებს, იმიტომ რომ ქობულეთში პრაქტიკულად ყველა არის ტურიზმის ინდუსტრიაში ჩართული ყველა ოჯახი და საოჯახო სასტუმროები, შემდეგ შევხვდი უკვე ბათუმში იქაურ ტუროპერატორებს და სასტუმროებს. დღეს მაქვს შეხვედრა მოგვიანებით კომერციულ ბანკებთან, იმიტომ რომ კომერციული ბანკების როლიც დიდი არის ჩვენი სასტუმროების და ჩვენი ტურიზმის დაფინანსებაში. მოგვიანებით მექნება დღეს საღამოს შეხვედრა ბრენდირებულ სასტუმროებთან და
იკვეთება ისეთი სურათი, რა თქმა უნდა, რომ გამოწვევა დიდია, ვერ დაგიმალავთ, იმიტომ რომ რაოდენ დივერსიფიცირებულიც არ უნდა იყოს ჩვენი ბაზარი და საკმაოდ დივერსიფიცირებული 50 ქვეყნიდან მას ვინძლობთ ჩვენ სტუმრებს. რუსი ტურისტი ბიზნესის არჩევანია ეს, რომ სადღაც 25%-ს მაინც იკავებს ჩვენ ბაზარზე, რადგან ეს არის ტრადიციული ბაზარი და საქართველოს მთლიანობაში არის ძალიან მიმზიდველი ქვეყანა. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყნიდან ჩამოდის ტურისტი და რუსი ტურისტიც არის ესეთი ტურისტი, რომელიც ჩვენთან აქტიურად ჩამოდის, არა მარტო ჩვენთან, 20 მილიონზე მეტი რუსი ტურისტი სტუმრობს ევროპის ქვეყნებს და აქედან გამომდინარე, ვერ ვიტყვით, რომ ეს არ არის პრობლემა, მართლაც არის პრობლემა, სხვა ციფრები მოვისმინეთ ჩვენ თვითონ ტურიზმის ინდუსტრიიდან საუბარი არის დაახლოებით 750 მილიონი დოლარის შემოსავალზე, რასაც ჩვენ და ძირითადად ჩვენი სასტუმროები, ჩვენი ბიზნესი, ჩვენი მოქალაქეები ელოდებოდნენ წლის ბოლომდე. ჩვენ მაქსიმალურად მუშაობთ იმ გზებზე, თუ როგორ შევამსუბუქოთ ეს მოსალოდნელი შედეგი ნეგატიური თუ კი დადგა. ასევე ისო ბიზნესიდან მოდის ეს მოთხოვნა და განსაკუთრებით გუშქობულეთში მოქალაქეები მოგმართავდნენ, ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ გავყოთ პოლიტიკური და ადამიანური ურთიერთობები, იმიტომ რომ ჩვენ არ გვახასიათებს, ასე ვთქვათ, აღრევა ამ ურთიერთობების და ჩვენ ბიზნესს არ ახასიათებს. გავაკეთოთ ყველაფერი, რომ შევინარჩუნოთ მაქსიმალურად მათ შორის რუსი ტურისტიც ჩვენს ბაზარზე. ამისთვის პირველ რიგში თავარი არის, რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ, რაც სიმართლე არის, რომ საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ადგილი და ამაში ყველა არის ჩართული, დაწყებული მინისტრით, მთავრობის წევრებით, ელჩებით და დამთავრებული თითოეული რიგითი მოქალაქით, ყველა აღნიშნავს, რომ საქართველო არ დაიჯეროთ, მეგობრებო, არის აბსოლუტურად უსაფრთხო, ამას მეტყველებს ჩვენი რეიტინგები, ამას მეტყველებს ჩვენი ცხოვრების წესი, ჩვენი მენტალიტეტი, ჩვენ ვართ სტუმართმოყვარეები, ყველასთვის გახსნილი. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, მოგვიწევს ჩვენ გარკვეული კონკრეტული წერტილოვანი ღონისძიებების განხორციელება, მათ შორის ფინანსური მხარდაჭერის პაკეტზეც მუშაობთ და აი ამ კვირის ბოლომდე უკვე გვექნება სრული ხედვა. 10 ავიამიმართულების სუბსიდირებაზე არის საუბარი. სახელმწიფოს რა პოზიცია აქვს ამ კუთხით და რამდენად რეალურია? ეს არ არის სიახლე, საერთოდ ლოუ-კოსტერები, დაბალბიუჯეტიანი ავიახაზები მრავალ ქვეყანაში სარგებლობენ გარკვეული მხარდაჭერით სახელმწიფოსგან, იმიტომ რომ ეს მხარდაჭერა კი არ არის მიმართული თვითონ ამ ავიაკომპანიების მიმართ, ხო ვიზე არის მდიდარი კომპანია, არ სჭირდება არანაირი, ასე ვთქვათ, დამატებით ფინანსური მხარდაჭერა. ეს არის ჩვენი პოლიტიკა, მხარდაჭერა პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების მიმართ, რომ მათ შეძლონ შედარებით მისაღებ დაბალ ფასებში იფრინონ ევროპაში და ასევე იმ ევროპელი ტურისტების მიმართ, განსაკუთრებით ახალგაზრდა ევროპელი ტურისტების მიმართ, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა, რომ ძალიან მაღალი ფასი გადაიხადონ საავიაციო მიმოსვლაში და ბილეთებში და უფრო შედარებით სარფიანად იმგზავრებენ აქ. ეს არის შესაძლებლობა, რომ მეტმა ადამიანმა ბოლო მომენტშიც თუნდაც გადაწყვიტოს საქართველოს მონახულება და ეს არ იყოს მათთვის დიდი ფინანსური ტვირთი. აქ არ არის რაიმე, ასე ვთქვათ, დიდი კონტრიბუციის თემა, ეს არის მხარდაჭერა, რომელიც აქამდეც ხორციელდებოდა და ძალიან სარფიანი შეთანხმება, რაც შედგა ამ 12 მიმართულებასთან დაკავშირებით. ჩვენ არ დავიშურებთ არანაირ ფინანსებს იმისთვის, რომ მისაღები შედარებით დაბალფასიანი წვდომა კონდეს ჩვენ მოქალაქეებს, ჩვენ ბიზნესს ევროპულ ბაზრებზე და პირიქით ევროპელ ტურისტებს ჩვენს ბაზრებზე. ახლა რაინიერთან მინდა კითხეთ დაკავშირებით, რა პროცესებში არის მოლაპარაკებები და დააჩქარებთ თუ არა მიმდინარე პროცესების ფონზე? ჩვენ მუშაობთ ძალიან აქტიურად რაინიერთან. მოლაპარაკება არის საკმაოდ ესეთი ინტენსიური და პროცესი. პირველი შემოთავაზება მათგან მივიღეთ. ეხლა ვაკეთებთ ამ შემოთავაზების გადამუშავებას და ჩვენი კონტროლფერი წავა იმ მიმართულებით, რომ ჩვენ არ გვინდა რომ გამეორდეს რომელიმე ფრენები, რომელიმე კონკრეტული მიმართულები. ჩვენ გვირჩევნია, რომ ახალი მიმართულებები დაემატოს, ახალი ევროპული მიმართულებები. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი მსხვილი კომპანიების, როგორც არის რაინარის შემოსვლა, იმიტომ რომ მათ თვითონ აქვს ძალიან ფართო კლიენტურის ბაზა ევროპაში და ეს კიდევ ერთი გზა არის, რომ მეტი ტურისტი შემოვიყვანოთ საქართველოში. ჩვენთვის უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის მიმართულებები, რაზეც ჩვენ მათ შორის რაინერთან საბოლოო ჯამში შევთანხმდებით და აუცილებლად შევთანხმდებით, იყოს
ახალი იყოს ახალი ბაზრების გახსნა, ახალი ტურისტული ნაკადები და არ იმეორებდეს უკვე არსებულს. აი ამ მიმართულებით მუშაობთ. სულ მცირე ხანში შემდეგი რაუნდი მოლაპარაკებების შედგება. მეც შევხვდები და დარწმუნებული ვიყავ, რომ ისეთ გადაწყვეტილებას მივიღებთ, რომელიც ყველაზე უფრო მეტად მომგებიანი იქნება ისევ ჩვენთვის. ქუთაისის აეროპორტთან დაკავშირებით ერთსაც კითხავთ პრივატიზაციის თემაზე განიხილება თუ არა და რაიმე კონკრეტული გეგმა თუ არსებობს და ამით დავასრულებთ. ამ ეტაპზე ქუთაისის აეროპორტის პრივატიზება არ განიხილება, ოპტიმალური მოდელია, რომ სახელმწიფო ფლობს და მართავს და ეს გვაძლევს საშუალებას, რომ იქ იყოს შედარებით მიმზიდველი პირობები და შედარებით ისე დემოკრატიული ფასები, რასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ ქუთაისის აეროპორტის გაფართოებას, ახალი ტერმინალი იგეგმება და დღეს რა ციფრებიც მოვისმინეთ იგივე ვიზერთან და ახლა უკვე ვფიქრობთ, რომ იქნება კიდევ უფრო გავაფართოვოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდ ბრუნვებზე და დიდ ესე იგი ნაკადებზე გადის ეს აეროპორტი. ეს არის შესაძლებლობა მარტივი წვდომის მესტიაზე, მარტივი წვდომის ბათუმზე და აჭარის კურორტებზე და ზოგადად ხდება სულ უფრო მეტად პოპულარული. ჩვენ საკმაოდ დიდ ყურადღებას ვაქცევთ სწრაფ განხორციელებას ქუთაისის გაფართოების პროექტის. ძალიან დიდი მადლობა. ნათა თურნავა საქართველოს ეკონომიკის მინისტრი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში და შეგახსენებთ, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან 12 ახალი მიმართულებებით იფრენს ავიაკომპანია, დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ვიზიარი. მადლობა მარიამ ადამიანს იყო ნათია თურნავას შეხვედრის შემდეგ გაკეთებული განცხადებები. ჩვენ კვლავ უბრუნდებით საქართველოს პარლამენტს, სადაც მტკიცებულებებს თხოვენ დეპუტატები პროკურატურას ამასთან დაკავშირებით კენჭისყრამდე გასაცნობად ოპოზიციის წევრების და დამტკიცებულების თხოვნის სურვილით გამოდიან იმისათვის, რომ ჰქონდეთ შესაძლებლობა შემდეგ მსჯელობის, რაც შეეხება დღევანდელ გაერთიანებულ კომიტეტს, უნდა იმსჯელონ და კენჭი უყარონ ნიკა მელიასათვის იმუნიტეტის მოხსნას პროკურატურის მიმართვის საფუძველზე. საქართველოს გენერალური პროკურორის წინადადებას, როგორც მოგხსენება 2019 წლის 25 ივნისს პარლამენტის deputat მედიას მიმართ საქართველოს გენერალური პროკურორის მიერ გამოტანილი დაგეგმება მისი სისხლის აღებაში მიცემის შესახებ, რაც დაუახლოვებული მეცნობა საკანონმდებლო უსმენთ. წარმოგიდგენთ საქართველოს გენერალური პროკურორის წინადადებას, როგორც მოგეხსენებათ 2019 წლის 25 ივნისს პარლამენტის deputat მედიას 25 ივნისის ბრძანებით საქართველოს გენერალური პროკურორისა მე და პასპორტიალა ბაბაშვილი საქართველოს გენერალური პროკურორის საკანონმდებლო პროცესის მოადგილე უპირატესობა კონსტიტუციურ დემოკრატიაში და გამარჯვების საკითხებში საინტერესო არის საქართველოს პარლამენტის დეპუტატებისა However, გენერალური პროკურორის წინადადებაში დავდების შესახებ დადგენილების თანახმად, რომელიც გამოდანილია პარლამენტის დეპუტატების ნიკა მელიას მიმართ 2019 წლის 20 ივნისს ქალაქ თბილისში უსტაველის გამზირზე საქართველოს პარლამენტის სასახლის წინ მიმდინარეობდა მიტინგი პროტესტის გამოხატვის მიზნით. მიტინგის მონაწილეთა მოთხოვნა იყო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის და სხვა მაღალი თანამდებობის პირების გადადგომა. პარლამენტის დეპუტატის ნიკანორ მელიას მიმართ 2019 წლის 20 ივნისს ქალაქ თბილისში რუსთაველის გამზირზე საქართველოს პარლამენტის სასახლის წინ მიმდინარეობდა მიტინგი პროტესტის გამოხატვის მიზნით. მიტინგის მონაწილეთა მოთხოვნა იყო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის და სხვა მაღალი თანამდებობის პირების გადადგომა. მიტინგის მონაწილეთა შეკრება პარლამენტის სასახლის წინ დაიწყო დაახლოებით 17 საათზე და 21 საათსა და 50 წუთამდე მიტინგი ატარებდა მშვიდობიან ხასიათს. მოქალაქეთა შეკრების მიმდინარეობის დროს დაახლოებით 21 საათზე მოქალაქეებს სიტყვის მიმართა საქართველოს პარლამენტის წევრმა ნიკანორ მელიამ და განაცხადა, რომ თუ 1 საათში არ დაკმაყოფილდებოდა მათი მოთხოვნები, ყველას ერთად უნდა გადაენაცვლათ უშუალოდ პარლამენტის შენობაში. ვინაიდან ხსენებული მოთხოვნა არ შესრულდა, პარლამენტის სასახლეში შეჭრის მიზნით მიტინგზე შეკრებულმა მოქალაქეების ნაწილმა ნიკანორ მელიას ხელმძღვანელობითა და მისი უშუალო მონაწილეობით დაიწყეს პარლამენტის შენობის წინ პერიმეტრზე განლაგებული სამართალდამცავების მიმართ ძალადობა, იარაღაც სხვადასხვა ნივთების გამოყენებით მათზე თავდასხმა, ასევე სამართალდამცავთა კუთვნილი ნივთების დაზიანება და განადგურება. ზემოაღნიშნული ძალადობრივი ქმედებების შედეგად სხვადასხვა სახის დაზიანებები მიიღეს როგორც სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლებმა, ასევე პროტესტის მშვიდობიანად გამოხატვის მიზნით იქ შეკრებულმა მოქალაქეებმა.
ნიკანორ მელიას მიმართ არსებობს საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობით გათვალისწინებული აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების როგორც ფორმალური ასევე ფაქტობრივი საფუძვლები. აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა გამოიყენება იმ დროს, როდესაც არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ბრალდებული მიიმალება, ჩაიდენს ახალ დანაშაულს და ხელს შეუშლის მართლმსაჯულების განხორციელებასა და საქმეზე მტკიცებულებების განადგურებას. ნიკანორ მელიას მიმართ აღკვეთის ღონისძიების გამოყენების დასაბუთებისას ბრალდების მხარე მხედველობაში იღებს არა მხოლოდ ჩვენს ეროვნულ კანონმდებლობას, არამედ ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპული კონვენციითა და სასამართლო პრაქტიკით დადგენილ სტანდარტებს, რასაც უნდა ეფუძნებოდეს ეროვნულ დონეზე ნებისმიერი პირის მიმართ აღკვეთის ღონისძიების გამოყენების შესახებ მიღებული გადაწყვეტილება. ევროკონვენციის მეხუთე მუხლი პირდაპირ ადგენს აღკვეთის ღონისძიების გამოყენების საფუძვლებს, როდესაც სახეზეა საფუძვლიანი ეჭვი დანაშაულის ჩადენის შესახებ, მტკიცებულებების მოპოვებისათვის ხელის შეშლის საფრთხე, მოწმეებზე ზემოქმედებისა და მათთან საიდუმლო გარიგებაში შესვლის საფრთხე. მოცემულ შემთხვევაში მტკიცებულებათა შეკრებისას სრულად არის დაცული საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კანონმდებლობით გათვალისწინებული მოთხოვნები, ასევე საქართველოს კონსტიტუცია და საქართველოს პარლამენტის რეგლამენტი. განსახილველ საქმეზე შეკრებილია მტკიცებულებათა ერთობლიობა, რაც საკმარისია დასაბუთებული ვარაუდისათვის, რომ სწორედ ნიკანორ მელიამ ჩაიდინა მისთვის ბრალად შერაცხული ქმედება. ამდენად ყოველივე აღნიშნულის გათვალისწინებით სახეზე აღკვეთის ღონისძიების გამოყენების როგორც ფაქტობრივი, ასევე ფორმალური საფუძვლები. ამასთანავე სახეზე გვაქვს ევროპული კონვენციით გათვალისწინებული სტანდარტი, რაც გულისხმობს საფუძვლიან ეჭვს ბრალდებულის მიერ დანაშაულის შესაძლო ჩადენის შესახებ. ნიკანორ მელიას ბრალდედება საზოგადოებრივი უშიშროებისა და წესრიგის წინააღმდეგ მიმართული მძიმე კატეგორიის ძალადობრივი დანაშაულის ჩადენა, რაც მოქმედი კანონმდებლობის თანახმად სასჯელის სახით თუ ალტერნატივად ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას ხანგრძლივი ვადით. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემების მიხედვით ნიკანორ მელიას 2015-19 წლებში საქართველოს საზღვარი გადაკვეთილი აქვს 24-ჯერ. აღსანიშნავია, რომ ბრალდებული მაღალი თანამდებობრივი სტატუსიდან გამომდინარე ასევე სარგებლობს დიპლომატიური პასპორტით და მისი გამოყენებით 2017-2018 წლებში 6-ჯერ აქვს გადაკვეთილი საქართველოს სახელმწიფო საზღვარი. როგორც მოგახსენება, დიპლომატიური პასპორტი პირს საშუალებას აძლევს უცხო ქვეყანაში შესვლის გამარტივებული პროცედურებითა და პრივილეგიებით ისარგებლოს, მათ შორის უბიზოდ გადაადგილდეს შენგენის ქვეყნებში, გარდა ამისა საქართველოს ფარგლებს გარეთ საქართველოს ფარგლებს გარეთ გადაადგილდებოდეს საბაჟო და სასაზღვრო კონტროლის გავლის გამარტივებული პროცედურებით. მხედველობაში ვიღებთ, რომ ბრალდებული საზღვარგარეთ ვიზიტებს მისი მხრიდან დიპლომატიური პრივილეგიებით სარგებლობას და საზღვარგარეთ გამარტივებული პროცედურებით გადაადგილების ფაქტს, მის ფინანსურ შესაძლებლობებს გვაქვს დასაბუთებული ვარაუდი, რომ ნიკანორ მელია თავისუფლად შეძლებს საზღვარგარეთ სათანადო პირობების შექმნას, საიმისოდ, რომ სამავალო თავი არიდოს მართლმსაჯულებას. აქვე გვინდა აღვნიშნოთ, რომ საზღვრის კვეთაზე საზღვარგარეთ არსებულ კონტაქტებზე და დანაშაულის სიმძიმეზე მითითება ცალკე აღებული შესაძლებელია არ ასაბუთებდეს მიმალვის საფრთხეს, თუმცა აღნიშნული მხედველობაში უნდა იქნეს მიღებული კუმულაციურად სხვა გარემოებებთან ერთობლიობაში, რამე თუ მითითებული გარემოებები თავისთავად მეტყველებს ბრალდებული შესაძლებლობაზე დაუბრკოლებლად დატოვოს საქართველოს ფარგლები და ისარგებლოს მისი კონტაქტებით საზღვარგარეთ. გასათვალისწინებელია, რომ ნიკანორ მელიას ბრალიედება მასში, რომ მან შეძლო დაეყოლიებინა მშვიდობიანი მომიტინგეები სამართალდამცავებზე ძალადობრივ თავდასხმაში. რაც მიუთითებს, რომ მას აქვს შესაძლებლობა გარკვეულ ადამიანებზე მოახდინოს გავლენა და დაიყოლიოს ისინი დანაშაულებრივი ქმედების ჩადენაში. შესაბამისად, არსებობს რეალური საფრთხე, რომ ნიკანორ მელიამ უკვე გამოკითხულდა მომავალში გამოსაკითხ მოწმეებზე მოახდინოს ზეგავლენა, შევიდეს მათთან ფარულ გარიგებაში, რათა არ მისცენ მისი მამხილებელი ჩვენებები. აღსანიშნავია, რომ პოტენციურ მოწმეთა შორის, რომლებიც იმყოფებოდნენ 2019 წლის 20 ივნის რუსთაველის გამზირზე და ფლობენ ინფორმაციას ნიკანორ მელიას მიერ ჩადენილ დანაშაულებრივ ქმედებებზე, მათ შორის არიან მისი მხარდამჭერებიც. არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ აღნიშნულ პირებთან ბრალდებულს აქვს ჭიდრო კომუნიკაცია, რაც გაუადვილებს მათთან ფარულ გარიგებაში შესვლას და მათ დაეყოლიებას არ მისცენ მისი მამხილებელი ჩვენება. მტკიცებულებების მოპოვებას, რითაც
ჩაიდენს ახალ დანაშაულს. თქვენს ყურადღებას მივაყენებთ იმ ფაქტს, რომ ნიკანორ მელიას ბრალად წარდგენილი ქმედება სავარაუდოდ ჩადენილი აქვს იმ პირობებში, შესაძაც მის მიმართ სხვა სისხლის სამართლის საქმეზე აღკვეთის ღონისძიების სახით გამოყენებული არის გირაო. შესაბამისად, ფაქტია, რომ ნაკლებად ძიმე აღკვეთის ღონისძიების გამოყენებამ ვერ უზრუნველყო ბრალდებული სათანადო ქცევა და აღკვეთის ღონისძიების მიზნების მიღწევა. ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, არსებობს რეალური საფრთხე, რომ ნიკანორ მელიამ შესაძლოა ჩაიდინოს ახალი დანაშაული. ევროპულმა სასამართლომ მის არაერთ გადაწყვეტილებაში განმარტა, რომ წარსულში ბრალდებულის მაღალი თანამდებობრივი მდგომარეობა და ამ ფონზე მოწმეების ზემოქმედების რისკები რეალურად ასაბუთებდა აღკვეთის ღონისძიების მიზანშეწონილობას. მოცემულ ვითარებაში აღნიშნული რისკები ვერ გამოირიცხება. ყოველივე ზემოაღნიშნულის მხედველობაში მიღებით დანაშაულის სიმძიმის, ხასიათისა და ბრალდებულის პიროვნების გათვალისწინებით, ასევე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი პრაქტიკით და საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 198 მუხლის მეხუთე ნაწილით გათვალისწინებული სხვა გარემოებების მხედველობაში მიღებით, აღკვეთის ღონისძიების მიზნების უზრუნველყოფა შესაძლებელია ბრალდებულ ნიკანორ მელიას მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების პირობებში, ხოლო სხვა უფრო მსუბუქი აღკვეთის ღონისძიება ვერ უზრუნველყოფს აღკვეთის ღონისძიების მიზნების მიღწევას. ბრალდებულის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენება იქნება მყარი გარანტი მისი სათანადო ქცევის უზრუნველსაყოფად გამოძიებასა და შემდგომ სასამართლო განხილვის ეტაპზე. ზემოაღნიშნულის გათვალისწინებით საქართველოს კონსტიტუციის 39 მუხლის მეორე ნაწილისა და საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის მე-11 მუხლის თანახმად საქართველოს გენერალური პროკურორი მოგმართავ თხოვნით გასცეთ თანხმობა ნიკანორ მელიას მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე. ამასთან ერთად განმარტავ მოთხოვნას, რაც მოთხოვნილი არის ზემოხსენებული წინადადებით, აღნიშნული თანხმობის მოპოვება გულისხმობს საქართველოს გენერალური პროკურატურისათვის იმის უფლებამოსილების მინიჭებას, რომ ამ უწყებამ მიმართოს სასამართლოს აღკვეთის ღონისძიების სახით ბრალდებულ ნიკანორ მელიას მიმართ პატიმრობის გამოყენების თაობაზე. მადლობა. კარგით, გასაგებია. ესე იგი, საკმაოდ ბევრი მანიშნა, ვისაც კითხვის დასმის სურვილი აქვს და ალბათ კიდევ დაემატებია. მოდით, დაბრძანდით და ჩაიწერეთ თქვენ კითხვები. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. ჰიპერმარკეტების ქსელი მოდუსი, ყველა საერთაშორისო ბრენდი და შიდა წარმოების სამშენებლო, სარემონტო მასალები ერთ სივრცეში, სრული ასორტიმენტი ავეჯის, შპალერის, საღებავების, სველი წერტილების, ჭურჭლის და სხვა უამრავი პროდუქტის კატეგორიიდან. ჩვენ გაძლევთ ფასისა და ხარისხის გარანტიას. დაგვიკავშირდით 2060101 modus.com.g. ზოგჯერ რეკლამებს ზედმეტად ართულებენ, მაგრამ როდესაც ლუდი იდეალურია, ყველაფერი მარტივდება. ჰარპი, ნამდვილი ირლანდიული ლუდი გინესისგან. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. ჯანმრთელი ვერების აქცია PSP-ში. შეხვდით გაზაფხულისა და ზაფხულის სეზონს მომზადებული. შეიძინეთ PSP-ში 1 კოლოფი ტურბო მიკრონჯი და მიიღეთ ტურბოგელი საჩუქრად. გაინტერესებთ ანალიტიკური ინფორმაცია ბიზნეს სექტორზე. ეძებთ კორპორატიულ და საცალო კლიენტებთან დაკავშირების გზებს. BAG მოგაწვდით საქართველოში მოქმედი კომპანიების შესახებ ინფორმაციის მუდმივად განახლებად მონაცემთა ბაზას. გახდით ხელმისაწვდომი პარტნიორი ათასობით ქართული და უცხოური ბიზნესისათვის. წარმატება დეტალებშია, დეტალები BAG-ში. კაპიტანო ბარნი, ადამიანი ბორტს გარეთა. ზღვის თავგადასავლები გველის. დაარეგისტრირეთ ბარნის შეფუთვების კოდები. მოიგეთ საჩუქრები და იმოგზაურეთ ბარსელონას აკვაპარკში. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის.
ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total აერთიანებს ორ ბუნებრივ კომპონენტს, ცინკს და არგინინს. იბრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. ახალი Colgate Total უზრუნველყოფს მინანქრის აქტიურ დაცვას, პირის ხრუდან არასასიამოვნო სულის მომენტალურ ნეიტრალიზაციას და ებრძვის კბილების მომატებულ მგრძნობელობას. ახალი Colgate Total მოწინავე ფორმულა მთელი პირის ხრუს ჯანმრთელობისთვის. კალცემინი ადვანსი აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლების სიმტკიცეს. კალცემინი ადვანსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Bayer. ენერგია ნებისმიერი მოძრაობის საწყისი. წინწახვით მეც მიაღწია აუცილებელი ენერგიის სწორად რა განაწილება. უნდა იცოდე როგორ დააზოგო და აგროვო და როდის გამოიყენო საუკეთესო შედეგს რომ მიაღწია. განახლებული ენერგი ბარათი მართე ენერგია. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი. ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით. უკვე ტრადიციად ქცეული ინვესტორთა დღე საქართველოს ბანკის ორგანიზებით გუშინ გაიმართა. კონფერენციის მიზანი ჩვეულად პოტენციური ინვესტორებისათვის საქართველოს უკეთ გაცნობა, წარმოჩენა და იმ ეკონომიკური მიმზიდველობის სარგებლის მიღების სურვილი, რაც ქვეყანას გააჩნია. სტუმრების რაოდენობას არც ამჯერად უჩიოდნენ, შედეგების მოკითხვა ცოტა მოგვიანებითაც შეგვეძლება, თუმცა პირველად შთაბეჭდილებები და მიზნები, რაც ბანკს ამ კონფერენციის ფარგლებში ჰქონდა გამიზნული, ჩვენს სტუმართან სასაუბროდ აუცილებლად ერთ-ერთი თემა იქნება. შეხვედრაზე მოწვეულმა სტუმრებმა გუშინ ინფორმაცია გვეყნეს მაკროეკონომიკურ მდგომარეობაზე, საქართველოს ბანკის მიერ განხორციელებულ სტრატეგიულ გადაწყვეტილებებზე ციფრული ტექნოლოგიების განვითარების მიზნით. გადადგმულ ნაბიჯებზე მიიღეს საუბარი და მსჯელობა იყო საბანკო სექტორში მიმდინარე და განხორციელებულ ცვლილებებზე, ასევე საცავო და კორპორატიულ საინვესტიციო მიმართულებებზე. კონფერენციის სრულად გამეორებას დღეს ვერ დაგვირდებით, მაგრამ საინტერესო საუბარს გეგმავთ ჩვენ სტუმართან. არჩილ გაჩეჩილაძე, საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო არჩილ, მადლობა იმისთვის რომ ხართ ჩვენთან და ბოდიში საჯაროთაც რომ ლოდინი მოგიწიათ. მოდით დავიწყოთ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვყავს საქმიანი მაყურებელი, იმის განმარტებით რას ემსახურება ინვესტორთა დღე, რისთვის აკეთებს საქართველოს ბანკი ამ შეკრებების ყოველწლიურად და რა არის მიზანი? მიზანი ამისი არის, რომ ჩვენ არსებულ და პოტენციურ ინვესტორებს ეს არის ის ფონდები, რომლებიც ასე ვთქვათ წარმოადგენენ ჩვენ აქციონერებს და ანალიტიკოსები, რომლებიც ფარავენ ჩვენ ეკონომიკას და ასევე საბანკო სფეროს. როგორც მოგიხსენებათ, საქართველოში არის ორი ბანკი წარმოდგენილი ლონდონის ბირჟაზე და შესაბამისად ამ ინვესტორებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდნენ რეგულაცია რა მიმართულებით ვითარდება, რა მიმართულებით ვითარდება საქართველოს ეკონომიკა, საბანკო სფერო და შესაბამისად მოისმინონ ეს სტრატეგიები ბანკების. ყოველწლიურად შესაძლოა რომ გზავნილები იცვლებოდეს, მაგრამ წელს რა გზავნილები ჰქონდათ, მით უმეტეს იმ რეალობის გათვალისწინებით, რომელიც დღას ქვეყანაში ამ მოცემულობაში რა გზავნილები იყო, რომელიც თქვენ გააკეთეთ ინვესტორებისთვის, იყო თუ არა, ასე ვთქვათ, შეცვლილი ის გზავნილები, რომელიც იყო მაგალითად შარშა. გზავნილი, ასე ვთქვათ, ერთის კუთხით არის ის, რომ საკმაოდ ბევრი რეგულაცია გატარდა ბოლო 12 თვის განმავლობაში ეროვნული ბანკის მიერ. ამან გამოიწვია ნაკლებიც და რა თქმა უნდა, ჩვენი მესიჯი იყო, რომ ამასთან ერთად თვითონ, ასე ვთქვათ, რისკიანობა საბანკო სექტორის არის შემცირებული და სიმყარე არის გაზრდილი. ასე რომ აქამდეც, ასე ვთქვათ, ქართული საბანკო სივრცე და კომპანიები იყვნენ გამორჩეული სიმყარით მთელ რეგიონში. და ამ კუთხით, ასე ვთქვათ, კაპიტალიზაციის დონე კიდევ უფრო იზრდება
და შესაბამისად სანდოობის ასე ვთქვათ კუთხით კიდევ უფრო გამყარება ხდება. სწორედ საბანკო სექტორთან დაკავშირებით ის გამოწვევა, რომელიც ბანკებს დაუდგათ იანვრიდან, ეროვნული ბანკის ბოლო განახლებული მონაცემებით 3.1% იყო, მხოლოდ ბანკების ზრდა და ზრდის ტემპი შენელებული არის შაშანდელს თუ შევადარებთ. რეგულაციების თემა გუშინდელ დღესაც იყო განხილვის საკითხი, ჩამონათვალ საკითხებს შორის, როგორ აისახა ის, რაც იანვრიდან ამოქმედა რეგულაციების გულისხმობ მთლიანად საბანკო სექტორზე, რა კითხვები არსებობს ინვესტორების მხრიდან ამ მიმართულებით და იგივე ზრდის ნაწილში არის თუ არა ინვესტორების მხრიდან ინტერესი, რომ გარკვეულწილად შეზღუდვებმა შეიძლება ის ტემპი ვეღარ აკრიფოს, როგორც იყო მაგათ გასული წლიდან მოყოლებული. კითხვები ამ მიმართულებით რა თქმა უნდა არის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი კითხვა არის, რომ ეს რეგულაციებიდან გამომდინარე, როგორი იქნება ზრდის შემცირება, თუმცა ზრდა იქნება. და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ხვალინდელ და ზეგინდელ სტრატეგიას როგორ ვხედავთ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ზრდის რაღაცა ნაწილი ეკონომიკის, სადაც ზრდა ყველაზე მეტი იქნება, ეს არის საშუალო ბიზნესი. SME სეგმენტი, როგორც ვეძახით, და იპოთეკური სესხები. ვინაიდან ძალიან ბევრ ჩვენ მოქალაქეს უნდა რომ ან გაიფართოს, ასე ვთქვათ, საცხოვრებელი პირობები, ან მშობლებისგან გადავიდნენ ცალკე და შესაბამისად პატარა ერთ და ორ ოთახიან ბინებზე ძალიან დიდი მოთხოვნა არის და ეს მიგვაჩნია, რომ იქნება ზრდის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მიმართულება. თუმცა ამ დროს ინვესტორების მხრიდან არის თუ არა საინვესტიციო ერთ-ერთი, ვთქვათ, დამაპაუზებელი ან თუნდაც კითხვის გამჩენი სწორედ ის რეგულაციები, რომელიც მე ვახსენე, ანუ მათი მხრიდან რამდენად არის, ვთქვათ, იმედი, რომ ამ ნაწილში იქნება ის ტემპი, რაც, ვთქვათ, მათთვის სასურველი არის. რა თქმა უნდა, კითხვებს იწვევს ნებისმიერი რეგულაციის ცვლილება. ჩვენი მიზანი არის მათ დავანახოთ აი ეს დადებითი, რომელიც ასე ვთქვათ, მეორე მხარეს აქვს ამ რეგულაციებს. ერთის მხრივ ეს არის შეიძლება ასე ვთქვათ, შემანელებელი ზრდის, მაგრამ ამავე დროს ეს არის რისკის შემამცირებელი, როგორც მთლიანად ეკონომიკისთვის, ასევე ბანკებისთვის. ამასთან ერთად არის ზრდის რაღაც სეგმენტები. ინვესტორები ან რას უყურებენ, როდესაც საინვესტიციო მიმზიდველობაზე საუბრობთ საფინანსო სექტორის. გარდა იმისა, რომ ვთქვათ, ზრდის ტემპი შეიძლება შენელდეს ამ რეგულაციების ფონზე, არის თუ არა მნიშვნელოვანი სტაბილურობა, რომელზეც თქვენ საუბრობთ ამ შემთხვევაში. თავარი რა არის ინვესტორების? რა თქმა უნდა, თავარი მაინც და არის. ნუ აღიაროთ და ზრდა არის ყოველთვის ის, რაც ინვესტორებს აინტერესებს და ზრდა და მომგებიანობის რაღაც კომბინაცია. ამასთან ერთად საკმაოდ დიდი ცვლილებები ხდება საბანკო სექტორში იმ კუთხით, რომ გაციფრულება ხდება, ასე ვთქვათ, ყოველდღიური ურთიერთობის ჩვენ კლიენტებთან, ანუ აქამდე თუ ბანკში მიდიოდა ხალხი, ხა ფაქტიურად დიდი უმრავლესობა ხალხის ან მობილურ ტელეფონით ახორციელებს ამ გადარიცხვები იქნება ეს თუ ნებისმიერი ტიპის საბანკო ოპერაცია, ან ჩარიცხვის აპარატებით, ანუ 93% მთელი ტრანზაქციების, რაც ჩვენთან ხდება ციფრული არხებით. და ფილიალში ნაკლები და ნაკლები ხალხი მიდის. ამ კუთხით, ასე ვთქვათ, რაღაცა განვითარება მიმდინარეობს და საქართველოს მართლაც მოწინავეა ერთ-ერთი ეს. ქართულ საბანკო სისტემას ამ ტემპთან ფეხის აწყობა ნამდვილად არ უჭირს, მაგრამ ახლა მინდა გითხოთ, იმ რეალობიდან გამო ტურიზმი არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება საქართველოს ბანკისათვის, არა მხოლოდ, ვთქვათ, დღევანდელი ან გუშინდელი მონაცემებით, არამედ გასული წლიდან და კიდევ ბევრი რამდენიმე დიდი ხნის განმავლობაში იყო არაერთი მხარდამჭერი პროგრამა განხორციელებული. თქვენ აღნიშნეთ, ვიდრე ინვესტორთა დღე იქნებოდა განცხადებაში, რომ 1 მილიონი იქნებოდა გამოყოფილი ამ მიმართულების დასახალისებლად. უშუალოდ პროგრამები და პროექტები თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ, რა ფორმით იქნება ეს 1 მილიონი განაწილებული? იყო არაერთი კომენტარიც, იგივე წეგან ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ ბანკების ხელმძღვანელებთან დღეს აპირებს შეხვედრას. აი, რა ფორმით შეიძლება რომ არსებული სიტუაციიდან გამომდინარე ტურისტული ემბარგოს გათვალისწინებით თქვენ იყოთ ჩართულები ამაში და რა შეთავაზებები გექნებათ უკვე არსებულ კლიენტებთან ან უახლოეს მომავალში მათთვის, ვინც თქვა თქვენთან გადაწყვეტს დაკავშირებას? თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ტურიზმის სექტორი ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სექტორია და დიდი ხანია უკვე საკმაოდ დიდი ხელშეწყობას და ასე ვთქვათ ფოკუსის საგანია ჩვენთვის. გვაქვს სხვადასხვა პრიზები ტურიზმის სექტორში, გვაქვს დაფინანსების განსაკუთრებული პირობები და მთელი პროგრამა გვაქვს შემუშავებული ბრენდირებული სასტუმროების დაფინანსების და ასე ვთქვათ პირველი ბრენდირებული სასტუმრო სხვა შორის Holiday Inn, რომელიც ქართული ფულით აშენდა, ქართული საბანკო დაფინანსებით აშენდა, ჩვენს მიერ განხორციელდა და ამის მერე ბევრი იყო. შესაბამისად, ამ სექტორში ჩვენ ასე ვთქვათ საკმაოდ კარგად ვართ წარმოდგენილები და ნებისმიერი ტიპის დარტყმა და ეს როგორც ეხლა ხანს ასე ვთქვათ განხორციელდა, ჩვენ ნამდვილად გვტკივა და გვინდა რომ ყველანაირად ხელი შეუწყოთ ჩვენ
ჩვენ პარტნიორებს იმაში, რომ ეს დარტყმა შემსუბუქდეს. ამ კუთხით იყო ის განცხადება $1,000,000 გამოყოფა ჩვენგან, რაც შეეხება უშუალოდ პროგრამებს დღეს ვერ დაგიანონსებთ, მაგრამ გვიგვიდებით, რომ შემდეგ რამოდენიმე კვირის განმავლობაში დაანონსდება რამოდენიმე პროგრამა, რომლის ძირითადი მიზანი იქნება, რომ დავაბალანსოთ რაღაცნაირად ის დანაკლისი, რომელიც რუსი ტურისტების მხრიდან იქნება ჩვენ ტურიზმის სექტორში. დღევანდელ შეხვედრაზეც კითხავთ, აი რა შეთავაზებით შეიძლება იყოს საქართველოს ბანკი წარმოადგენელი ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზე და იმ ფონზე, რომ მუდმივად უკვე რამდენიმე დღე არის მთავრობის წევრები მართავენ შეხვედრებს ინდუსტრიის წარმომადგენლებთან, სხვადასხვა სექტორის წარმომადგენლებთან, თქვენი გადმოსახედიდან, კერძო სექტორის გადმოსახედიდან, როგორი შეიძლება იყოს ანტიკრიზისული გეგმა იმისათვის, რომ დანაკლისი, რომელიც ანაზღაურებადი არის ამ ემბარგოს ფონზე, მაგრამ მოკლევადაში ის მაინც იქნება შესამჩნევი, მინიმალიზებული იყოს თითოეული ადამიანისთვის, ვინც ამ სექტორთან რაიმე ფორმით ეკონომიკურად არის დაკავშირებული. ჩვენ როგორც ბანკს, ანუ კრედიტორს რაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, ეს არის რომ კონკრეტული სასტუმრო იქნება ეს რესტორანი თუ სხვადასხვა ერთეულია ტურიზმის სექტორში წარმოდგენილი, რომელსაც ცეცხლი აქვს და დიდი დანაკლისი თუ განიცდის სიტყვაზე შემოსავლების შესაძლებელია რესტრუქტურიზაცია გავაკეთოთ, შესაძლებელია სხვადასხვა ტიპის სტრუქტურებით მოკლედ შევამსუბუქოთ ის დატვირთვა, რომელიც ყოველდღიურ ფინანსურ მომსახურებას აქვს, მაგრამ ამას გარდა ცოტა უფრო ფართოდ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ არის $1,000,000 პროგრამა, რომელიც ჩვენ დავანონსეთ და ალბათ სხვა კომპანიები შემოგვიერთდებიან ანალოგიური ტიპის უკვე რამოდენიმე განაცხადა სხვადასხვა ტიპის ხარდაჭერა და იმედია რომ ეს ყველაფერი ერთად ასე ვთქვათ გამოიყვანს არათუ დააბალანსებს მგონია რომ შეიძლება ასე ვთქვათ გადავაჭარბოთ და დადებითისკენ გადავხაროთ ის დარტყმა რომელიც შეიძლება რუსული ტურიზმის დანაკლისით მიიღოს. გარდა ვთქვათ ტურისტული ემბარგოს რომელიც ვთქვათ საჰაერო მინოსტ შეზღუდვას უკვე შეეხება არის საუბარი რომ თქვა იქ ბოსნეულის ნაწილის შემოწმება დაიწყო რუსეთის სპეციალურმა სამსახურმა ასევე ღვინის ნაწილს შეიძლება იყოს ხორბლის ექსპორტთან დაკავშირებითაც ანუ იმპორტი საქართველოს შეიძლება იყოს შეზღუდვები აქედან გამომდინარე რა გამოწვევები აქვს თქვენი შეფასებით მთავრობას 2019 წელს იმ რისკების გათვალისწინებით რომელიც შეიძლება დადგეს ანუ შესაძლო რისკები ცხადია რომ უნდა იყოს გათვალისწინებული ანუ სად აქვს რეალურად სამუშაო საქართველოს მთავრობას გამოწვევები სხვა შორის იგივე არის მიუხედავად იმისა ეს მოხდებოდა თუ არ მოხდებოდა გამოწვევები არის რაც შეიძლება ბიუროკრატიის დაჩქარება იგულისხმება გადაწყვეტილებების მიღება ნებისმიერ დონეზე ბიუროკრატიის მხარეს, ანუ ბიუროკრატია ცუდი სიტყვა არ გეგონოთ, ასე ვთქვათ, ეს არის საქმის წარმოება ფაქტობრივად სახელმწიფოს მხრიდან და აი ამის დაჩქარება რაც შეიძლება ერთის მხრიდან და მეორეს მხრიდან კაპიტალური დანახარჯების გაზრდა, რაც არის განცხადებული და ამის დაჩქარება იქნება ის დამაბალანსებელი, ასე ვთქვათ, ნებისმიერ დარტყმის, რომელიც საგარეო ფაქტორებიდან შეიძლება იყოს გამოწვეული. ინვესტორთა დღის შემდეგ უკვე დღეს ინვესტორების მხრიდან რა თემების მიმართ არსებობდა ინტერესი და რის მიმართ არსებობს უფრო მეტი სიფრთხილე, რომ შევაჯამოთ გუშინდელი დღე ამით? ძალიან ბევრი კითხვა არის იმ რეგულაციებთან დაკავშირებით, რომელიც განხორციელდა და კითხვები არის, ასე ვთქვათ, რამდენად ბევრი ახალი რეგულაცია იქნება. საერთოდ როცა თამაშის წესები ხშირად იცვლება ან სწრაფ ბევრი რეგულაცია შემოდის, ინვესტორებს კითხვები უჩნდებათ და ეს სამართლიანიც კი არის, ხო? ანუ თუ რაღაც თამაშის წესები არის მოცემული, იმ თამაშის წესებით შეიძლება თამაში ვარ. თუ წესები ხშირად იცვლება, კითხვები ჩნდება. ძირითადად ეს კითხვები იყო და აქედან გამომდინარე და ზრდის სხვა რა პერსპექტივები არსებობს. ამასთან ერთად იყო ბანკის სტრატეგია, ეს გაციფრულება და შესაბამისად ეს საკმაოდ დიდი ფოკუსი ჩვენი მომხმარებლების კმაყოფილებაზე, რომელიც ხვალდაზე გვეცდებით, რომ აი ეს მოლოდინები, რომელიც აქვთ ჩვენ მომხმარებლებს, ნებისმიერ ტიპის ტრანზაქციისას, ჩარიცხვიდან დაწყებული, გადარიცხვით თუ ფულის გაცვლით თუ სესხის აღებით, გაგრძელებული დეპოზიტიდან, აი ამ ნებისმიერ შეხებაში, ასე ვთქვათ, ვეცდებით, რომ ჩვენი ხარისხი გამოუმჯობესოთ. და ამ დროს რა თქმა უნდა კიდევ უფრო მეტი არის მოთხოვნა, იმიტომ რომ როცა საქართველოს ბანკი არის ამ შემთხვევაში მომსახურე ბანკი, მისი რეპუტაციიდან და მისი ისტორიიდან გამომდინარე, სწორედ იზრდება და მე მინდა წარმატება გისურვოთ, მით უმეტეს რომ საინტერესო ამბებს არასოდეს გვაკლებთ, რაც შეეხება სიახლეებს, დიდი სიამოვნებით ყოველთვის გავუზიარებთ ჩვენს მაყურებლებს. არჩილ გაჩეჩილაძე საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში, მადლობა მას. შეგახსენებთ, რომ ინვესტორთა დღე გუშინ საქართველოს ბანკმა გამართა, სადაც ძალიან ბევრი საინტერესო თემა იყო მიმოხილული და მათ შორის საფინანსო სექტორთან და ტურიზმის საკითხებთან დაკავშირებით იყვნენ ინვესტორები დაინტერესებული. ჩვენ ახლა საქმიანი დილის ეთერში კვლავ საქართველოს პარლამენტი უნდა დავაბრუნოთ, სადაც როგორც გითხარით, უკვე არაერთხელ მიმდინარეობს ნიკა მელიასათვის ნიკა მელიას მიმართ პროკურატურის მიერ წარდგენილი მოთხოვნის განხილვა მოიხსნას თუ არა დეპუტატის იმუნიტეტი. იმისთვის, რომ დღეს
განახორციელოს პარლამენტმა ის ქმედება, ჯერ კომიტეტის დონეზე, ხოლო თუ კი კომიტეტი გადაწყვეტს შემდგომ უკვე სესიის დონეზე, რასაც ითხოვს გენერალური პროკურორი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის მთავარი კითხვა დღევანდელი ჩვენი შეკრების და ძალიან გთხოვთ გავცეთ ამაზე პასუხი. აქვე გავითვალისწინოთ ყველამ, კოლეგებო, რომ ამ ორგანომ უნდა აწარმოოს მთლიანი გამოძიება სასამართლო არის შემდეგი ეტაპი და სასამართლო მე შეგახსენებთ რომ სასამართლოს გადაწყვეტილებები ძალიან ხშირად პროკურატურის გადაწყვეტილებებს არ ემთხვევა და ამისი მაგალითები არაერთი გვაქვს გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებითაც მე მინდა შეგახსენოთ რომ პროკურატურას აქვს საკმაოდ დიდი გზა გასავლელი ამიტომ დღეს პროკურატურამ რა თქმა უნდა პასუხი უნდა გაგცეს რომ ეს სტანდარტი არის თუ არა მაღალი ადეკვატური სტანდარტი იმისა რაც მოეთხოვება მსგავს საქმეს დიდი მადლობა ბატონო დავით თინა ბოկუჩავა სრული აბსურდი არ ვიცი ხომ ტრაგიკომიკული სიტუაცია შემდეგ გიორგი ღვინიაშვილი რომან გოცირიძე მამუკა მდინარაძე აბსურდის თეატრად აქციეთ საქართველოს პარლამენტი პირადად თქვენ და პრინციპში ყველა ქართული ოცნების დეპუტატმა ვინც დღეს ხმას მისცემს ნიკანორ მელიასთვის იმუნიტეტის მოხსნის საკითხს აბსურდი თეატრად აქციეთ ბატონი მათიკაშვილი რო გამოდის და გვეუბნება რომ დამოუკიდებელი პროკურატურა იმოქმედებს შემდეგ და შემდგომ დამოუკიდებელი სასამართლო გადაწყვეტსო აი ძალიან მაინტერესებს თქვენ მაინც რაღაც მომენტში მაინც გჯერათ ამის რომ შალვა თადუმაძე რომელიც არის ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი იმოქმედებს ივანიშვილისგან დამოუკიდებლად და ლევან მურუსიძე რომელიც პირადად ასამართლებდა პუტინის პატიმრებს რომლებიც დაასახიჩრეთ ცემეთ დაკავებისას უმოწყალოთ აშიმშილეთ და ფეხზე ყავდათ ერთ-ერთი შშმ პირი რო ინტერესებით ხომე შშმ პირების ინტერესებით შშმ პირიც ცემეთ ერთ-ერთი პატიმარი ჩაყარეთ ციხეში და მურუსიძე ასამართლებდა შემდგომ ამ ადამიანებს ეს სასამართლო თქვენ გონიათ რომ ნიკანორ მელიაზე დამოუკიდებელ გადაწყვეტილებას მიიღებს მაქვს კითხვა და დამელოდეთ ეს ყველაფერი გავს ძალიან 1927 წელს როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი მათ შორის ჩემი დიდი ბაბუა ტროიკის გადაწყვეტილების საფუძველზე გადაასახლეს ციმბირში უვადოთ და არავინ არ იცის აწავით. აი ძალიან გავხართ თქვენ ბატონო ამირან ხო ხوار მეშლება გულუაშვილი ბატონი ამირან გულუაშვილი ბატონი ანრი ოხანაშვილი და ბატონი გაგა კახიანი დღეს თქვენ წარმოადგენთ ივანიშვილის ტროიკას რომელიც ყოველგვარი მტკიცებული არა არც ერთი სიტყვის თქმის უფლებას არ მოგცემთ რაც არის შეურაცხყოფელი დასვით შეკითხვა თავი შეიკავეთ ტროიკა კი არა ხალხი დაარბიეთ გააუბედურეთ წლების განმავლობაში ეხლა კეთილი ინებე და დასვით შეკითხვა როლიც რომ შეითავსეთ ეთილი ინებე და შეკითხვა დასვი ჩვენთვის მიკროფონის გათიშვა არც მოძრაობისგან არასოდეს არ მივიღებთ ქართული ოცნება ტროიკას ასე რომ ძალიან თოთ მომენტი საშუალება რომ შვიდად დავასრულო გიდგებით პროცედურულად სამართლებრივად კანონის დამასრულებინე არ ვაპირებთ შენთან დუეტში პოლემიკას არ გთვლი საერთოდ იმ ადამიანად ვისაც დუეტში პოლემიკაში უნდა შევიდე ასე რომ გაჩუმდი და დამასრულებინე კი არ გავჩუმდები ქალბატონო თინა მოგიწოდებ კიდევ ერთხელ მოიქეცით ეთიკურად დასვით კონკრეტული შეკითხვები რა არ მოგეწონა რომ ტროიკის ერთ-ერთი წევრი ხარ რა მოგეწონა რომ ტროიკის ერთ-ერთი წევრი ხარ და ასე დარჩები ისტორიას კორექტულად თქვენ ხო იცით რა შეგვიძლია ჩვენ ეს არის ჩემი პოლიტიკური შეფასება არანაირი პიროვნული შეურაცხყოფა აქ არ არის ეს არის პოლიტიკური შეფასება ბატონო ანრი ბატონო კახა და ბატონო ამირან რომლებიც ბრძანდებით ივანიშვილის პირადი ტროიკის წევრები ეს არის პოლიტიკური შეფასება შეგვეთ ამას იმიტომ რომ ასე დარჩებით საქართველოს ისტორიას ახლა კითხვა დღეს აქ წარმოდგენილი რაღაც ფარატინა ფურცელი რომელიც მოიტანმა ბატონა ამირან გულუაშვილმა და ესეც სხვათა შორის ჩემი აზრით ძალიან ნიშანდობლივი
გეტყვია, რომ ივანიშვილის პირადი ადვოკატი შალვა თადუმაძე თავად არ იყო გამბედაობა, რომ აქ დამდგარიყო, რომელიც უზენაეში მიდის, იმიტომ რომ ივანიშვილმა სასამართლო ხელისუფლება კიდევ უკეთ გააკონტროლოს იქიდან. ჩემი აზრით, მას უნდა ყოფნოდა გამბედაობა, რომ აქ ყოფილიყო, იმიტომ რომ დიახ, პირველად საქართველოს პარლამენტის ისტორიაში ხდება ასეთი რამე, რაც უნდა ეცადოთ, რომ გადაწეროთ ისტორია, არიან აქ ადამიანები, ვინც არიან მომსწრე იმ პროცესების და ზუსტად იციან. თქვენ აკეთებთ პირველად ამას, რომ მოქმედ დეპუტატს უხსნით იმუნიტეტს იმ მიზნით, რომ მოხდეს მისი დაკავება. რას ქვია სისულელებს? თქვენ ამას ჩაურეცოთ და მე ფაქტს გეუბნებით. გიპასუხებ და მე გააგრძელებ. ხო, ფაქტს მეუბნები. რამოდენიმეჯერ გაიმეორეთ, რომ ეს არის პირველი შემთხვევა. პირველი კი არა. გინდა გითხრათ თქვენ რას აკეთებდით? აი აქ მაქვს მინიმუმ 3 პარლამენტის წევრის 3 დადგენილება პარლამენტის წევრთან მიმართებაში, რომლებსაც სახელები და გვარები გითხარით. სახელები და გვარები გითხარით. რა სისულელეს ამბობთ? არა, იმიტომ რომ იქნებოდა იჭერდით პარლამენტის წევრებს და მე ამას იძახი არა? პირველი შემთხვევა ყოფილა თურმე ბატონო გაგა, ძალიან დიდი განსხვავებაა. ცოტა დაძაბეთ გონება და იქნებ მიხვდეთ, რომ როდესაც ადამიანს იჭერენ, იქ არის პარლამენტის წევრებს და რა დღეში ამ ყოფილებით ეხა მართლა ხმა არ ამომაგებიო. განაშაულის ფაქტზე. ამდენი ნუ განერვირდეთ დაწესებული და ძალიან ცუდია ივანიშვილის ტროიკის შემადგენლობაში ყოფნა. მე ეხა მაგალია ეხა შენგან მოუწევია ერთ-ერთი წევრი, ამიტომ მე გამოყობრიდან აბა რას იზავ ხა ესე სამარცხინო დრო შედიხარ საქართველოს უახლეს ისტორიაში ახლა დავასრულებ და არანაირი პრობლემა არ არის რაც კი ლაპარაკეთ მაგრამ როდესაც ესეთ ცინიკურ რაღაცებს ლაპარაკობთ პასუხს მიიღებთ პარლამენტის წევრებს თქვენ ცემდით და ამის უამრავი ფაქტია და სისხლის სამართლის პასუხისმგებაში არიან მიცემული. სვალები დაიწყარეთ, საერთოდ ნორმალურები ხართ თქვენ რე? პროტესტებით ვერაფერით პასუხისმგებლობას, მათ შორის მაგაზეც. ეხლა თქვენებალ კითხვა გააგრძელებთ და აქეთ თითებს რო იქნებთ და ეთიკის სტანდარტები დაიცავით. მაგაშია ზუსტად საქმე, იმიტომ ხალხი ესეთი გამწარებული და იქნება სანამ თქვენ არ მოშორდებით. დასვით შეკითხვა. იქნება სანამ თქვენ არ მოშორდებით. ახლა დავასრულებ. შეკითხვა. ის საკითხი რაც ახლა ბატონმა გაგამ აქ წამოჭრა. ის ადამიანები ვინც დააკავეს. ის საკითხი წამოჭრა კი არა, კითხვა დასვით კითხვის დასვა გინდა. თქვენთან მუდმივ ყვირილის რეჟიმში გადმოვიდეთ. კითხვის დასვა გინდა. არჩევნებზე როგორ იქცევთ თელმა საზოგადოებამ ნახა. კითხვის დასვა გინდა. მაგაში შეგეჯიბრა ვისუფრ მაღალი ხმისტემბრია. საზღვარი აქვს ყველა. არ ვაპირებ თქვენთან არაფერში შეჯიბრი არ არის ეს. ამიტომ ჩამამაყალიბებინე აზრი. ჩამამაყალიბებინე აზრი. ხმაში ნუ მელაპარაკები. ორხმაში კი არ გელაპარაკები. ხმაში ნუ მელაპარაკები. ხართ რო პროვოცირებთ. სამარცხინოები ხართ. კანოს. ძალიან როგორ მოიქეცით? ძალიან მოიქეცით ზუგდიდში. ნუ პროვოცირებთ. დასვით შეკითხვა. ივანიშვილის ტროიკის ორი წევრი წამოსწრებულია. მაგრამ გვესმის ეს თქვენი დისკომფორტი და დამასრულებინეთ. დამასრულებინეთ და თავად განსაზღვრებ ჩემს ლექსიკას. ბატონო ანრი. ახლა არანაირი შეურაცხყოფა არ არის, არის პოლიტიკური შეფასება და შეეგუეთ იმას, რომ ხართ ივანიშვილის ტროიკის წევრი. ბატონ გაგა, თქვენ რომ გაერკვეთ. ის ადამიანები იყვნენ ფაქტზე დაჭერილი. გესმით ეგ რა არის? იურისტები ბრძანდებით. ფაქტზე იყვნენ დაჭერილები. შესაბამისად მაგას ვიძახი რომ იჭერდით თქო და მე აფრავებდით. რაც გააკეთეთ იმას აფრავებთ. რა ფაქტზე იყვნენ დაჭერილი იქნები ისიც თქვათ. მომისმინეთ თქვენ ახლა თუ არ დამასრულებინეთ მე. რა ფაქტზე იყვნენ დაჭერილი. ვეღარ ყვირი ვარ ამდენს რა არის ეს რა უბედურებაა მართლა ნორმალურად დაჭერილიო და გეკითხებით რა ფაქტზე იყვნენ დაჭერილი მაშინ ისიც გითხარით. განმტკიცებულება გქონდა. ვერ ამბობ ვერაფერს ხო ხედავთ. პარლამენტის წევრები რომ დაიჭირეს. წლებიც რომ პარლამენტის
ისტორიები დაიჭირეთ რა მტკიცებულებები იყვნენ დაჭერილიო ხო თქვა მე გეუბნებით რომ აი თქვენ რასაც ამბობთ პირველი შემთხვევა არის პირველი შემთხვევა კი არის საშინელებებს აკეთებს ჩვენ მივდივართ აღარა აკეთა მნიშვნელობა ვინ არის ქართული ოცნება და ვინ არის ნაციონალური მოძრაობა გაუთიშეთ ამ ადამიანებს მიკროფონები თქვენ მიერ მიღებული როდესაც არ ვიცი დაჭერილები ეს ადამიანები დაკავებულები იყვნენ ფაქტზე ხო და რა ფაქტზე თქვენ ბატონო გაგა და დიახ მიწემბრიდან გაჯობებთ რაებს ლაპარაკობ დიახ კითხვა დასვით თუ გაქვთ კითხვის დასვის სურვილი ფაქტზე დაკავება არის სრულიად განსხვავებული რამ ვიდრე ის რასაც ახლა აკეთებთ თქვენ ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე იჭერთ ადამიანს აი ამ სამ გვერდზე რაც მოიტანა რა პროცესი მიმდინარეობს ახლა მაგდენის არგეს რომ ნიკანორ მელიას ხელმძღვანელობით და უშუალო მონაწილეობით მომხდარა თურმე პარლამენტის შენობის წინ პერიმეტრზე განლაგებული სამართალდამცველების მიმართ ძალადობა სად გაქვთ ამის მტკიცებულება თუ ნიკა მელიას ხელის ჟესტიკულაციაა თქვენთვის საკმარისი მტკიცებულება არანაირი მტკიცებულება არ არსებობს ხალხო ამ დოკუმენტში არანაირი მტკიცებულება მიზეს შედეგობრივი კავშირი ნიკა მელიას იქ ყოფნას ან რაიმე განცხადებას და შემდგომ რამდენიმე საათის შემდგომ იმ ფიზიკურ მოძრაობებს შორის რასაც შესაძლოა ადგილი ჰქონოდა არ არსებობს არანაირი ფიზიკური მტკიცებულება არ არსებობს არ არის წარმოდგენილი ამ დოკუმენტში სულ სამი ხაზია ნათქვამი ამაზე დოკუმენტი საუბრობს ხო ბატონო გიორგი დასვით გაჩერდეს კოპალიანი და კოლეგებო მოусმინოთ ერთმანეთს ეხლა დილიდან საუბრობთ მტკიცებულებებზე ხო თავიდან ოთომ დააყენა ეს საკითხი მე ხლა დიდი იმედი არ მქონია იმისი რომ რაღაც პროკურატურა ძალიან დიდ მტკიცებულებებს დაგვიდებდა აქ მაგრამ აიც ერთი იმედი მქონდა რომ შეეცდებოდნენ მაინც ეთქვათ რომ რაიმით დაესაბუთებინათ ეს მე როგორც აღვიქვი აი ეს რაც გამოატანეს გენერალური პროკურატურიდან გამოატანეს ეს თუ პარტიაში დაიწერა ეს რუსთათ არ ვიცი ქართული ოცნების ეს გავს ჩვეულებრივი ამბის მოტანას რომ გინდათ ნიკა მელიას დაჭერა ბატონო არის რომ ლაპარაკობთ რომ ჩვენ აქ მტკიცებულებებში ვერ შევალთ ჩვენ აქ ის ორგანო ხვა აბა რა გინდათ ვერ გავიგე ახლა იქნებ რა ასწერს ახლა რამ შეგიშალათ ხელი ჩაგეწერათ რომ მელია რაღაც გვირაბს ხრიდა ლონდონიდან ბომბეიმდე ან თბილისის აოხრების დროს აღამ ახმათხანისთან ის იყო რა ქვია მოკავშირე იყო თუ მტკიცებულ უმრავლესობის წევრებს ვეკითხები არ გაინტერესებთ ხალხო ღილაკს რომ ხელი უნდა დააჭიროთ რის საფუძველზე იჭერთ ადამიანს და ბატონო არი კიდე ერთი რამე საზოგადოებას მინდა მიმართო ნუ ადვილებთ ამ ადამიანებს ღილაკზე ხელის მიჭერას თითქოს ეხლა აქ არ წყდება ნიკა მელიას დაპატიმრების საკითხი და ეს უნდა გადაწყვეტოს სასამართლომ თქვენ დღეს ვინც ამას გააკეთებთ ეს არის პირდაპირ მწვანის ანთება იმიტომ რომ რომელი სასამართლოზე ვლაპარაკობთ ეხლა ჩვენ რომ ან გენერალური პროკურატურა არ იმ სასამართლოზე რომელმაც კირკიტაძე გაანთავისუფლა ბატონო კარგი კაცო აბა რა უნდა ეკნა ეხლა რაზე იჯდა კირკიტაძე აბა რა უნდა ეკნა უნდა დაელფოთ იმაში დასვით გთხოვთ შეკით მოკლედ მე პროკურატურას გეკითხებით რომ ჩვენც და საერთოდ პლიან პარლამენტს ახლა ესე არ ხდება რომ პარლამენტში უბრალოდ ესე ამბავი შემოაგდე რომ კაცი უნდა დავიჭირო და მორჩა და გათავდა დაგვიდეთ მტკიცებულებები რის გამო ითხოვთ ადამიანის დაჭერას კაი გასაგებია ისე რა თქმა უნდა მე ვერტები ამ შეკითხვაში აქ ამისთვის ვართ რომ ჩვენ გვაინტერესებს კონკრეტული ინფორმაცია კონკრეტული ფაქტობრივი უნდა გაგვცენ პასუხი ბატონო რომან თქვენ უნდა ყოფილიყავით მაგრამ ხალბატონო ხათუნა ხთობა გასვლა მინდაო და მივცეთ შესაძლებლობა და მე თქვენ იქნებით ბატონო მოგოდის გიხდით რომ თქვენს წინ ურიგოთ სავ შეკითხვას მაგრამ სანამ შეკითხვას დავსვავ ორი რამე მინდა ვთქვა და პირველი მათ შორის არის ჩემი დიდი მილოცვა ბატონი არჩილ თალაკვაძის მიმართ იგი გუშინ ზარზეიმით აირჩიეთ პარლამენტის თავმჯდომარედ და ძალიან სიმბოლურია რომ პირველი საკითხი და პირველი გადაწყვეტილება რომელიც მისი თავმჯდომარეობით მიიღება პარლამენტის კედლებში სწორედ მისი ოპოზიციონერი კოლეგის დაკავება იქნება
ეს პირველი რაც მინდოდა მითქვა ნუ ძალიან მნიშვნელოვანია თუ პირველი მიწის კანონი იყო და მეორე დაპატიმრება ნუ ეს ისე რომ იცოდეთ ბატონო ანდრე და ბატონო გაგა დადგენილებას ხელი უნდა მოაწეროს თალაყვაძემ არც თქვენ არც ერთმა და არც მეორემ ასე რომ წინასწარ ხო ბატონო გაგა მე ხო საერთოდ არ ვიცი არაფერი მოდი შევთანხმდეთ ამაზე არ ვიცი გადაცემის სპონსორია ნოვა 200-მდე დასახელების ქართული პროდუქტი ნოვა 12 წელი თქვენს გვერდით